დილა მშვიდობისა, საქმიანად ვიწყებთ 19 მარტის დილას TV პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. ახალი ტიპის კორონავირუსის სამკურნალო პრეპარატი შემოდგომაზე იქნება მზად და მკურნალობასაც დაიწყებენ. ევროკავშირმა ვაქცინაზე მომუშავე ფარმაცევტულ კომპანიას 80 მილიონი ევრო გადაურიცხა. პრევენციისათვის ესპანეთი 250 მილიონი ევროს, ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 1/5-ს და 45 მილიარდს მისცემს კომპანიებს სტიმულირებისათვის. იტალია კი 500 მილიარდ ევროზე მეც გამოყოფს. გუშინდელი დღის მონაცემები კორონავირუსის გავრცელებასთან დაკავშირებით ჯანდაცვის მინისტრის თქმით, დამატებით შეზღუდვების საჭიროებას არ აყენებს, რადგან ვირუსის გავრცელება კონტროლდება. სამშაბათს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ გაავრცელა ასევე რეკომენდაცია, რომლის მიხედვითაც COVID-19 სიმპტომების მქონე ადამიანებს იბუპროფენის გამოყენებაზე უარის თქმას ურჩევენ. განცხადება მას შემდეგ გაავრცელეს, რაც საფრანგეთმა თქვა, რომ ანთების საწინააღმდეგო წამლებმა კორონავირუსის სიმპტომების შესაძლოა კიდევ უფრო გაამძაფროს. საფრანგეთის ჯანდაცვის მინისტრმა განცხადება სამედიცინო ჟურნალში გამოქვეყნებული კვლევის შემდეგ გააკეთა, რომლის მიხედვითაც ანთების საწინააღმდეგო მედიკამენტები ერთ-ერთი ფერმენტის აქტივობას ზრდის, რომელმაც შესაძლოა ვირუსის ინფექცია გაამწვავოს. მთავარი რეკომენდაცია უცვლელია დარჩით სახლში. მოსახლეობის მოხალისეობის მსურველებმა კი მიმართეთ თბილისის მერიას და ნურს თავს გამოიდებთ და წესების დარღვევით კეთილი საქმის სახელით მოიქცევით. უბრალოდ დარჩით სახლში, ვისაც გადაუდებელი და უკიდურესად საჭიროება არ გიდგათ გამოსვლისა გარეთ. უახლოეს მომავალში ფინანსთა სამინისტრო მაკროეკონომიკური სტიმულირების პაკეტს წარადგენს. ივანე მაჭავარიანის ინფორმაციით და რწმუნებით არსებობს ყველა წინაპირობა სტიმულირების იმ მექანიზმებით, რომელსაც პარტნიორებთან ერთად ამუშავებენ, რომ ქვეყანა ძალიან მალე დაუბრუნდეს განვითარების იმ ტემპებს და ნიშნულს, რაც ჰქონდა. ფინანსთა მინისტრის ინფორმაციით იგეგმება საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამის ზრდაც და მიმდინარეობს ინტენსიური მოლაპარაკებები სხვა დონორ ორგანიზაციებთან, საიდანაც ასევე შესაძლებელი იქნება სერიოზული დახმარების მობილიზება. ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი გუშინ უცვლელად 9%-ზე დატოვა. ბანკის ოფიციალური განცხადების თანახმად იანვარ-თებერვალში წლიურმა ინფლაციამ 6.4% შეადგინა. კომიტეტის წინასხდომაზე არსებული პროგნოზით ეს მოსალოდნელი იყო. ინფლაცია წლის დარჩენილ პერიოდში შემცირდებოდა ამ პროგნოზის თანახმად და ეტაპობრივად მიზნობრივ დონეს დაუბრუნდებოდა. შეფასება გარკვეული პერიოდის განმავლობაში მკაცრი მონეტარული პოლიტიკის შენარჩუნებასაც ითვალისწინებდა, თუმცა კორონავირუსის პანდემიისა და მსოფლიო სასაქონლო ბაზრებზე ნავთობის ფასების მკვეთრი ბადნის ფონზე ეკონომიკური გაურკვევლობა გლობალურად და მნიშვნელოვნად გაიზარდა. მოსალოდნელია, რომ ეკონომიკური ზრდის ტემპები შენელდება როგორც სავაჭრო პარტნიორებში, ისე საქართველოში, რის გამოც ამ ეტაპზე არსებული მონაცემების საფუძველზე ზუსტი შეფასებების გაკეთება შეუძლებელია, აღნიშნავს სები. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადებით, ბანკმა შეიმუშავა სამოქმედო გეგმა, რომელიც ხელს შეუწყობს კორონავირუსით გამოწვეული უარყოფითი ფინანსური და ეკონომიკური ეფექტების შემცირებას. საბანკო სექტორს არანაირი საფრთხე და რისკი არ ემუქრება. ის გააგრძელებს ფუნქციონირებას იმ პირობებშიც და ის ღონისძიებები, რომელიც ეროვნულმა ბანკმა გაატარა, საკმარის საფუძველს ქმნის, რომ ის შოკი, რაც შეიძლება ნაკლები დანაკარგებით გადაიტანოს ფინანსურმა სექტორმა, რაც დღეს შეიძლება იყოს, ამბობს გონეტაძე. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის უფრო მეტ განმარტებას საქმიანი დილის ეთერში ცოტა მოგვიანებით მოვისმენთ. კობა გონეტაძე, ეროვნული ბანკის პრეზიდენტია დღეს ჩვენი სტუმარი. საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ სების მხრიდან ფიზიკურ პირებზე სესხების გაცემის წესში ცვლილებები დადებითად შეაფასა და როგორც ბიზნეს ასოციაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერია, მთავრობამ და ეროვნულმა ბანკმა აუცილებლად უნდა გააგრძელონ ფიქრი რეგულაციების შემდგომ შერბილებასა თუ სხვა დამატებით ღონისძიებებზე. როგორია გუშინდელი მონეტარული პოლიტიკის კომიტეტზე მიღებული გადაწყვეტილების შეფასება და როგორ ფასდება უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანებისგან ის სამუშაო პროცესი, რაც ხელისუფლების სხვადასხვა შტოების თუ კერძო სექტორის თანამშრომლობით მიმდინარეობს,
ამაზე ლევან ვეფხოძესთან BMG-ის აღმასრულებელ დირექტორთან ვისაუბრებთ საქმიან დილაში. ხილად საქმიანად გაწონასწორებული და ინფორმირებული მზაობისათვის დირიდან ეთერში გვერდებიან ავტოდვალიშვილი ენერგოპროჯორჯიას საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილების უფროსი ვალერი ფანცულაია თელელსის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი და ედიშერ ხორავა თბილისი ენერჯის დირექტორი კომერციული და ტექნოლოგიური უზრუნველყოფის საკითხებში. ორშაბათიდან ყველა საჯარო სკოლისათვის დისტანციურ სწავლებაზე გადასვლის რეკომენდაციაა გაცემული. კერძო საშუალო განათლების დაწესებულებები და უმაღლესი სასწავლებლები დისტანციურ სწავლებაზე უკვე აქტიურად გადადიან. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რუბრიკაში ლევან თაღიაშვილთან ერთად დღეს ონლაინ სწავლების მიმდინარეობაზე, სასწავლო პროცესის გამოწვევებზე და პირველადი დაკვირვების შედეგებზე გვექნება საუბარი. ნინო ენუქიძე BTU-ს რექტორი და ელენე ლომსაძე ბაკალავრიატის სტუდენტი გვერდებიან ეთერში. დისტანციური სწავლება, მარაგების სტაბილური გარემო და რაციონალურობა ამ დროში მნიშვნელოვანი გამოწვევა და ინფორმირებული საზოგადოება იმედი გვაქვს, რომ უფრო ადეკვატურ და პასუხისმგებლიან გადაწყვეტილებებს მიიღებს. ჩვენც ამბებს საქმიან ეთერში ვეცდებით არც ერთ ეტაპზე მოგაკლოთ ამიერკავკასიაში ყველაზე მასშტაბური მეფრინველეობის კომპლექსის ჩირინას დაფუძნებელი რევას ვაშაკიძე შემოგვიერთდება საქმიანი დილის ბოლო ბლოკში. ბიზნესები და მათი დღევანდელობა BMG-ისთვის ყველგან ფოკუსშია. ცხადია კორონავირუსთან გამკლავება შერკინების დროსაც და ქალების ნარატივში, რომელიც უკვე ჩვეულად 11 საათსა და 30 წუთზე ჩვენი სოციალური ქსელების მიმდევრებისათვის დაიწყება, კვანცელ აღიძენებს აბრამიშვილთან ნარატივ შემოგთავაზებს. რა გავლენა იქონია ღვინის ბიზნესზე COVID-19-მა, რა გამოწვევების წინაშეა ინდუსტრია და მისი ერთ-ერთი წარმომადგენელი საექსპორტო ბაზრებთან დაკავშირებით ისაუბრებს. კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი გელოდებათ ინტერვიუდან, რომელიც კოსტაში ჩაიწერა. უფრო მეტად პანიკური მდგომარეობაც არის, მე სხვა შორის ასე არ უყურებ. ძალიან კარგი მახარებს ეს ფაქტი. შესაბამისად, ხუმრობითაც და არახუმრობითაც რომ ვთქვათ, ძალიან კარგი არის ალკოჰოლის მიღება და სხვა შორის ბოლო დღეებში ჩვენი ღვინის რეალიზაციამ საკმაოდ მოიმატა. მშვიდობის ამ საკმაოდ დაძაბული, სტრესული, რთული პერიოდის მანძილზე გუშინდელი სოციალური ქსელი და ის ერთიანობა, რაც ამ ტაშით საღამოს 9 საათზე იყო და სამადლობელი ტაშით, ნამდვილად სასიამოვნო განცდას ტოვებდა. დარწმუნებული ვარ, რომ ადრესატებამდე აუცილებლად მივიდო და კიდევ ერთხელ უკვე ამ ეთერის საშუალებით მადლობა მინდა უთხრა თითოეულ იმ ადამიანს, ვინც სამედიცინო სფეროდან, სამართალდამცავი სტრუქტურებიდან თუ ასე შემდეგ ჩართულია პროცესში, რომელიც გულისხმობს COVID-19-თან გამკლავებას საქართველოში და არა მხოლოდ ჯანმრთელობა მინდა უსურვო ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ვირუსთან ბრძოლაში არის და მომავალში ამ გამოწვევის წინაშე დადგება. ეს საქმიანი დილა და ჩვენ ვიწყობთ 19 მარტის დღევანდელ ეთერს. დილა მშვიდობისა, ეს ანა ოპიაშვილია, მე გიორგი ისაკაძე ვარ. 19 მარტს ტრადიციულად TV პირველზე BMG-ის გუნდი ქოქავს თქვენთვის საქმიან დილას. თავარი რაც მომდინარეობს რჩევად იმ ადამიანებისგან, ვისაც გუშინ საქართველოს საზოგადოებამ ესეთი გულხურვალე საერთო მადლობა გადაუხადა იმ ყველაზე ალბათ მინიმალურად რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, ეს არის აპლოდისმენტები, რომელიც საღამოს 9 საათზე გაისმა საქართველოს ქალაქებში, მათ დაცარიელებულ ქუჩებში არის მთავარი რჩევა დარჩით სახლში და ისე ადევნეთ თვალყური მოვლენებს და გააკეთეთ საქმე მაქსიმალურად და მიუხედავად ჩვენ ოჯახის წევრებს, განსაკუთრებით ხანში შესულებს, ყოველი დილა კი უნდა იყოს საქმიანი და ყოველთვის უნდა იწყებოდეს აი ესეთი ამბებით, რომელსაც ვეცდებით ყოველ დილა გაგიზიაროთ BMG-ის გუნდთან ერთად. აი არის ასეთი კომპანია, მას ქვია ჯუმითი 2014.
ის მდებარეობს ჩხოროწყუში და დაფნის გადამამუშავებელ საწარმოს წარმოადგენს. მოკლედ ჯუმითი 2014, რომელიც წელიწადზე მეტია უკვე ფუნქციონირებს, ძირითადად ექსპორტზეა ორიენტირებული და ამჯერად ჩინეთის ბაზარზე გასასვლელად ემზადება. BMG-ის ჯუმითის 2014-ის მენეჯერმა გოდერძი სალიამ პირდაპირ განუმარტა, რომ კორონავირუსის გავრცელებამ აღნიშნული პროცესი ცხადია შეაფერხა, მაგრამ ჩინეთში 14 ტონა დაფნის გატანა მაინც იგეგმება. საწარმოში გადამუშავებული დაფნა უკრაინაშიც ხდება. მიდის მუშაობა, რომ ISO სერტიფიკატი აიღონ, რაც მათ ევროპის ბაზარზე გაიყვანს, რომელსაც იმ დროისთვის უკვე მოლეული ექნება კორონა გაიხსნის. ჯუმითი და მისი გუნდი 2020 წელს 120 ტონა დაფნის გადამუშავებას აანონსებს, რაც შეეხება ნედლეულს, როგორც გავარკვიეთ, საწარმოს ნედლეულით მომარაგებაში ასობით ადამიანია ჩართული. დასაქმებულთა რაოდენობა თავად ქარხანაში 40 აღემატება და ბატონი სალია, გოდერძი სალიაზეა საუბარი, აღნიშნავს, რომ სამომავლოდ საწარმოს გაფართოებიდან გამომდინარე დასაქმებულთა რაოდენობის ზრდაც იგეგმება და ამ ეტაპზე საწარმო ჩვეულ რეჟიმში აგრძელებს მუშაობას. კორონავირუსის ფონიდან გამომდინარე რეკომენდაციებს ელოდებიან და მანამდე იცავენ სრულად შესაბამის წესებს. რაც შეეხება საწარმოს საინვესტიციო ღირებულებას, ის დაახლოებით მილიონ ლარს შეადგენს. რაც მასშია ინვესტირებული და აქედან 367,000 ლარი სახელმწიფოს თანადაფინანსებით არის განხორციელებული. ეგეთი ჯუმითია და თან 2014-იანი. ესეც ბიჭი. აი ახლა კიდევ გოგო. აჭარა ტექსტილმა უკვე დაიწყო პირბადეების წარმოება. პირველი პარტია დღეს ან მაქსიმუმ ხვალისთვის უკვე მზად იქნება და ეს ინფორმაცია BMG-ს დაუდასტურა კომპანიის ფინანსურმა დირექტორმა. გია ლომინაძესთან შედგა საუბარი და პირველ ეტაპზე გეგმაშია 9 მილიონი პირბადის წარმოება, თუმცა ეს რაოდენობა შესაძლოა გაიზარდოს და წარმოება ამის საშუალებას იძლევა. აჭარა ტექსტილმა გადააწყო თავისი საწარმოო ხაზი და დაიწყო სამედიცინო პირბადეების დამზადება და რაც შეეხება პირველ პარტიას, რომლის მოცულობა დაახლოებით 50,000 წალი პირბადე იქნება, ეს როგორც გითხარით, უკვე აი ამ პარასკევსვე შეიძლება გადაეცეს ეკონომიკის სამინისტროს, რათა მათ მოახდინონ აღნიშნულის სრულად განკარგვა. აცხადებს და ადასტურებს კომპანიის ფინანსური დირექტორი გიორგი ლომინაძე. მისივე თქმით, აჭარა ტექსტილში კომპანია სოციალური პასუხისმგებლობიდან გამომდინარე 9 მილიონი ცალ მრავალჯერადი მოხმარების პირბადის დასამზადებლად 300,000 ლარს გამოყოფს და ეს რაოდენობა თლიანად უსაწყლოდ და ამ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტრო იქნება ბენეფიციარი, გადასცემს თავად სახელმწიფოს შემდგომი განკარგვისთვის. აი ესეთი გოგოც. გუშინ კი მიმდინარე ამბების გარდა ეროვნულ ბანკში სავალუტო ფონდის და ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლები შეიკრიბნენ, იქ დადასტურდა უმთავრესი, რომ ამ პერიოდში შესაძლო დანაკლის საქართველოს სავალუტო ფონდთან პროგრამის ზრდის ხარჯზეც დაბალანსდება და დააბალანსებენ. ეს არის პოზიტიური გზავნილი. ფინანსთა მინისტრმა ასევე ისაუბრა სხვა საერთაშორისო საფინანსო სტრუქტურებთანაც მიდის მუშაობაო. ყველა და ეროვნულ ბანკში შეკრებილებით თანხმდებიან, რომ ეკონომიკური ზრდა შენელდება, რაც აისახება ყველას და მათ შორის ქვეყნის შემოსავლებზე, რაც დამატებითი რესურსით იქნება გადასაზღვევი. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი დღეს იქნება საქმიანი დილის სტუდიაში, მასზე ბევრი საუბრი თავს არ შეგაწუხებ, გეტყვით, რომ რეფინანსირების განაკვეთი ადგილზეა, მან არ შეცვალა ის და მე ვთვლი, რომ ეს ნაბიჯი ამ ეტაპზე არის სწორი. და ამისი ახსნა განმარტება შეგიძლიათ უკვე დეტალურად ნახოთ BMG-ზე, თუმცა კითხვები დარჩა და ცხადია, ამასაც ვკითხავთ კობა გვენეტაძეს, რაც შეეხება ფინანსთა მინისტრს და სავალუტო ფონდს, მისი წარმომადგენელი თურთ, ისინი ამ დღეებში იქნებიან მოპატიჟებულნი სტუდიაში, თუ სურთ დისტანციურადაც, რომ საქმიანი საზოგადოებისთვის შესაბამისი გზავნილები გააკეთონ იმ კითხვებზე, რაც გვაქვს მიმდინარე პროცესთან დაკავშირებით. სავალუტო ფონდი ადასტურებს, რომ საქართველოს გვერდში ვართო, სრულად და ბოლომდეო. რაც შეეხება ვანო მაჭავარიანს, ის ადასტურებს სტიმულირების გეგმის მეორე ნაწილს, უფრო მეტიც ის აანონსებს მას და უფრო დეტალებში ამ სტიმულირების გეგმაზე ალბათ მას შემდეგ იქნება საუბარი, რაც სიტუაცია ჩემი აზრით შედარებით ადაპტირებას განიცდის. არ ვიცი, ხა თლად ვერ გამოვდგები ამ ყველაფრის
თარჯიმნად, მაგრამ თუ შეიძლება რაღაცის ამოკითხვა იმ ზრახებს შორის, რასაც ქვეყნის ეკონომიკური და ფინანსური გუნდი აპირებს, მე ესეთი შთაბეჭდილება დამჩა, რომ მაკროეკონომიკური სტიმულირების გეგმა იქნება განახლებული, წარმოდგენილი უახლოეს მომავალში. რაც შეეხება გეგმებს, მე მაინც შეგახსენებთ, რომ 13 მარტს ჯერ კიდევ მთავრობამ ეკონომიკური სტიმულირების პაკეტი წარადგინა. ამ პროგრამის მიხედვით მოხდება ტურისტული სექტორისთვის გადასახადების გადავადება და მათთვის საბანკო ვალდებულებების თანადაფინანსება. ასევე პაკეტის ნაწილია ინფრასტრუქტურული ხარჯების დამატებით 300 მილიონით გაზრდა, დამატებით ღირებულების გადასახადის უკან დაბრუნების პროგრამის გააქტიურება. მინისტრთა კაბინეტის წევრთა თქმით, ჯამში ეს პროგრამა $1 მილიარდ მოიცავს. ეს როგორც ადრე გითხარით, ცალსახად ფისკალური ღონისძიებებია და დამატებით ღონისძიებებს მთავრობა აანონსებს სიტუაციის და მიხედვით და ეს მხოლოდ პირველი ფაზა იქნება ეკონომიკის სტიმულირებისაო. ამის პარალელურად ეროვნულმა ბანკმა სრულად შეცვალა თავის დროზე დაანონსებული დაკრედიტების წესები, სერიოზული შერბილობები დაუშვა ბანკებისთვის, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის, თავად მსესხებლებისთვისაც, რაც მათ მიერ ტექნიკურად, ნორმატიულად და პროცედურულად დანერგვის შემდეგ, ანუ სრულფასოვნად ეს წესები უკვე 15 აპრილიდან ამოქმედდება. თუმცა ვიდრე ამ სტუდიაში ხორციელი კობა გვენეტაძე მოვა, ეროვნულმა ბანკმა გუშინ შუადღეს ბაზრისთვის უკვე გაუშვა სერიოზული სიგნალი, რომ დღეს $40 მილიონ გაყიდის. ლარის კურსი ტორტმანებს ლოგიკურად იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რაც არის შექმნილი მსოფლიოში, ჩვენ სამეზობლოში და თავად საქართველოში და ერთ-ერთი თემა, რაზეც დღეს ვისაუბრებთ ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან, ცხადია ლარის გაცვლითი კურსი და მისი დასტაბილურება იქნება. ეს გამოწვევები აქვს მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანას კორონავირუსის ფონზე, მათ შორის ჩვენს მთავარ სავაჭრო პარტნიორებსაც. ერთმანეთის მტრები, მოკეთეები, პარტნიორები თუ კონკურენტები დღეს არიან ერთი საერთო მოწინააღმდეგის წინაშე, მას COVID-19 ქვია. ის უხილავია და ამ ეტაპზე ძლიერია როგორც მოწინააღმდეგე, თუმცა მსოფლიოს მთავრობები ცდილობენ სხვადასხვაგვარი ზომებით გაუმკლავდნენ კორონავირუსისგან წამოსულ უმძიმე შოკებს. კორონავირუსის მიერ გამოწვეულ ეკონომიკურ შოკს მსოფლიოს წამყვანი ეკონომიკები ძირითადად მაინც მონეტარული სტიმულირებით უპირისპირდებიან და ამ პროგრამების ძირითადი ნაწილის სამიზნე საფინანსო სექტორის და შესაბამისად მთლიანად ეკონომიკის დაკრედიტების უზრუნველყოფა, რისთვისაც არაერთი ქვეყნის ცენტრალურმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკა შეარბილა. ჯერჯერობით ყველაზე დიდი ზომის მონეტარული სტიმულირების პაკეტი ნომერ პირველმა ეკონომიკამ მსოფლიოში ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დადო და დაამტკიცა, რაც გასული და მიმდინარე კვირის განმავლობაში აშშ-ს საფონდო ბირჟაზე არსებულ პანიკურ ვაჭრობას და გაზრდილ გაუკვებლობას უკავშირდებოდა. შეერთებული შტატების მონეტარული სტიმულირების პაკეტი $1 ტრილიონ აჭარბებს. გერმანიის ანტიკრიზისული გეგმის მოცულობა კი $600 მილიარდ გადააჭარბა. ფისკალური თვალსაზრისით სტიმულირების ყველაზე მეტი ბენეფიციარი, მოდი გადავხედოთ ახლა ქვეყნების მიხედვით, ყველაზე მეტი ბენეფიციარი ჰონგ-კონგში ეყოლება, რადგან მთავრობის გადაწყვეტილებით ჰონგ-კონგის ყველა მუდმივი მაცხოვრებელი ერთჯერადი ფინანსური დახმარების სახით $1,200 მიიღებს. მსოფლიოს უმსხვილესი ქვეყნების ანტიკრიზისული გეგმები შემდეგნაირად გამოიყურება და ახლა ქვეყნების მიხედვით ჩამოგიშლით არსებულ ვითარებად. შეერთებული შტატები და მისი ფედერალური სარეზერვო სისტემა 2020 წლის 3 მარტს რიგარეშე სხდომას ატარებს და საპროცენტო განაკვეთების შემცირებას აცხადებს. მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი მცირდება თითქმის 0.9% მცირდება, კი ბატონო, მაგ პერიოდში, რაც 2008 წლის ფინანსური კრიზისის შემდგომ ყველაზე დიდი ერთჯერადი შემცირება იყო. აი 12 მარტს საფონდო ბირჟაზე არსებული პანიკური ვაჭრობის შემდეგ ნიუ-იორკის ფედერალურმა სარეზერვო ბანკმა რეპო ოპერაციების გაფართოების გადაწყვეტილება მიიღო, რის შემდეგაც საბანკო სისტემას დამატებით ლიკვიდური სახსრების სახით $1,5 ტრილიონ მიაწოდა. 15 მარტს ფედი მორიგ გადაწყვეტილებას, მორიგ გზავნილს აკეთებს ამერიკული ბაზრისთვის და მთელი მსოფლიოსთვისაც და იგი უფრო მეტად არბილებს მონეტარულ პოლიტიკას და დღეს შეერთებულ შტატებში რეფინანსირების იგივე, ანუ პოლიტიკის განაკვეთი ნულია, 0-დან 25 მიასედის ფარგლებშია და ამასთანავე
კიდევ ერთხელ Fed-მა ეგრეთ წოდებული რაოდენობრივი შერბილების quantitative easing-ის ფინანსისტები გამიგებენ, გადაწყვეტილება მიიღო და საფინანსო ბაზარს დამატებით 700 მილიარდის რესურსი მიაწოდა. შეერთებულმა შტატებმა ფისკალური თვალსაზრისითაც მნიშვნელოვანი ზომები მიიღო და 13 მარტს წარმომადგენელთა პალატამ მხარი დაუჭირა ფისკალური სტიმულირების პროგრამას, რომელიც სენატს ჯერჯერობით არა აქვს დამტკიცებული. 13 მარტსვე ტრამპმა საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა და ამ გადაწყვეტილების თანახმად ფედერალური მთავრობა შტატებსა და ოლქებში კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლის სპეციალური დაფინანსების სახით კიდევ დამატებით 50 მილიარდ დოლარს მიაწვდის. რა ხდება ავსტრალიაში? ამ კონტინენტზე 12 მარტს არის მიღებული გადაწყვეტილება 11 მილიარდ 400 მილიონი მოცულობის სტიმულირების პაკეტის დამტკიცების შესახებ. ის ითვალისწინებს შემდეგ მიმართულებებს სუბსიდიები მცირე ბიზნესისთვის, რაც დასაქმების ხელშეწყობას ისახავს მიზნად, დამატებით ერთჯერადი ფულადი დახმარებები იმ პირებისთვის, რომლებიც სოციალური დახმარებებს ან ხანდაზმულობის პენსიას იღებენ, სუბსიდიები სექტორებში მოღვაწე კომპანიებისთვის, რომლებიც ვირუსის შედეგად ყველაზე მეტად დაზარალდნენ. ეს ხდება ავსტრალიაში. ჰონკონგი ბიუჯეტში შესული ცვლილებებიდან გამომდინარე, იქ არის დაგეგმილი, როგორც გითხარით, $1200 ერთჯერადი ფულადი დახმარება. ამას მიიღებს ჰონკონგის ყველა სრულწლოვანი და მუდმივი მაცხოვრებელი. ყველა. საგადასახადო შეღავათები მოქალაქეებისა და ბიზნესებისთვის, მათ შორის შეღავათები საშემოსავლო და ქონების გადასახადზე, სპეციალური მექანიზმით მთავრობის მიერ ბიზნესისთვის სესხების გარანტირება, ხანდაზმულობის პენსიის მიმღები დამატებითი 1 თვის სახელმწიფოს დახმარებას მიიღებენ ჰონკონგში. ჩინეთის ცენტრალურმა ბანკმა რამდენიმე სახის მონეტარული სტიმული დაანერგა. 2020 წლის 3 თებერვალს ჩინეთის ცენტრალურმა ბანკმა რეპო ოპერაციების მოცულობა დამატებით 174 მილიარდით გაზარდა. ეს საბანკო სისტემის ლიკვიდობის შენარჩუნებას ისახავდა მიზნად. 4 თებერვალს კი რეპო ოპერაციების დამატებით 71 მილიარდი დოლარით გაზრდის გადაწყვეტილება მიიღო. 13 მარტს ჩინეთის ცენტრალური ბანკი ეკონომიკის დაკრედიტების სტიმულირებისთვის საბანკო სისტემისთვის მინიმალური სარეზერვო მოთხოვნები შეამცირა, რაც მისი გათვლებით 79 მილიარდით გაზრდილ დაკრედიტებაში უნდა აისახოს. მთავრობამ ბანკებს მიმართა თხოვნით დაუწესეთ შეღავათი იმ ბიზნესებს და მოქალაქეებს, რომელთა შემოსავლებზეც კორონავირუსმა მნიშვნელოვანი გავლენა იქონია. სამხრეთ კორეა. 3 მარტს სამხრეთ კორეის მთავრობამ ეკონომიკის სტიმულირების თითქმის 10 მილიარდიანი პაკეტი დადო. ქვეყნის ფინანსთა მინისტრი ჰონგ ნამ კი. ესეთი ბატონი არის, რომელიც ვანო მაჭავარიანის კოლეგაა. იგი იღებს გადაწყვეტილებას, რომ ქვეყანაში შექმნილი შოკის პირობებში დასაქმების ხელშეწყობა იქნება პრიორიტეტული და მცირე და საშუალო ბიზნესის ზომის კომპანიებისათვის პირდაპირ სუბსიდიების გადაწყვეტილებაა მიღებული, ასევე ექსპორტზე ორიენტირებული კომპანიების ფინანსური დახმარება. დიდ ბრიტანეთში, სადაც მუდმივად იცვლებოდა დამოკიდებულება ანტიკრიზისულ ჯანდაცვის პროგრამასთან დაკავშირებით, შეტარებით სტაბილურად მოქმედებს მთავრობისგან განსხვავებით დიდი ბრიტანეთის ცენტრალური ბანკი, Bank of England 11 მარტს მონეტარული სტიმულირების პაკეტი წარადგინა, 0.5% შეამცირა რეფინანსირების განაკვეთი და ასევე ბანკებისთვის ეგრეთ წოდებული კონტრციკლური ბუფერი 0-ია. 0%-მდე შემცირდა, რაც მიზნად დაკრედიტების სტიმულირებას ისახავს მიზნად. 11 მარტსვე, ოღონდ უკვე ფინანსთა მინისტრმა ბრიტანეთის 37 მილიარდიანი მოცულობის პროგრამა წარადგინა, რომელიც ითვალისწინებს შემდეგ ღონისძიებებს. საგადასახადო შეღავათი საცალო ვაჭრობის სფეროში მოღვაწე კომპანიებისთვის, ფულადი გრანტები მცირე და საშუალო ბიზნესისათვის, სახელმწიფო სუბსიდია ბიზნესისთვის იმ დასაქმებულთა ხელფასების დასაფარად, რომლებიც თვითიზოლაციაში იმყოფებიან ან ვირუსი შეეყრებათ. რა ხდება გერმანიაში? გერმანიის მთავრობამ სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საინვესტიციო ბანკის KfW-ზე საუბარი ფარგლებში ქვეყნის კერძო ბიზნესზე 610 მილიარდი დოლარის მოცულობის სასესხო დაფინანსების განხორციელების დავალება მიიღო. და ამ ფინანსური რესურსის მიმღებმა გერმანიაში მოქმედი მსხვილი და საშუალო ზომის ბიზნესები იქნებიან. იტალიის მთავრობა 11 მარტს 28 მილიარდის დოლარის მოცულობის დაფინანსების პროგრამას წარადგენს,
რომელიც ორ ძირითად მიმართულებად იყოფა: სამსახურების დაკარგვის წინაშე მდგარი მოქალაქეების დახმარების ფონდი, სახელმწიფო საკრედიტო გარანტიის ფონდის მეშვეობით მცირე და საშუალო ზომის ბიზნესები ასევე მიიღებენ დახმარებას. იაპონიაში ცენტრალურმა ბანკმა საფინანსო სისტემის სტიმულირებისთვის აქ ანალოგიური quantitative easing-ის პროგრამა განახორციელა და გადაწყვეტილება მიიღო, რითაც საფინანსო ბაზარს დამატებით 112 მილიარდის რესურსი მიაწოდა. ღირს აღნიშნავთ, რომ იაპონიაში ყველაზე მეტად დაზარალებული სექტორის დასახმარებლად და დასაქმების ხელშეწყობად მთავრობამ დამატებით 20 მილიარდ დოლარამდე გამოყო და კანადის ცენტრალურმა ბანკმა არსებული ვითარების საპასუხოდ მონეტარული პოლიტიკის სხვადასხვა ღონისძიებები მიიღო და მისი გადაწყვეტილებით 9% პუნქტით შემცირდა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთით. 12 მარტს კი კანადის ცენტრალურმა ბანკმა საფინანსო სისტემის ლიკვიდურობის შენარჩუნებისთვის რეპო ოპერაციების გაფართოების გადაწყვეტილება მიიღო. სხვა შორის ამასთანავე კომერციული ბანკებისთვის დაწესებული მინიმალური სარეზერვო მოთხოვნებით შემცირდა, რის შედეგადაც ბანკებს ეკონომიკისთვის დამატებით 214 მილიარდი დოლარის რესურსის გამოყოფის შესაძლებლობა მიეცემა. ვანო მაჭავარიანის უწყებაზე კიდევ ერთი ჩემთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი ამბავი გამორჩა სათქმელად და აქვე გეტყვით ბარემ მიმდინარე კორონა ამბების და სხვა არანაკლებ მნიშვნელოვანი თემები არ უნდა დაგვავიწყდეს, მოკლედ ამ კორონა ამბების ფონზე. ამ ამბებს საკმაოდ მნიშვნელოვანი გავლენა ჰქონდა და მიხარია, რომ სახელმწიფო ამ უმძიმეს ვითარებაში არ ივიწყებს ამ თემას და რეაგირებს კორუფციას შორის ერთ-ერთ ყველაზე ვერ გამოვლინებაზე, ფაქტზე და სქემაზე. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა ყალბის საგადასახადო დოკუმენტის დამზადება გამოყენების ქონების მესაკუთრის მოტყუებით დიდი ოდენობით ქონებრივი დაზიანებისა და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე 7 პირი დააკავეს. გამოძიება ადგენს, რომ აჭარაში მოქმედ რამდენიმე კომპანიას გააჩნდა აღორიცხავი საწვავი, რომლის წარმოშობის წყაროს დაფარვისა და მასზე საკუთრების უფლების შენեղების მიზნით ბრალდებულებმა მათ მმართველობაში არსებულ კომპანიების სახელით გააყალბეს ნავთობპროდუქტების რეალიზაციასთან დაკავშირებული სპეციალური საგადასახადო ფაქტურები, ანგარიშ ფაქტურები, რომლითაც ერთმანეთს შორის თითქოს და განახორციელეს საწვავის მიწოდება. აღნიშნული ყალბის საგადასახადო ანგარიშ ფაქტურების დამზადების მიზნით კანონიერი სახე მიეცა და სამოქალაქო ბრუნვაში მოექცა აღურიცხავი სრულიად და დაუსაბუთებელი ქონება ნავთობპროდუქტების სახით, რითაც აღნიშნულმა კომპანიებმა და დანაშაულებრივი ორგანიზებული ჯგუფის ხელმძღვანელმა პირებმა, როგორც საგამოძიებო სამსახური აცხადებს, 1,872,000 ლარის უკანონო შემოსავალი მოიპოვეს. ცხადია, საგამოძიებო უწყება ამ ეტაპზე არ ასახელებს ამ პირებს და მათი იდენტიფიცირება არ ხდება. თუმცა ნებისმიერ დროს ჩვენ მზად ვართ უფრო დეტალურად ვისაუბროთ ამ თემაზე, მათ შორის მეორე მხარის წარმომადგენლებთან, რომელთა უფლებადამცველებისთვის ასევე ყოველთვის არის ღია BMG-ს ეთერი. ეს არის თემა, რომელიც ყოველთვის იქნება ნებისმიერ სიტუაციაში და დარჩება ჩვენი ინტერესის სფეროში, იმიტომ რომ განსაკუთრებით ასეთი კრიზისული თუ დაძაბული რეჟიმებისას უმნიშვნელოვანესია განცდა და ცოდნა, რომ ესეთი დანაშაულებები არც დაიშვება, არც გატარდება და სახელმწიფო რეაგირებს. და ის არ დარჩება დაუსჯელი, თუნდაც იმიტომ, რომ არ გაუფასურდეს ის სიკეთე, რაც დღეს ავტომატურმა დაბრუნებამ ბიზნესებისთვის მოიტანა. მოდი მოვისმინოთ ამასთან დაკავშირებით ზურაბ ლალაზაშვილის კომენტარი. იგი BDO-ს მმართველი პარტნიორია, რომელთანაც სულ რამდენიმე დღის წინ ჩაწერა ინტერვიუ ექსკლუზიურად ანა ლაპიაშვილმა. ასევე ბიზნესმენს საშუალება მიიღო თავიანთი ფულადის აღსრები და ასევე განეხორციელებინა გარკვეული ტიპის ინვესტირება სხვადასხვა მათი მიზნების დასაკმაყოფილებლად. უბრალოდ აქ იყო ცუდი ფაქტორი ის, რომ მოხდა როგორც ვიცი დიდი თაღლითობა და ამით ისარგებლეს ცუდად, რომ ვიყოთ რაღაცნაირად დარწმუნებული იმაში, რომ მომავალში აღარ მოხდება ეს და ყველა მიცოდეს, რომ ესეთი ფაქტი დაუჟელი არ დარჩება. ვინაიდან ეს ძალიან უარყოფით გავლენას ახდენს საბოლოო ჯამში ქვეყნის ეკონომიკაზე ესეთი ფაქტები. ზოგადად ბუნებრივია, როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ, რომ ესეთი რაღაც მასშტაბური თაღლითობა დიდი ალბათობით იქ ჩართული იყო მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლები. რა რანგის მე გამიჭირდება მაგაზე ახლა საუბარი, იმიტომ რომ არ ვიცი უბრალოდ, თუმცა იყო მათ შორის ის, რომ პასუხისგებაში როგორც ვიცით, იყო მიცემული ხელშემოსავლების სამსახურის თანამშრომლები. რა დონეზე იყო ეს გადაწყვეტილი, ეს ბუნებრივია ჩვენ ზუსტად მაგითო გულისხმობ გამჭვირვალობას. გამჭვირვალობა და ინფორმირებულობა ყოველთვის უკეთეს შედეგს გვაძლევს, ყოველთვის. შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, რომ ქვეყანაში
მინიმუმ თვენახევრის 2 თვის ხორბლის მარაგები არის. აი ესეთ განცხადებას აკეთებს კომპანია ფოთის მარცვლეულის ტერმინალის დირექტორი ქეთევან კუბლაშვილი. როგორც ქალბატონი კუბლაშვილი ბრძანებს, მარაგების მხრივ დიდი როლი ითამაშა ამერიკულმა ხორბალმა, რომელიც 30000 ტონა 2 თვის წინ საქართველოში შემოვიდა. მახსოვს ის კადრები, სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ბატონი გელა ხანიშვილი რო დახვდა. ამ გრანტით მიღებულ ხორბალს ის ოღონდ ამჯერად უკვე ქალბატონი ქეთევან კუბლაშვილი იმასაც ამბობს, რომ მუდმივი კომუნიკაცია აქვს ქვეყნებთან და პარალელურ რეჟიმში ასევე მიმდინარეობს კიდევ დამატებითი მოლაპარაკებები ამერიკასთან იგივე რაოდენობის ხორბლის შემოტანაზე. ხორბლის მარაგის პრობლემა არ გვიდგას ქვეყანაში. ვინაიდან ძალიან გაგვიმართლა, რომ ზუსტად 2 თვის უკან ქვეყანაში შემოვიდა ამერიკული ხორბალი. ეს არის ამერიკის მთავრობის მიერ საქართველოს მთავრობისადმი გაწეული, ესე ვთქვათ, დახმარება. რაღაც მომენტში, თუმცა ჩვენთვის ეს ჩვეულებრივი კომერციული გარიგება იყო. აი ესეთი სიტუაცია დაემთხვა ახლა დეკემბერი, იანვარი, თებერვალი, რომ შემოვიდა ქვეყანაში გემებით და რკინიგზით ხორბალი. ანუ ეს მომენტი რომ არ ყოფილიყო, ნამდვილად გეტყოდით, რომ სხვანაირად არის საქმე. თუმცა დღეს შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, რომ ქვეყანაში დაახლოებით თვენახევრის 2 თვის მარაგი არის. კიდევ ერთ გემზე ამერიკასთან ამჟამად გვაქვს საუბარი, ისევ 30000 ტონაზე. ძალიან აქტიურად მიდის საუბარი და იმედი გვაქვს, რომ შემოვა ორ თვეში, ანუ ვთქვათ, მარაგების კუთხით არა მარტო ჩვენი ყოველდღიური მომწოდებელი, ვინც არის, ესე ვთქვათ, ჩვენი მეზობელი ქვეყნები, მაგათ გარდა კიდევ გვაქვს, ესე ვთქვათ, ამერიკასთანაც საუბარი. მოკლედ, ერთი სიტყვით, მარაგებთან დაკავშირებით პრობლემას არ ველოდებით. საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოს გვერდით დგას და მზად არის ქვეყანას COVID-19-თან ბრძოლაში დახმარება გაუწიოს. ეს საერთაშორისო სავალუტო ფონდის მუდმივმა წარმომადგენელმა საქართველოში სელიმ ჩაკირმა განაცხადა. სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ბიზნესის მხრიდან გამოთქმული ინიციატივების კოორდინაციის მიზნით ბიზნეს ომბუდსმენის ხელმძღვანელობით სპეციალური პლატფორმა იქნება. პირველი შეხვედრა მიხეილ დაუშვილთან გუშინ უკვე გაიმართა. ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით საქსტატი მონაცემთა შეგროვების ალტერნატიულ მეთოდებზე გადადის, უწყება პირდაპირ ინტერვიუების მეთოდს, ჩაანაცვლებს სატელეფონო და ონლაინ გამოკითხვის მეთოდებით. საქსტატის გეოინფორმაციული სისტემების ანალიზის პორტალზე ფასების სტატისტიკის მონაცემები იქნება ხელმისაწვდომი და ეს პროდუქტი ინტერაქციული რუკების საშუალებით გეოგრაფიული ანალიზისა და გამოკვლევის შედეგების სრულყოფილი ვიზუალიზაციის შესაძლებლობას მოგცემს, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი რეგიონული ანალიზის თვალსაზრისით იქნება. მთავრობის ადმინისტრაცია ბრიფინგების ტრანსლირების განსხვავებულ რეჟიმზე გადადის პრემიერის მრჩეველის ინფორმაციით, იმისთვის, რომ ჟურნალისტებისათვის კითხვებზე პასუხის გაცემა დროულად და შეუფერხებლად მოხდეს, ახალი საკომუნიკაციო პლატფორმა შეიქმნება. კორონავირუსის გამო საქართველოში შეფუთულ პროდუქტზე მოთხოვნა დაახლოებით 20-30%-ით არის გაზრდილი. საუბარია დაფასებულ ხილზე და ბოსტნეულზე, რომელსაც ქვეყანაში რამდენიმე კომპანია აწარმოებს.
კორონავირუსის გამო საფრანგეთის ხელისუფლებამ ბიზნესისათვის კომუნალური გადასახადების გაუქმების და კრედიტების შეჭერების გადაწყვეტილება მიიღო. პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა განაცხადა, რომ ყველაფერს გააკეთებენ მძიმე მდგომარეობის გამოსასწორებლად. შეერთებული შტატების ხელისუფლების მხრიდან მხარდაჭერისა და ფინანსური დახმარების გამოყოფის გარეშე ვირუსის გამო ქვეყნებში უმუშევრობის დონე 20%-ით გაიზრდება. ეს შტატების სახაზინო მდივანმა სტივენ მუნჩინმა მედიასთან საუბრისას თქვა. ამავე დროს ბრიფინგზე მან რესპუბლიკური პარტიის წევრებს მოუწოდა, რომ ეკონომიკის სტიმულირებისათვის ბიუჯეტიდან $1 ტრილიონი გამოყოფას მხარი დაუჭირონ. 2003 წლის სექტემბრის შემდეგ პირველად ბრენტის მარკის ბარელი ნავთობი $27 ჩამოწდა. ერთი ბარელი ნედლი ნავთობის ღირებულება 11% დაეცა და მისმა ფასმა $23.85 შეადგინა მინიმუმზე. ეს 2002 წლის შემდეგ ბარელი ნავთობის მინიმალური ღირებულებაა. კორონას ამბებამდე აუცილებლად მივალთ, მაგრამ კარგი ამბები გვაქვს და ამით მინდა რომ დავიწყოთ დღევანდელი ბლოკი. თან ძალიან კარგი ამბავია და გამოტოვება არაფრით შეიძლება. 2006 წელს კოლექტიური გამოძევების შედეგად რუსეთიდან დაზარალებულ საქართველოს 7 მოქალაქეს ინდივიდუალური საქმის ფარგლებში დაკისრებული კომპენსაცია გადაუხადებს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ გაავრცელა ეს ინფორმაცია და მათივე განცხადების მიხედვით ერთ მომჩივანთან დაკავშირებით მოლაპარაკება რუსეთის ფედერაციასა და არასამთავრობო ორგანიზაციაში შორის ისევ გრძელდება. საიას ინფორმაციით ინდივიდუალურ საქმეებზე ევროპულმა სასამართლომ გადაწყვეტილება 26 მარტს გასულ წელს გამოიტანა. ამ გადაწყვეტილებით რუსეთს დაზარალებული მოქალაქეებისათვის, მათ შორის საიას დაცვის ქვეშ შემყოფი 8 პირის სასარგებლოდ სხვადასხვა ოდენობის კომპენსაცია დაახლოებით 2000 ევროდან 15000 ევროს ფარგლებში უნდა გადაეხადა. ინდივიდუალური საქმეების გარდა კოლექტიურად გამოძევების შედეგად დაზარალებული მოქალაქეებისათვის კომპენსაციის გადახდა სახელმწიფოთა შორისი საჭირის ფარგლებშიც აქვს რუსეთს დაკისრებული და ევროპულმა სასამართლომ ამასთან დაკავშირებით გასულ წელს 31 იანვრის გადაწყვეტილებით თქვა, რომ რუსეთს საქართველოს მოქალაქეების სასარგებლოდ 10 მილიონი ევროს გადახდა ეკისრება. ამ კომპენსაციის გადახდაც მოუწევთ აუცილებლად და ყველა მტერს ეცოდინება თავისი ადგილი, ხილულსაც და უხილავსაც. უხილავს ამჯერზე კორონას, რომელიც მთელი მსოფლიოსათვის ერთიანი შტურმის მოწყობას ახერხებს და მის დასამარცხებლად, რაც ზუსტად ვიცით, ძალასთან, სამედიცინო სფეროს სიძლიერესთან, გამართულობასთან, ოპერატიულობასთან, მობილიზებასთან ერთად გონიერება თამაშობს გადამწყვეტ როლს. ხო და არ ვიცი, რამდენად გონივრული იქნებოდა ჩემი საქციელი, რომელსაც აუცილებლად ჩავიდენდი ალბათ, რომ მქონდეს ინფორმაცია, ანუ რომ ვიცოდე ვინაობა იმ ადამიანის, რომელზეც ახლა მინდა მოგიყვეთ, რომლის სახელდაგვარსაც დიდი ალბათობით ბევრი იტყო და გუშინ თბილისის სენაკი ლესელიძის საავტომობილო მაგისტრალზე თბილისის ზუგდიდის სამარშრუტო ტაქსიდან ერთ-ერთი მგზავრი ევროპიდან რამდენიმე დღეს წინ დაბრუნებული კაცი გაიქცა. აი ასე ადგა და გაიქცა და როგორც ჩანს არ უფიქრია, რომ რამეს არ ხოვდა ამ დროს, ვინმე საფრთხეს უქმნიდა, რამე პრობლემას ქმნიდა და იცით რატომ ამბობ ამას? ამ ახალგაზრდა კაცმა საკუთარი გმირობის ამბავი ამავე სამარშრუტო ტაქსით მგზავრობისას ახლობელთან ტელეფონით ლაპარაკისას თავად მოყვა. არ ვიცი იტრაფახა თუ არა, მოიტყუა თუ არა, მაგრამ როგორც ფირთხილველები ყვებიან საუბრის დროს ის აღნიშნავდა, რომ 4 დღის წინ პოლონეთიდან დაბრუნების შემდეგ თვითნებურად დაარღვია თვითიზოლაციის რეჟიმი და ზუგდიდისკენ მიდიოდა სამარშრუტო ტაქსით. ძალიან სწორად მოიქცა ის ადამიანი, ვინც ხელხაზზე დარეკა, რის შემდეგაც ფილმის სცენარია ფაქტობრივად ოღონდ ის უპასუხისმგებლო მავნებელ ადამიანზე გადაღებული ფილმის სცენარია, რაც იქ მოხდა, ადგა და მიკროავტობუსიდან გაიქცა. შეძლო თუ არა მიმავლაში მყოფი კარანტინის გამოქცეული მოქალაქის დაკავება, იზოლაციაში გადაყვანა და ასე შემდეგ ყველა პროცედურის ჩატარება საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა, ეს მოგვიანებით უკვე აღარ განმარტებულა, მე თუნდაც არ მჯერა ოღონდ ამას, რომ თან პირდაპირ ეთერში რომ ყოფია ეს ისტორია, მაგრამ ფაქტია, რომ უპასუხისმგებლო საქციელები ხშირ შემთხვევაში სხვა ადამიანების ჯანმრთელობის ფასად გვიჯდება ხოლმე და არ აქვს მნიშვნელობა ეს ადამიანი ნაცნობია ჩვენთვის უცნობია ძვირფასია საერთოდაც არ აქვს არანაირი შეხება თუ როგორ ხდება მისი განვითარება, მაგრამ აუცილებელია რომ ყველამ ჩვენი პასუხისმგებლობა ავიღოთ და რაც მთავარია უბრალოდ უნდა დავრჩეთ სახლში, ვისაც ეს შეგვიძლია მაქსიმალურად და დანარჩენები ვიმუშაებთ იმისთვის რომ თქვენ იყოთ სახლში და გქონდეთ რა თქმა უნდა უზრუნველყოფილი ყველაფერი და მათ შორის ექიმების
მწვრთნელი ამ ყველაფერში არის უდიდესი. უბრალოდ სატელევიზიო ეთერი არ არის ის ადგილი, სადაც ასეთი პასუხისმგებლობების, უпростоრად უპასუხისმგებლობების შეფასებისა თუ მათი მოქმედებების კომენტირება უნდა მოხდეს ემოციურად და ამიტომ ერთადერთი რაც შეგვიძლია გითხრათ ეს არის რომ აუცილებლად დარჩეთ სახლში და მიყვეთ იმ ინსტრუქციას, რასაც კვალიფიციური უწყებების წარმომადგენლებისგან ისმენთ. მეტი არ ვიცი რა შეიძლება იყოს მიზეზი იმისა რომ წესები დაიცვათ, თქვენს ჯანმრთელობას, თქვენი ძვირფასი ადამიანების ჯანმრთელობას აყენებთ რისკის ქვეშ. დაიცავით წესები და ყველაფერი უფრო მალე გაივლის, უფრო მალე გადაევლის კორონა შეტევა და უფრო მალე დავბრუნდებით ჩვეულებრივი ცხოვრების რეჟიმში, როცა კიდევ უფრო მეტი საქმე გვექნება გასაკეთებელი, იმიტომ რომ ეკონომიკა ამ სტატუს quo-ს ასე მარტივად ვერ გადაიტანს და მნიშვნელოვანი რომ დაუბრუნდეთ იმ რეალობას, რომელიც კორონამდელ ვითარებაში იყო. სულ მინიმუმ დაუბრუნდეთ მაინც, რომელიც შეიძლება არ მოგწონ და არ გვაკმაყოფილებდა, მაგრამ ახლა არის დრო, როცა უნდა მიყვეთ გეგმას კრიზისთან შესაბამის და ვიყუროთ წინ, რომ მზაობა პოსტკრიზისულ სიტუაციაში ასევე ადეკვატური დავახვედროთ გამოწვევებს. ამ ხრივ მოლოდინი და ფიქრი მთავრობის წევრებს, როგორც აღმოჩნდა, უკვე დღის წესრიგში აქვთ, დავალება პრემიერ-მინისტრისაგან გუშინდელი მონაცემებით გაცემულია. ეკონომიკურ ბლოკს ჰქონდა გათვლები თუ როგორ უნდა გამკლავებოდით ამ გამოწვევას, თუმცა ამ ეკონომიკურ ბლოკს კიდევ დამატებითი დავალება მიეცა იმის თაობაზე, რომ მათ წარმოადგინონ პოსტკრიზისეული გეგმა, რომელიც ჩვენ მოგვამზადებს საქართველოს სახელმწიფოს, ჩვენს თანამოქალაქეებს და ჩვენ სახელმწიფო სექტორს და ბიზნესს მოამზადებს იმისათვის, რომ როდესაც დაძლეული იქნება ეს კრიზისი, ჩვენ მაქსიმალურად სწრაფად დავიბრუნოთ ის პოზიციები, რაც გაგვაჩნია ქონდა ეკონომიკაში და მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ ეკონომიკას და ეკონომიკის სუბიექტებს დაბრუნდნენ ისეთ აქტივობებში და ისეთ ბიზნეს გარემოში, რომელიც მათთვის აქამდე იყო ჩვეული და შესაბამისად დამატებითი სტიმულირების მექანიზმებზე სახელმწიფო უკვე ფიქრობს მას შემდეგ, რაც ეს კრიზისი იქნება გადალახული. მარტივი საქმე არ არის, ყველა გადაწყვეტილება და გეგმა დიდი გამადიდებელი შუშის ქვეშ გატარდება და ბევრი კრიტიკა იქნება მომავალში, მაგრამ ახლა იმის გაკეთება აუცილებელი, რასაც ხელისუფლებაში ყოფების სწორგზად მიიჩნევა, ალბათ საჭიროა. ჯერჯერობით სვლაც წყობრია და შედეგებსაც მე მგონი არ უნდა უჩიოდეთ. საპანიკოდ საქმე ნამდვილად არ გვაქვს და იმედი აქვს, რომ პიკიც ისეთი არ დადგება, როგორიც სხვა ქვეყნების მაგალითზე ვნახეთ. უკეთესი მომავლისათვის კიდევ ყველას თავისი წელი პასუხისმგებლობა აქვს და გულწრფელად ძალიან კარგი ამბავია, როცა კერძო სექტორის აქტიურობა პოზიტიური შედეგებისათვის ისეთი სიხშირით არის, როგორიც არის. გიორგი გახარიასაც არ გამორჩენია სხვათა შორის გუშინ საუბარში, ზოგიერთი არც მთლად კეთილსინდისიერი ბიზნესის მოქმედების აღნიშვნა და ეს ყველაზე რბილი შეფასებაა ოღონდ. ამაზე რეაგირებაც იქნებაო, შესაბამისი კანონმდებლობაც არსებობს ამ საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა კარგიც აუცილებლად უნდა ითქვას და დაფასდეს ერთობა, რომლითაც კერძო სექტორი მთავრობასთან კოორდინაციით იჩენს სურვილს, რომ რაც შეიძლება მეტი გაკეთდეს კორონავირუსის დასამარცხებლად. გვაქვს რამოდენიმე შემთხვევა არაკეთილსინდისიერი ქმედების ზოგიერთი ცალკე აღებული კომპანიის, რომელიც ამ რთულ პერიოდში ცდილობს რაღაც დამატებითი სარგებელი და მოგებები უზრუნველყოს თავიანთ თავისთვის. გარდა ამისა, ჩვენს ბიზნესში არის ბევრი სამაგალითო შემთხვევაც, როდესაც სოციალური პასუხისმგებლობა და სოლიდარობა მოქალაქესთან და სახელმწიფოსთან ერთად უკვე კონკრეტულ ნაბიჯებში გადაიზარდა. ამისთვის შეიქმნება კონკრეტული პლატფორმა, რომელსაც უხელმძღვანელებს ბიზნეს ომბუდსმენი. ეს იყო კორონავირუსთან დაკავშირებით მოქმედი უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ეკონომიკის თემატური ჯგუფის შეხვედრაზე გაკეთებული განცხადება, თუმცა შეხვედრები გუშინ ძალიან ბევრი იყო. მთავრობამ საკოორდინაციო საბჭო დაყო ჯგუფებად და პირველ რიგში დილით ჯანდაცვის ჯგუფის შეხვედრა გაიმართა. ჯანდაცვის მინისტრმა პაციენტების მდგომარეობაზე მიაწოდა საზოგადოებას დღის დასაწყისში ინფორმაცია და აღნიშნა, რომ ყველა პაციენტის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. სამი მათგანის არის საყურადღებო, ამბობს ეკატერინე ტიკარაძე, თუმცა ჯანდაცვის უწყება მათთან მიმართებითაც დამაიმედებელ პროგნოზებს აკეთებს. კოლავ ვიცით თუ რომელი კლასტერიდან არიან ეს პაციენტები. ორი პაციენტი მოთავსებული არის ინფექციურ საავადმყოფოში და ორი პაციენტი მოთავსებული არის პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში. მათი მდგომარეობა ამ ეტაპისთვის არის სტაბილური, მოხდა სიმპტომების გამოვლენა და შემდეგ ლუბგარეთის ლაბორატორიის მიერ დადასტურება, რომ ისინი არიან კორონავირუსის მატარებლები. 38 პაციენტი, უпростоრად პირველი პაციენტი, რომელიც ჩვენ გვყავდა კორონავირუსით, მისი მდგომარეობა სტაბილურია და რეციდივი ამ ეტაპისთვის გამოვლენილი არ არის.
რაც შეეხება საომავლო ნაბიჯებს, მინისტრმა თქვა, რომ კვირის ბოლოსთვის სახელმწიფოს ექნება დაზუსტებული ინფორმაცია, როდის და რამდენი სწრაფი ტესტი ექნება ქვეყანას და ამ ნამატის საშუალებით დაავადებების ადრეულ ეტაპზე გამოვლენის მენეჯმენტი უფრო გამარტივდება. აგრესიული ტესტირება არ გულისხმობს იმას, რომ ადრეულ ეტაპზე გამოვლენილი კორონავირუსი მიმდინარეობს უფრო მსუბუქად. აგრესიული ტესტირება უბრალოდ გულისხმობს ყველა იმ კლასტერის მოცვას და უფრო მეტად ზუსტ ცოდნას, თუ რომელ ჯგუფში არის გავრცელებული კორონავირუსი. მსგავსი ტესტირებები მიმდინარეობს ასევე გრიპის ვირუსზე და ეს არის ზოგადად მიღებული პრაქტიკა, როდესაც ჩვენ ვაიდენტიფიცირებთ თუ არის თუ არა ქვეყანაში ეპიდემია. კორონავირუსის სახლში მართვა გულისხმობს იმას, რომ თქვენ იცით 80-დან 82%-მდე ვირუსის მიმდინარეობა არის მსუბუქი და სწორედ ისეთი პაციენტები, რომელთაც ექნებათ მსუბუქად გამოვლენილი ფორმები, ისინი მიიღებენ სახლში ოჯახის ექიმის მომსახურებას. დისტანციურ სწავლაზე მომართულებისათვის საინტერესო ამბავი ის არის, რომ როგორც ეკატერინე ტიკარაძემ განაცხადა, სავარაუდოდ სწავლის დაწყების პროცესი კიდევ გადაიდება. პრემიერმა სხვათა შორის მინიმალურ ვადად შეზღუდვისა უკვე ადგილზე სწავლის განახლებისათვის 27 აპრილი დაასახელა ერთი დღით ადრე, ვიდრე ამ კომენტარს მოვისმენთ. ასევე კითხვები რა თქმა უნდა იყო დედაქალაქში ტრანსპორტის დატვირთულობაზე, სამარშრუტო ტაქსების გაჩერების შემდეგ ავტობუსები და მეტრო დაიტვირთა, ამბობდნენ მგზავრები, რაზე საპასუხოდაც ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ დამატებით ავტობუსები გაჩნდება იმ მიმართულებებზე, სადაც ხალხის რაოდენობაა გაზრდილი. თვალისწინებთ ყველა იმ რეკომენდაციას, რომელიც არის განსახორციელებელი და ქმედითი ნაბიჯები გადასადგმელი. თუ ამის აუცილებლობა იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენ მივიღებთ იმ გადაწყვეტილებას, რომელიც საჭირო იქნება პირველ რიგში საზოგადოების მოსახლეობის უსაფრთხოების. გუშინვე გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი მსხვილი სავაჭრო ქსელების ხელმძღვანელებს შეხვდა, სადაც კიდევ ერთხელ ითქვა, რომ ფასების ზრდის და სურსათის მარაგების ამოწურვის საფრთხე არ არსებობს. განსხვავებით ბევრი სხვა ქვეყნისგან, საქართველოს სავაჭრო ქსელები არის სხვანაირად სტრუქტურირებული. ჩვენ არანაირი პირობა, წინა პირობა იმისა, რომ საქართველოში იყოს წყვეტა, შეფერხება მომარაგებაში ნამდვილად არ გვაქვს. ჩვენ ახლა ყველანი ერთი მიზნით სკენ ვიღწვით, იმისთვის, რომ უზრუნველყოთ საქართველოს მოსახლეობის შესაბამისი მომარაგება საკვები პროდუქტების, შეუფერხებელი სერვისით და სხვა იმ ასე ვთქვათ საშუალებებით, რაც ასე მნიშვნელოვანია ნორმალური ცხოვრებისეული რიტმის უზრუნველსაყოფად. პანიკის საფუძველი დღესდღეობით იმ ქმედებებიდან გამომდინარე არ გვაქვს, ჩვენზე ბევრად განვითარებულ და ბევრად მოწინავე ქვეყნებში, ბევრად ცუდი შედეგები დადგა უფრო ნაკლებ დროში. სახელმწიფოს მხრიდან არის უკვე მოლაპარაკებები, რომ შეღავათიან იმპორტულ ესე ვთქვათ გადასახადებზე იყოს რაღაცა შეღავათები. ეკონომიკურ გუნდთან შეხვედრის შემდეგ დამატებითი განმარტებები ნათია თურნავამ გააკეთა. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, იმ მოქალაქეებისათვის, ვინც კორონავირუსის გავრცელების გამო შექმნილი ვითარების გათვალისწინებით სხვადასხვა ქვეყნებიდან დაბრუნებას გეგმავენ, მინისტრმა განმარტა, რომ საჭიროების შემთხვევაში მთავრობა უზრუნველყოფს მოქალაქეების ბილეთების თანადაფინანსებას, რომლებიც ჩამოსვლას გეგმავენ. მინისტრი ირწმუნება, რომ მათთვის ფასები ხელმისაწვდომი იქნება, უკვე დაგეგმილ ან შესაძლო დამატებით რეისებთან დაკავშირებით კი ადგილობრივ საკონსულოებს უნდა მიმართონ საზღვარგარეთ მყოფმა მოქალაქეებმა. იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ავგზავნეთ უცხო ქვეყნის მოქალაქეების ჩამოსვლა და რა თქმა უნდა, უცხო ქვეყნის მოქალაქეები გამოაყოფდნენ პოტენციურ მგზავრებს ამ კომპანიებს და მხოლოდ ქართველი მოქალაქეები ვერ იქნება იმ რაოდენობით წარმოდგენილი, რომ ხომალდის გაგზავნა იყოს კომერციულად მდგრადი, ჩვენ გარკვეულ ასე ვთქვათ, თანამონაწილეობას გავიღებთ და შევავსებთ, მაგრამ ბილეთები იქნება ფასიანი. ასევე გეტყვით, რომ ჩვენ შევთანხმდით, რომ ბილეთების ფასი, რომელიც ამ ბოლო დროს იწვევდა გარკვეულ კრიტიკას, იმიტომ რომ საკმაოდ მაღალი იყო, ასეთი თანამონაწილეობის შედეგად სერიოზულად დაიკლებს და იქნება ძალიან ხელმისაწვდომი. სუბსიდიის მექანიზმი რიგ სასურსათო პროდუქტებზეც ამოქმედდება. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა თქვა, რომ მთავრობა უახლოეს პერიოდში შექმნის მექანიზმს, რომლის მიხედვითაც 7 სახის პროდუქტზე ფასების ცვლილებას დაასწროს, თუნდაც საველუტო რისკების გამო.
არის ინსტრუმენტი, რომელიც გულისხმობს საკურსო ფლუქტუაციის დაზღვევას, მაგრამ იმ პირობებით, რომ კონკრეტულად ფასებს ამ შემთხვევაში ფასების სტაბილურობა შეინარჩუნებენ ბიზნესები. ჩვენ ვხედავთ, რომ ყველაზე დიდი გაზრდილი მოთხოვნა დღეს არის ბრინჯზე, მაკარონზე, მზესუმზირის ზეთზე, ფქვილზე, შაქარზე, ხორბალზე და რძის ხვნილზე და რძის ხვნილისგან წარმოებულ პროდუქტებზე. ეს არის ის ძირითადი პროდუქტები, რომელთა ფასების ფლუქტუაცია და მერყეობა მოსახლეობისთვის არის ძალიან გრძნობიარე. სწორედ ამისთვის ჩვენ მოვახერხებთ ამ ქვედითი ინსტრუმენტით ამ ფასის მერყეობის დაზღვევას. ეკონომიკის მინისტრის ინფორმაციით, მთავრობა სახელმწიფო პროგრამების მოდიფიცირებას გეგმავს, რათა იმპორტირებული პროდუქციის ჩანაცვლება მაქსიმალურად მოკლე ვადებში მოხერხდეს. შესაბამისი დარგების და განახლებული პროექტების ჩამონათვალს კი გუნდი პრემიერს უახლოეს დღეებში გააცნობს. მოკლედ, სიახლეები ბევრია და ჯერჯერობით მიდევნების რეჟიმში ვართ და საქმიანობებს ყველა პლატფორმასა და ფორმატში შემოგთავაზებთ. თქვენ კი უნდა დარჩეთ სახლში და გვადევნოთ თვალი, იკითხოთ BM წერტილით და რა თქმა უნდა, ამბები გაიგოთ საქმის კურსისა და საქმიანი დილის ეთერებით. პირველზე სხვა ბევრი საინტერესო სიახლეც გელოდებათ. ახლა კი გადავხედოთ მოკლედ მთავარ გზავნილებს, რომელიც გუშინდელი სიახლეებიდან გამოვარჩიეთ. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გონეტაძე ამბობს, რომ საქართველოს საფინანსო სექტორი კორონავირუსით გამოწვეულ კრიზისულ ვითარებას მომზადებული ხდება. მისი განცხადებით, როგორც კაპიტალიზაციით, ასევე პრობლემური სესხობის სიმცირით ქართული საბანკო სექტორი მდგრადობას ინარჩუნებს. ამ ეტაპისათვის ღია ბაზრები არ არის ის ობიექტი, რომელიც უნდა დაიხუროს. ეს უკვე გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა კორონავირუსთან დაკავშირებით შექმნილი საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ განაცხადა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის განცხადებით, კარანტინში მყოფი პირებისათვის თანხა სახელმწიფო ბიუჯეტიდან არის გამოყოფილი. ის ამბობს, რომ საკარანტინო სივრცეების რაოდენობა გაზრდილია. რომ ვიხდით ფულს ამ საკარანტინო სივრცეებისათვის, ამდენი რომ იხარჯება და ბოლოს რომ მოვიკითხავთ, რა ხარჯი გავწიეთ კორონავირუსთან საბრძოლოდ, უბრალოდ უნდა შევასრულოთ ის რეკომენდაციებიც, რომელიც მას თან მოჰყვება და დავრჩეთ სახლში, იმისთვის რომ დავიცოთ ჩვენთვის ძვირფასი ადამიანების და უბრალოდ ჩვენს გვერდით ცხოვრები ადამიანების ჯანმრთელობა. ახლა ამბები, საქართველოს ეროვნული ბანკი 19 მარტს სავალუტო აუქციონზე $40 მილიონ გაყიდის. სავალუტო ინტერვენცია ცენტრალურმა ბანკმა ოფიციალურ ვებგვერდზე დაანონსა. მიზეზი როგორც ჩანს ლარის კურსია, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში ნახტომისებურად გაუფასურდა. ვაჭრობის შედეგად დღეისთვის $1 ფასი ოფიციალურად 3 ლარი და 18 თეთრია. ევროს ფასი კი 3 ლარი და 59 თეთრი. 10 თეთრით მოიმატა თითოეული ვალუტის ღირებულებამ დოლარზე და ევროზე ვსაუბრობ. გაუფასურებული ლარი გარკვეულ წნეხს ქმნის თავისთავად ინფლაციაზე და სწორედ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკა გუშინ უცვლელად 9%-იან განაკვეთზე დატოვა. გუშინ დისტანციურ რეჟიმში გამართული ბრიფინგისას კობა გონეტაძემ კონკრეტული პროგნოზებისაგან თავი შეიკავა და კონკრეტიკა რასაც აკლდა, ეს იყო რიცხვები, მათ შორის იმ პროგრამიდან მიღებულ თანხებზე, რომელსაც IMF-ი საქართველოს გამოუყოფს და გაუზრდის უკვე არსებული პროგრამის ფარგლებში დახმარებას. ისაც ცალსახად ითქვა, ის იყო, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდი მზად არის საქართველოს რთულ ვითარებაში გვერდში დაუდგეს. სელიმ ჩექირის თქმით, პირველი რიგის პრიორიტეტი ფისკალური რეაგირების კონტექსტში წინა ხაზზე ჯანდაცვის ხარჯების უზრუნველყოფა, ხალხის კეთილდღეობის დაცვა, დაავადებულებზე ზრუნვა და ვირუსის გავრცელების შენელება. ამ მხრივ IMF-ი საქართველოს ხელისუფლების დროულ ქმედებებს მიესალმება. ქართულ მხარეს გონივრული მაკროეკონომიკური პოლიტიკის განხორციელების ძლიერი გამოცდილება გააჩნია, რამაც მნიშვნელოვნად განაპირობა უცხოური რეზერვებისა და ფისკალური რეზერვების შექმნა. მათი გამოყენება შეიძლება პოლიტიკური რეაგირების ნაწილი გახდეს საქართველოს ეკონომიკაში კორონავირუსის ეკონომიკურ ეფექტსა და გავლენასთან გასამკლავებლად. საერთაშორისო სავალუტო ფონდი აგრძელებს საქართველოს ხელისუფლებასთან ძალიან პროდუქტიულ თანამშრომლობას, ღია და კონსტრუქციულ დიალოგს. ჩვენ ერთად ვმუშაობთ შოკის ეფექტისა და გავლენის შესაფასებლად, დროული და გადამწყვეტი ნაბიჯების შესამუშავებლად, რათა პანდემიის ეკონომიკური ეფექტი განეიტრავდეს. საერთაშორისო სავალუტო ფონდი მზადაა საქართველოს დახმარება აღმოუჩინოს ამ გამოწვევებით სავსე და რთულ ვითარებაში. თავის მხრივ გუშინ ფინანსთა მინისტრმაც თქვა, რომ მთავრობა აქტიური მოლაპარაკების რეჟიმშია საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, დონორებთან, იმისთვის რომ დახმარებების მობილიზება მოხდეს. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი კომუნიკაცია და ღია დიალოგი საერთაშორისო სავალუტო ფონდის გუნდთან და უკვე დავიწყეთ დისკუსია მოქმედი პროგრამის ფარგლებში ფინანსურ რესურსებზე წვდომის გაზრდასთან დაკავშირებით.
ამ დღეებში ძალიან ინტენსიური კომუნიკაცია ჰქონდა ჩვენს პარტნიორებთან, საერთაშორისო მხრიდან დონორ ორგანიზაციებთან, რომლებთანაც ერთად ჩვენ შევიმუშავებთ ეკონომიკის მხარდაჭერ კომპლექსურ ღონისძიებებს. პირველ რიგში ამ ეტაპზე ვთანხმდებით საერთაშორისო სავალუტო ფონდთან განახლებულ მაკროეკონომიკურ სურათზე, რომელიც რეალურად იქნება ანტიკრიზისული ღონისძიებების ჩარჩო. ჩვენ გვეგმავთ საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამის დას. ივანე მაჭავარიანი გუშინ ოპტიმისტური იყო, თქვა რომ საქართველოს შეძლებს კორონას კრიზისის შემდეგ ადვილად დაიბრუნოს პოზიციები, რაც ეკონომიკის კორონამდელ პერიოდში ჰქონდა. მინისტრი ირწმუნება, რომ მთავრობას და ეროვნულ ბანკს გააჩნია ყველა ინსტრუმენტი ამ გამოწვევაზე საპასუხო, თუმცა ისიც ფაქტია, რომ კორონავირუსის მიერ გამოწვეული შოკი მძიმე გავლენას მოახდენს საქართველოს ტურიზმსა და მასთან დაკავშირებულ სექტორებზე და არა მარტო. ამასთან, როგორც ირკვევა, მთავრობისაგან უახლოეს პერიოდში უნდა ველოდოთ მაკროეკონომიკური სტიმულირების პაკეტსაც, რომელსაც ფინანსთა მინისტრის თქმით დონორებთან ერთად ამუშავებენ. უახლოეს პერიოდში ჩვენ გვეგმავთ საკმაოდ მოცულობითი მაკროეკონომიკური სტიმულირების პაკეტის წარდგენას, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სანამ ეს ყველაფერი მოხდება, კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ჯანდაცვის სისტემა იყოს მდგრადი, ჩვენი ბრძოლა პანდემიასთან პრაქტიკულად დღეს როგორც ხშირად ამბობენ, ეს არის უკვე ომის მდგომარეობაში ვართ, უბრალოდ ომი არის, უბრალოდ ტერი არის უხილავი და ეს თქვათ აქედან გამომდინარე კიდევ უფრო ვერაგი. შესაბამისად ამ ეტაპზე მთელი ძალისხმევა ჩვენი ხელისუფლების და ზოგადად ჩვენი მოქალაქეების პირველ რიგში მიმართული უნდა იყოს ამ პანდემიის შეჩერების და ესე ვთქვათ საბოლოო ჯამში მისი ესე ვთქვათ ამოძირკვისკენ. ქვეყანაში კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით საქსტატი მონაცემთა შეგროვების ალტერნატიულ მეთოდზე გადადის, უწყება პირდაპირ ინტერვიუების მეთოდს, ჩაანაცვლებს სატელეფონო და ონლაინ გამოკითხვის მეთოდებით ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით, ასევე უწყება დროებით აჩერებს ინტერვიუერების ვიზიტს რესპონდენტებთან, ხოლო მონაცემთა შეგროვებას უახლესი თვეების განმავლობაში სატელეფონო ინტერვიუებისა და ონლაინ გამოკითხვის საშუალებით განახორციელებს. საერთაშორისო და ადგილობრივი ჯანდაცვის ორგანიზაციების რეკომენდაციების შესაბამისად საქსტატის თანამშრომელთა მნიშვნელოვანი ნაწილი ამ წლის 13 მარტიდან დისტანციურ სამუშაო რეჟიმზეა გადასული. კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით და შემცირებული მომხმარებლების გამო ბიზნესმენი თემურ ჭყონია ქობულეთში სასტუმრო ჯორჯია პალასის დროებით დახურვას გეგმავს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ახლა შეგვეთები არ არის. ხალხთა რაოდენობა, ძირითადი სპეციალისტები ვინც არიან, წლების განმავლობაში ვინც მუშაობენ იმათ შენარჩუნებაზე ვაგებთ გეგმას. ყოველ შემთხვევაში მაქსიმალურად ვეცდები, რომ ის ხალხი პროფესიონალები, ვინც წლების განმავლობაში ჯორჯია პალასის ახალი შექმნეს, იმით შექმნეს, ისინი არ დავყარგოთ და შევინარჩუნოთ. თორე ეს კრიტიკული მდგომარეობა არის. დროების შეჩერება იქნება ალბათ. როდიდან იქნება? ალბათ უახლოეს დღეებში გადავწყვეტ ამ მომავალს, იმიტომ რომ მინდა რომ ერთი თვით მაინც სანამ არ დალაგდება, არ შეიძლება ამის წინააღმდეგ წავიდეთ ხოლმე. თბილისში კორონავირუსის გამო დროებით დაკეტილი 5 სასტუმროს 53 თანამშრომელი დროებით კარფურის ქსელში დასაქმდება. ამასთან დაკავშირებით სასტუმროების მენეჯერმა შალვა ალავერდაშვილმა მიაწოდა BMG-ს ინფორმაცია და ის ამბობს, რომ მაქსიმალური მცდელობაა იმის, რომ თანამშრომლები შეინარჩუნონ და ამ ვითარებაში მათ მოკლევადიან დასაქმებასთან დაკავშირებით მიმდინარეობს მზრუნველობა. მისივე ინფორმაციით არის საშუალება კიდევ დამატებით სხვა კადრები აიყვანონ კარფურის თანამშრომლებმა და მიმართავს შესაბამისად თავის კოლეგებს, რომ ის სასტუმროები, რომლებიც ამ დროისათვის არიან დროებით დახურულები, საკუთარ თანამშრომლებზე გასცენ ინფორმაცია და გადაანაწილონ იმისათვის, რომ მათ შემოსავალი არ დაკარგონ. სატრანსპორტო პოლიტიკის მართვა კორონავირუსის ფონზე მნიშვნელოვანი თემა იყო გუშინ სოციალურ ქსელებში აქტიური განხილვის პარალელურად რამდენად გადაიტვირთა ავტობუსები მიკროავტობუსების გაჩერების პარალელურად BMG-მ გადაწყვეტა რომ ეს თავად გადაემოწმებინა ვითარება საზოგადოებრივ ტრანსპორტში როგორი დახვდა სალონა მეცხვარიშვილს ამას სიუჟეტში შემოგთავაზებ და იქამდე მოკლე ახსნა განმარტება შეიძლება ასეთი იყოს ამ სიუჟეტისა უბრალოდ უნდა დარჩეთ სახლში მაქსიმალურად ყველანი და ვირუსის გავრცელების რისკი ასე ყველაზე კარგად შემცირდება.
2020 წლის 18 მარტიდან თბილისში სამარშრუტო ტაქსები აიკრძალა. ეს პირველი შემთხვევაა, როცა ცენტრალურმა ხელისუფლებამ მსგავსი გადაწყვეტილება მიიღო. მიზეზი ისევ კორონავირუსია. მთავრობა მიიჩნევს, რომ სამარშრუტო ტაქსები ვირუსის გავრცელების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კერაა. როგორ გადანაწილდნენ მგზავრები და დაიტვირთა თუ არა მეტრო და ავტობუსები. დღის განმავლობაში BMG-ს კამერა დააკვირდა მგზავრთნაკადებს, როგორც ავტობუსებში, ასევე მეტროში. საზოგადოებრივ ტრანსპორტში დღის საათებში გადატვირთულობა არ ფიქსირდებოდა. მოგვირდებით მგზავრთნაკადს, როგორც მეტროში, ასევე ავტობუსებში. მნიშვნელოვანი რაიმე ცვლილება მგზავრთნაკადის მიმართულებით გუშინდელთან შედარებით არ შეინიშნება. წინა დღეების ტენდენციას თუ გავითვალისწინებთ, მგზავრთნაკადი კლებულობს როგორც მეტროში, ასევე ავტობუსში, ანუ მათ შორის მგზავრებიც, ჩვენი მოქალაქეები ითვალისწინებენ რეკომენდაციებს საკოორდინაციო საბჭოს და მერიის და თავს იკავებენ როგორც ჩანს მგზავრობისაგან. ეგრეთ წოდებული ყვითელი მარშრუტკები ვირუსის გავრცელების პრევენციისთვის აიკრძალა. თუმცა COVID-19-ის საფრთხე, რა თქმა უნდა, სხვა საზოგადოებრივ ტრანსპორტშიც არსებობს. სწორედ ამის თავიდან ასაცილებლად მეტრო და ავტობუსები ყოველდღიურად დეზინფექცირდება. რამდენად საკმარისია ეს და აკრძალავს თუ არა მთავრობა საზოგადოებრივ ტრანსპორტს სრულად? თბილისის მერის პასუხი ასეთია. თვალისწინებთ ყველა იმ რეკომენდაციას, რომელიც არის განსახორციელებელი და ქმედითი ნაბიჯები გადასადგმელი. თუ ამის აუცილებლობა იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენ მივიღებთ იმ გადაწყვეტილებას, რომელიც საჭირო იქნება პირველ რიგში საზოგადოების მოსახლეობის უსაფრთხოების. დარჩით სახლებში ეს არა მარტო თბილისის, არამედ ცენტრალური მთავრობის მთავარი მოწოდებაა მოსახლეობის მიმართ. სანამ ტრანსპორტის ნაწილი გაჩერებულია და მოქალაქეები საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს ერიდებიან, საინტერესოა როგორ აგრძელებენ მუშაობას ტაქსის კომპანიები. მოგითხრათ, მდგომარეობა დიდად შეიცვალა რაიმეს და ცვლილებები ფაქტიურად არ არის. რაოდენობის მგზავრიც იყო ისევ იგივე რაოდენობის მგზავრი არის და არც პასი ასახულა და არაფერი. სამარშრუტო ტაქსის მომხმარებელი არ არის ტაქსის, ჩვეულებრივი ტაქსის მომხმარებელი. სანამ სასწავლო პროცესი შეწყვეტილია და ბიზნესისა და საჯარო დაწესებულებების ნაწილი დისტანციურ რეჟიმზეა გადასული, დედაქალაქის მთავრობა ტრანსპორტში გადატვირთულობას არ ელოდება. როდემდე გაგრძელდება გადაადგილების სპეციალური რეჟიმი თბილისში და საქართველოს ქალაქების ნაწილში, ჯერჯერობით უცნობია. თბილისი და რეგიონების ელექტროენერგიის უსაფრთხო მომარაგება, გაზმომარაგების კომპანიის სამუშაო განრიგი და პირობები იქნება ჩვენი შემდეგი ბლოკის მთავარი თემები. დისტანციურ რეჟიმში და აქტიურ კომუნიკაციაში არიან საქმიანი დილის მაყურებლობისათვის ავთო დვალიშვილი, ენერგოპრო ჯორჯიას საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილების უფროსი, ვალერი ფანსულაია, თელავსის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი და ედიშერ ხორავა, თბილისი ენერგიის დირექტორი კომერციული და ტექნოლოგიური უზრუნველყოფის საკითხებში. საქმიანი დილის ამ ბლოკში გადავწყვეტოთ ენერგოკომპანიებმა მოგუკითხა იმ ფონზე, რომ სახლში დარჩენის რეკომენდაცია მათ თანამშრომლებსაც ეხებათ, რაც ისეთივე პასუხისმგებლობა, როგორც კომპანიის მხრიდან მომხმარებლების უწყოდი მომარაგება. ენერგოპრო ჯორჯიას მომსახურების ცენტრები 16 მარტიდან დისტანციურ მომსახურებაზე გადავიდნენ. სამუშაო რეჟიმშია სახლიდან ავთო დვალიშვილიც, ენერგოპრო ჯორჯიას საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილების უფროსი, რომლის დილაც ცხადია ჩვეულად საქმიანი იწყება და ამ ჯერზე სატელევიზიო სტარტით. ავთო მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ხაზზე. პირველ რიგში მინდა მოვიკითხოთ თქვენი მუშაობის რეჟიმი, რა რეჟიმში ენერგოპრო ჯორჯია, როგორ მიმდინარეობს პროცესი, როგორ ხდება კომუნიკაცია აბონენტებთან და ასე შემდეგ. ჩვენ ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, მუშაობთ ჩვეულ რეჟიმში, საათები მუშაობის არის ჩვეული რეჟიმი, მხოლოდ კომპანიის თანამშრომლების უმეტესი ნაწილი მუშაობას განვაგრძობთ სახლებიდან, ასე ვთქვათ. ჩვენმა მენეჯმენტმა საკმაოდ მოკლე დროში მოახდინა საკმაოდ კოორდინაციული მუშაობა ჩვენი. მუშაობა, როგორც გითხარით, ჩვეულ რეჟიმში მიდის, გვაქვს ყოველწუთიერი, ყოველდღიური ურთიერთობა. ჩვენ ყოველ დღე მოგვდის ჩვენი მენეჯმენტიდან მეილი, ინსტრუქცია და ასე შემდეგ და მიმდინარეობს მუშაობა. რა თქმა უნდა, ერთი წუთითაც კი არ შეფერხებულა ეს პროცესი, მიუხედავად იმისა, რომ უმეტესი თანამშრომლებისა გადასულები ვართ დისტანციურ მუშაობაზე. ავთო, მიმდინარე რუტინის გარდა დილამშვიდობისა, გამარჯობა გიორგი. გარდა, ვთქვათ, რუტინული
და მიმდინარე გეგმიური სამუშაოებისა. ხომ არ არის რაიმე ტიპის მოჭარბებული საფრთხეები ან ინფრასტრუქტურული რისკები, რომელიც რეგიონების ენერგომომარაგებას უკავშირდება და რამდენად გაქვთ ინფორმაცია მიწოდების უწყვეტობასთან დაკავშირებით? ხომ არ არის რაიმე მოჭარბებულად წარმოქმნილი რისკები? გასაგებია, არა გიორგი, ჯერჯერობით ამ ეტაპზე ასეთი რისკები არ წარმოქმნილა. გეტყვით, რომ მოხმარებაც არ გაზრდილა, ელექტროენერგიის მოხმარება არ გაზრდილა. აი და საშუალოდ რომ ავიღოთ მაგალითად რამდენიმე დღის მონაცემი, შეიძლება უფრო ნაკლებიც კი იყო, ვთქვათ, გასულ თვეების მოხმარებასთან დაკავშირებით. ეს ალბათ განპირობებულია იმისგან, რომ თუ ვთქვათ, სახლებში ვარ ჩვენ გადასულ და სახლში შეიძლება მართლაც მოხმარება გაზრდილი იყოს, ოფისების საწარმოები იკლოს სამუშაო სივრცეებში მოკლედ მოხმარება. დიახ, და დააბალანსა ერთმანეთი, ამიტომ თითქმის მოხმარება არ გაზრდილა, ერთი ციფრია დაახლოებით ეს მოხმარების. სხვა როგორც გითხარით, არაფერი პრობლემა არ შექმნილა, ამ ეტაპზე ძალიან კოორდინირებულად ჩვენი ტექნიკური სამსახური ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობს. ეს იქნება თქვა თუ იქნება რაღაცა გაუთვალისწინებელი დაზიანება თუ ასე შემდეგ, თუ სხვა გეგმიური სამუშაო, რა თქმა უნდა, კომპანიის ტექნიკური სამსახური ამას შეუფერხებლად ასრულებს. და ბოლო კითხვა, ფლობთ თუ არა რაიმე ტიპის ინფორმაციას უწყვეტობასთან მიმართებაში, ანუ მომარაგებაზე, მე ვგულისხმობ საერთო ქვეყნის მომარაგებასთან დაკავშირებით, როგორ არის გადაბალანსებული ეს თემა? ცხადია, თქვენს გარდა სხვა რესპონდენტებიც გვეყოლება, მაგრამ ენერგოპრო ჯორჯიას მენეჯმენტის პოზიციაც გვაინტერესებს. დიახ, რა თქმა უნდა, ეს პროცესიც შეფერხებული არ არის. ამ ეტაპზე ჩემი ინფორმაციით არანაირი საფრთხე არ ემუქრება ქვეყანას, რომ საქართველოს რეგიონებს, რომ თქვათ, ენერგომომარაგების მხრივ რაიმენაირად შეფერხება ჰქონდეს. რა თქმა უნდა, ესეც დამოკიდებულია კომპანიის მუშაობაზე და როგორც გითხარით, საკმაოდ კოორდინირებულად და ძალიან ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობთ. მადლობა, ძალიან ხშირად პერიოდულად შევაწუხებთ კომპანიას და მის საზოგადოებასთან ურთიერთობის და კომუნიკაციების დირექტორს. მადლობა ავთოდვალიშვილს, რომ დიდი მადლობა თქვენ. და ეს ინფორმაცია იქნება ცხადია მუდმივად მიწოდებული ჩვენი საქმიანი მაყურებლებისთვის. მადლობა ავთოს, რამდენიმე წუთში უკვე თელესის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსთან გავაგრძელებთ საუბარს, ვიდრე ვალერი ფანსულაია შემოგვერდება, იქამდე მარიამ ადამიანის მომზადებული სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ კითხვაზე პასუხის ძიებაში, როდის ექნება მსოფლიოს COVID-19 ვაქცინა? კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში ამერიკის შეერთებული შტატები ყველაზე აქტიურად არის ჩართული და შედეგებიც ნათლად ჩანს. რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე მიმდინარე კვირის სამშაბათს მათ დაიწყეს შემუშავებული ახალი ვაქცინის ადამიანებზე გამოცდა და ტესტირების პირველ ეტაპზე 4 ადამიანს გაუკეთდა ნემსი. მოგვიანებით კი კიდევ 41 მოხალისე გამოჩნდა, ხოლო მეორე ეტაპი 2 კვირაში უწევთ და ასე გამოიცდება 8 ეტაპი. კვლევა ტარდება სიეტლში მდებარე კაისერ პერმამენტის კვლევით ცენტრში, ხოლო თავად ვაქცინა მოდერნა თერაპევტიქსმა შეიმუშავა. რეალურად ვირუსისგან კოპირებული გენეტიკური კოდის მქონე პრეპარატის განსაკუთრებულობა მდგომარეობს იმაში, რომ ის არ შეიცავს მკვდარ ან შესუსტებულ ვირუსს, ამიტომაც არ არის საშიში ადამიანის ორგანიზმისთვის. პირიქით აქტიურებს იმუნურ სისტემას და ეს არის მიზეზი, რატომაც გამოსცადეს ის პირდაპირ ადამიანებზე და არა ცხოველებზე. მწარმოებელ კომპანიაში კი აცხადებენ, რომ ვაქცინა შეიქმნა უკვე კარგად დადასტურებული პროცესების გამოყენებით. ამასთან ექსპერტები აღიარებენ იმასაც, რომ ვაქცინის ეფექტიანობისა და შედეგების საბოლოოდ შესამოწმებლად რამდენიმე თვე იქნება საჭირო, მაგრამ საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომის მინიმუმ წელიწად ნახევარში გახდება. პრეპარატზე მუშაობენ მეცნიერები ჩინეთშიც, სადაც ადგილობრივების თქმით უკვე შემუშავებულია 8 ტიპის ვაქცინა კორონავირუსის წინააღმდეგ, რომლებმაც შედეგი აჩვენეს ცხოველებზე, მათ შორის ტრანსგენურ თაგვებსა და მაკაკებზე, თუმცა ადამიანებზე ტესტირება ჯერ არ დაწყებულა, რადგან არ ყვევენ წამლის, გვერდით ეფექტებსა და უსაფრთხოების მაჩვენებლებს. ამ ტესტების დახმარებით კი ჩინელი ექსპერტები ასევე იკვლევენ კორონავირუსის ძირითადი გადაცემის მეთოდებსაც. თუმცა უახლოეს მომავალში ჩინეთს შეიძლება დაიწყოს ვაქცინის კლინიკური გამოკვლევები, მაგრამ ზუსტი თარიღი ჯერ მაინც უცნობია. გარდა ამისა, კორონავირუსი და მისი ვაქცინა უქმეებზე ვაშინგტონსა და ბერლინს შორის სკანდალის მიზეზიც გახდა, რადგან ერთ-ერთმა გერმანულმა გაზეთმა გამოაქვეყნა სტატია, სადაც აღნიშნულია, რომ დონალდ ტრამპი ცდილობს მიიღოს ექსკლუზიური უფლება იმ ვაქცინაზე, რომელსაც გერმანული ფარმაცევტული კომპანია CureVac ავითარებს. გამოცემის თანახმად ამერიკის ლიდერს სურს მხოლოდ შეერთებულ შტატებს ჰქონდეს უფლება ვაქცინის გამოყენების და ამისათვის კომპანიას $1 მილიარდ თავაზობს. თუმცა მოგვიანებით გერმანულმა კომპანიამ განაცხადა, რომ ვაქცინის გაყიდვასთან დაკავშირებით ინფორმაცია იყო არასწორი და მალე ყველა ქვეყანას ექნება შესაძლებლობა პრეპარატი გამოიყენოს.
რაც შეეხება ევროპას, ვაქცინაზე მუშაობა აქაც აქტიურ ფაზაშია და პირველ რიგში ტესტირება იტალიაში დაიწყება, მაგრამ ჯერ ცხოველებზე, რადგან ევროპა რისკებზე წასვლას არ აპირებს, სანამ სრულად არ იქნება მეცნიერება დარწმუნებული პრეპარატის ეფექტიანობაში. ასეა თუ ისე, ვაქცინას უახლოეს წელიწად ნახევარზე ადრე მაინც არ უნდა ველოდოთ. ყველაზე სწრაფები კი სავარაუდოდ ისევ ამერიკელები იქნებიან. დისტანციურ მომსახურებაზეა გადასული სააქციო საზოგადოება თელასიც, რომელიც COVID-19-ის გავრცელების პრევენციის მიზნით ითვალისწინებს დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის რეკომენდაციებს და მოუწოდებს მომხმარებლებს ისარგებლონ დისტანციური მომსახურებით და თავადაც ამ სერვისს აქტიურად ავრცელებენ. როგორია რეკომენდაციის გათვალისწინების პრაქტიკა და როგორ მიმდინარეობს სამუშაოების პროცესი, ვალერი ფანცულაია გვერდება უკვე საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ხაზზე. არ ვიცი ეგეთი თუ დარჩა ამ ქვეყნად, იგი თელასის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელია და კომუნიკაციების დირექტორია დილა მშვიდობის. მოგესალმებით. პროცესი მინდა რომ პირველ რიგში თქვენგან მოვისმინო, როგორ მიმდინარეობს, რამდენადაც ვიცით, დისტანციური მომსახურება და კომუნიკაცია არის პრაქტიკაში დაგეგმილი და ამ პროცესის პარალელურად როგორ ხდება აბონენტებთან შესაბამისი ინფორმაციის გაცვლა, გამოცვლა და ხომ არ არის შეფერხება მენეჯმენტის ამიმართულებით განხორციელებაში. მინდა გითხრათ, რომ არანაირი შეფერხება არ არის, ჩვენ ჩვეულებრივი რიტმით ვაგრძელებთ მუშაობას, საავარიო სამსახურები, ტექნიკური სამსახურები ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობს, რომ 24 საათიანი და 20 ელექტრომომარაგება იყოს დედაქალაქში. გარდა ამისა, ჩვენ ისევ გავააქტიურეთ და აქტიურად მოუწოდეთ მომხმარებლებს, რომ ჩვენ ეს ყველა სერვისი დისტანციურობის დიდი ხანია ქონდა ამოქმედებული ჩვენი ვებგვერდის საშუალებით. არის სპეციალური პორტალი ჩვენი ვებგვერდზე მიმაგრებული myTelas.ig, სადაც ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია დარეგისტრირდეს და კონდეს თავისი პირადი კაბინეტი და იქედან მართოს ყველა თავისი მომსახურება, რასაც მას თელასის თავაზობდა, ყველა პრობლემა იქედან მოაგვაროს. ასევე 24 საათის განმავლობაში მუშაობს ჩვენი call ცენტრი 77-99-99, რომელიც დისტანციურად ყველა პრობლემას უგვარებს მომხმარებელს, იწერენ მათ განაცხადს და შესაბამის სამსახურებს გადაცემენ მათ საქმეს. ასევე ნებისმიერი განაცხადის მიღება შესაძლებელია დისტანციურად, როგორც ჩვენი იმეილით, ასევე ვებგვერდზე შესაბამისი დოკუმენტების ატვირთვით არის სპეციალური ამისთვის გამოყოფილი მომხმარებლებისათვის ზუსტად აი myTelas.ig-ზე და არანაირი შეფერხება ამ ვალერი, ის რაც ეხება დედაქალაქის ელექტროენერგიით მომარაგებას და ასევე მოხმარების ბალანსი, გულისხმობ აი თქვენი კოლეგა ენერგოპროდან ავთო დვალიშვილი საუბრობდა, რომ ერთგვარად არ არის გაზრდილი მოხმარება და ეს დაბალანსებულია, რომ საქმიანი სივრცეები და ოფისები მას შემდეგ რაც დაიცალა და გადავიდა ხალხი ძირითადად სახლებში, ამან ერთგვარად დააბალანსა და ამიტომაც არ არის მოხმარება დრამატულად გაზრდილიო და საერთოდაც არ არისო გაზრდილიო. რა ხდება დედაქალაქის მომარაგების კუთხით და მოხმარების თვალსაზრისით, არის თუ არა რაიმე ცვლილება? ნამდვილად ესეა, ჩვენთანაც არ გაზრდილა მოხმარება, სადღაც 400 მეგავატს არ ცდება, ეს არის 1.700.000 კილოვატ-საათი დღის განმავლობაში. რაც შეეხება თვითონ ჩვენს მუშაობას, იქიდან გამომდინარე, რომ ყველა გადავიდა თითქმის დისტანციურ მუშაობაზე, ჩვენ გეგმიური სამუშაოები შევაჩერეთ, იმის გამო, რომ წვედა არ იყო დღის განმავლობაში, იცით თქვენ, რომ ჩვენ წინასწარ 2 დღით ადრე ვაფრთხილებთ მოსახლეობას გეგმიური სამუშაოების შესახებ. კომპანიამ უკვე 1 წლის წინ, როდესაც პირველი რეკომენდაციები იყო მთავრობის უბრალოდ ამ საკითხზე არ ყოფილა რეკომენდაცია, მაგრამ რადგანაც დისტანციურზე მასობრივად გადავიდა მთელი რიგი დაწესებულებები, ამიტომ ჩვენ შევწყვეტეთ დედაქალაქში გეგმიური სამუშაოები, ხოლო იქნება ავარიულ სამუშაოებზე რეაგირება, გარდა ამისა იქნება დღის განმავლობაში რამოდენიმე საათით გადაერთვა, რომელიც აუცილებელია, თქვათ, გადაუდებელი სამუშაოები იმის გამო, რომ თქვათ, ქსელში უფრო დამატებითი პრობლემები არ შეექმნას. ხოლო რაც შეეხება ქსელის რეაბილიტაციას და ახალ სამუშაოებს, ჩვენ ეს სამუშაოები არ აქვს უკვე 1 კვირის განმავლობაში, რაც შეეხება ჩვენს თანამშრომლებს, მაქსიმალურად ჩვენი თანამშრომლების რეკომენდაციების შესაბამისად, ვისი გადაყვანაც არ ქმნიდა ჩვენს მუშაობაში პრობლემას ქალაქის 24 საათის მომარაგებაში გადავიყვანეთ დისტანციურზე, ასევე 70 წელს გადაცილებული და ქრონიკული დაავადებულები, ვინც არიან ჩვენს სამსახურებში, შესაბამისად ისინი
მოვარიდეთ სამსახურებს და ყველანაირად ყველაფერი არის იმისთვის მიმდინარეობს ისე რომ არანაირი ფაქტობრივად ჩვენს მუშაობაში არანაირი შეფერხება. დედაქალაქის ელექტროენერგიით მომარაგება დღეში 400 მეგავატი და რამდენად რა ინფორმაციას გვაქვს? 1.800.000 კილოვატ-საათი. 1.800.000 კილოვატ-საათთან დაკავშირებით. უბრალოდ ეს შეიძლება ახლა ცოტა რამოდენიმე დღის შემდეგ ისევ შევწირდეს, იმიტომ რომ აციებასთან დაკავშირებით ერთად მოიმატა ამ მოხმარებამ ოდნავ, მაგრამ როდესაც უკვე დათვება შესაბამისად და შეფერხებები მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ჩვენი საავარიო სამსახურები და ყველა საკონტაქტო ინფორმაცია მომხმარებლისთვის არის ცნობილი, ჩვენ შეგადაში SMS-ების საშუალებით, ასევე პრესის საშუალებით მივაწოდებთ მათ დამატებით ინფორმაციას თუ რაიმე ცვლილება იქნება, ან თუ იქნება იმის აუცილებლობა, რომ კიდევ გავიმეოროთ იმ კონტაქტების ჩამონათვალი, რაც მათ გაუადვილებს. ანუ კომუნიკაცია მომხმარებლებთან ჩვეულებრივად რჩება როგორც აქამდე იყო. დიახ. ვალერი, უღრმესი მადლობა. ვალერი ფანცულაია, კომპანია თელასის კომუნიკაციების შეფი, საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მადლობა მას. ავთო დვალიშვილის შემდეგ ჯერ იყო ენერგოპრო, ახლა თელასი და დღეს კი შემიძლია ვთქვა, რომ თითქმის მთელი მსოფლიო დისტანციურად მუშაობს და ამისთვის სხვადასხვა ტექნიკური საშუალებები გამოიყენება. ჩვენს დავინტერესდით ახლა როგორ უმკლავდებიან ამ გამოწვევას ქართული კომპანიები. ხო და დატრიალდა ჩვენი რეპორტიორი, ჟურნალისტი ლევან თაღიაშვილი დაუკავშირდა ერთ-ერთ კომპანიას და მის დამფუძნებელთან ჩაწერა ინტერვიუ და სწორედ ლევანი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და თავად გვეტყვის რა განწყობით არიან მცირე და საშუალო ბიზნესები 19 მარტის მდგომარეობით და როგორ შრომობენ ისინი. ლევან დილამშვიდობის და გისმენთ. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმოთ ჩვენს მაყურებელს. დისტანციურად მუშაობას თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეები გააჩნია. ჩვენ ვეცადეთ ერთ-ერთ კომპანიას დაკავშირებოდით, რომელიც ამ რეჟიმზე მთავრობის მოწოდებისთანავე გადავიდა. ბრენდჰენდი სარეკლამო კომპანიაა, რომელიც ბრენდირებული აქსესუარებით ემსახურება თავის კლიენტებს. კადრებს, რომელსაც ხედავთ, თავად თანამშრომლების გადაღებულია, რადგან სახლიდან არ გადიან და ჩვენს დისტანციურად ჰქონდა მათთან კონტაქტი. როგორც კომპანიის დამფუძნებელი გიორგი დოლიძე გვიყვება, ტექნიკურად საკმაოდ მასშტაბური გადაწყობა, თუმცა ასე თუ ისე ტემპები არ შეჩერებულა და ამ პერიოდისთვის კომპანია სრული დატვირთვით მუშაობს, ჩამოაქვს იმპორტი და ემსახურება ადგილობრივ კომპანიებს. დისტანციურ რეჟიმზე გადავედით მომენტალურად, როგორც კი მთავრობის რეკომენდაციები მოვისმინეთ. ჩვენი კომპანია არის სარეკლამო კომპანია, რომელიც ემსახურება სხვადასხვა ბიზნესებსა და ორგანიზაციებს ბრენდირებული აქსესუარებისა და სარეკლამო ნივთების მიწოდებით. არ არის ადვილი ნამდვილად, მოგვიწია სხვადასხვა ცვლილებების იმპლემენტაცია სწრაფად. მოკლე დროში იმისთვის რომ ეფექტურად შეგვენარჩუნებინა სამუშაო რეჟიმი და თანამშრომლები გაგვეშვა ოფისიდან სახლში და მათი მუშაობ დისტანციურად. ამისთვის მოგვიწია რამოდენიმე ტექნოლოგიური კონკრეტული პროდუქტების შექმნა, მონაცემთა ბაზების დახვეწა, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ხელსაწყოების შექმნა. სიტუაციას ამარტივებს ის ფაქტი, რომ ყველა კომპანია ერთდროულად ცდილობს დისტანციურად მუშაობას და ისინი სიტუაციას ასე თუ ისე გაგებით ეკიდებიან. ბუნებრივია ფიზიკური ტვირთის ამ პროდუქციის გადატანა დროდადრო აუცილებელია და ამასაც კომპანიები ყველა ზომის დაცვით ახორციელებენ. ძალიან მოხარული ვართ, რომ სოციალური პასუხისმგებლობა აიღო არა მარტო ჩვენმა კომპანიებმა, ჩვენმა პარტნიორმა კომპანიებმა, სხვა სარეკლამო კომპანიებმაც და ისინი დისტანციურ რეჟიმში გადავიდნენ, თუმცა ეს არავითარ შეფერხებას არ ქმნის. ჩვენ ერთობლივად შევიმუშავეთ ის გეგმა თუ როგორ უნდა გვემუშავა ეფექტურად, რომ მოხმარებელთან არასახულიყო ეს არავითარ გადაცდომებში ან დაგვიანებაში ან რაიმე ხარვესში. კომპანიებს, რომლებიც ჩვენ გვაწვდის სხვადასხვა მასალებს, ისინიც გარკვეულწილად გადავიდნენ დისტანციურ რეჟიმზე, რა თქმა უნდა ფიზიკურ მოწოდებას, როცა შეეხება მაქსიმალურად ითვალისწინებენ უსაფრთხოების წესებს. გიორგი დოლიძესთან კითხვა ჰქონდა ჩინეთიდან ჩამოსულ ამანათებზე, რადგან საწარმოების უმეტესობა სწორედ იქაა განლაგებული. მისი თქმით, ჩინეთში უსაფრთხოების ყველა ზომა დაცულია და ის პროდუქტი, რაც აზიის გავლით საქართველოში ჩამოდის, სრულიად უსაფრთხოა. შევეხო იმ მითს, რომ თითქოს ჩინეთიდან იმპორტირებული პროდუქცია შეიცავს რაიმე საფრთხეს, ეს ასე არ არის. იქ ძალიან მკაცრად არის გათვალისწინებული რეკომენდაციები და ჩვენ და სასიხარულოდ ამ ეტაპზე ჩვენი მომწოდებელი ქარხნები მუშაობს, ისინი გვაწვდიან შესაბამის მასალებს და აბსოლუტურად უსაფრთხოა ეს ყოველივე.
და ბოლოს დავინტერესდით არიან თუ არა მზად კომპანიები უფრო დიდხანს იყვნენ დისტანციურ მუშაობაზე და ასე გააგრძელონ საკუთარი საქმიანობა. კარგია რომ პოზიტიური პასუხები მოვისმინეთ, როგორც ჩანს მცირე და საშუალო ბიზნესი ტექნოლოგიების დახმარებით ახერხებს ადაპტაციას და ისინი მზად არიან საჭიროების შემთხვევაში კიდევ გააგრძელონ მსგავსი მუშაობა. არსებულ ვითარებაზე დაკვირვებით, ჯერჯერობით ჩვენი აზრით არც ისეთი პრობლემას არ ქმნის დისტანციურად მუშაობა. რა თქმა უნდა, იმედი გვაქვს, რომ მალე დასრულდება კრიზისი და დაუბრუნდებით ყველანი სამუშაო ადგილებს, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ იქნება საჭიროება, ჩვენ მზად ვართ, რომ კიდევ უფრო მეტი შრომა ჩავდოთ იმაში, რომ დისტანციურად მუშაობა გახდეს უფრო მარტივი, კომფორტული და ეფექტური. ასეთია ერთ-ერთი კომპანიის ბრენდენდის სიტუაცია. ცხადია, ტექნოლოგიებს დღეს ნებისმიერი სირთულის გადალახვა შეუძლია და ისე როგორც არასდროს მისი ასისტენტად გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია. არსებობს უამრავი საშუალება Zoom-ით დაწყებული Google-ის სხვადასხვა აპლიკაციები დამთავრებული, რომელიც გაგიმარტივებს საქმიანობას, ასე რომ არ შეწყვიტოთ ეკონომიკის სტიმულირება, სახლიდან გააგრძელეთ მუშაობა და იყავით ყოველთვის საქმიანები. ოქროს სიტყვებია, მადლობა ლევან. დისტანციურ მუშაობაზეა გადასული თბილისი ენერგიით კომპანიის თანამშრომლები აბონენტებისგან ინფორმაციას ტელეფონის დახმარებით აგროვებენ. პრაქტიკა ასეთია. ვისაც საშუალება ექნება თბილისი ენერგიის თანამშრომლებს უგზავნის მრიცხველის ფოტოს და შესაბამისად ეს 100%-ით უზრუნველყოფს თანამშრომლებისა და მომხმარებლების კონტაქტს. მე სიმართლე გითხრათ, ბოლო წელიწადნახევარია ზუსტად ესეთ ურთიერთობაზე ვარ გადასული, როგორც რიგითი აბონენტი დედაქალაქისა თბილისი ენერგიისთან ურთიერთობაში. რა ხდება, რა მოქმედებაა და რა ვითარებაა დედაქალაქში ბუნებრივი აირით მომარაგების და დისტრიბუციის კუთხით, ამას უკვე ედიშერ ხორავა გვეტყვის, იგი თბილისი ენერგიის დირექტორი გახლავთ, იგი ფარავს კომერციულ და ტექნოლოგიურ მიმართულებებს კომპანიაში და სწორედ ის გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში დილა მშვიდობისა ბატონ ედიშერ და მოგესალმებით. მშვიდობიან და საქმიან დღეს გისურვებთ. საქმე არ გვაკლია არავის და მაინც მაინტერესებს როგორ ხდება მომარაგება და აი ამ რუტინაში, რომელიც ცოტა კორონავირუსმა არიდარია, არის თუ არა რაიმე განსაკუთრებული კორექტივები შეტანილი თბილისი ენერგიის საქმიანობაში და როგორ ხდება მომხმარებლების უზრუნველყოფა. რაიმე საფრთხე ხო არ არის, ან რაიმე რისკები მოჭარბებული, მიუხედავად იმისა, რომ 18 მარტია ცივა ბუნებრივი აირით მომარაგებაზე. 19 მარტია ბოლოს. მოგესალმებით გიორგი. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, ჩვენს მომხმარებლებს. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ შექმნილ მდგომარეობიდან გამომდინარე გავითვალისწინეთ ჯანდაცვის ორგანიზაციის, ასევე დავალათა კონტროლის ეროვნული ცენტრის რეკომენდაციები და გავატარეთ მთელი რიგი ღონისძიებები. მე ორი სიტყვით ვიტყვი ამასთან დაკავშირებით. პირველი ამოცანა იყო ის, რომ მომხმარებლებს შეძლებოდათ სახლიდან გაუსვლელად მიიღოთ ჩვენი ყველა სერვისი, კომპანიაში არსებული ყველა სერვისი. ამისთვის ჩვენ სრულად შევზღუდეთ მომსახურების ცენტრების მუშაობა და დავნერგეთ, გადავიდით ესე თქვა სრულად დისტანციურ მომსახურებაზე. დღეს ყველა ჩვენს მომხმარებელს ნებისმიერ დაინტერესებულს შეუძლია მიიღოს ყველა ჩვენი მომსახურება დისტანციურად. ამის რამოდენიმე გზა არსებობს, ეს არის ჩვენი ვებგვერდი, სადაც განთავსებულია სპეციალური განყოფილება დისტანციური მომსახურების, სადაც შეგვიძლია ჩამოტვირთოთ ნებისმიერი სახის განაცხადის ფორმა, სასურველი სერვისის ფორმა და გამოვაგზავნოთ ჩვენს ელპოსტაზე, რომ მე ვიტყვი შეგნებულად, რომ ეს გაჟღერდეს მომხმარებლებისთვის public@te.gr. ასევე არის საშუალება ტელეფონის საშუალებით, ისე ვთქვათ, ცხელი ხაზის საშუალებით, რომლის ნომერია 24004. ნებისმიერ სრულას შეუძლია დაგვიკავშირდეს 24 საათის განმავლობაში, დააფიქსიროს ისე ვთქვათ სასურველი საკითხი მისთვის და ჩვენი წარმომადგენლები, კომპეტენტური წარმომადგენლები შესაბამის საკითხის მიხედვით განახორციელებენ უკავშირს მაქსიმუმ 1 სამუშაო თვის განმავლობაში და უკვე ესე ვთქვათ მიიღებენ ამ მომსახურებას მიეცემა საკითხისმგებლობა. ასევე ვახსენე მე ელპოსტა წერან და ამ ელპოსტაზე შეგიძლიათ მოგწეროთ, შეუძლიათ ეს მომხმარებელს მოგწეროს და ჩვენ თანამშრომლები განახორციელებენ ცხადი ამ შემთხვევაში უკავშირს. ასევე მეორე რიგი საკითხი იყო ის, რომ ჩვენ შეგვეზღუდა მაქსიმალურად აგვერიდებინა თავი ჩვენ თანამშრომლებსა და მომხმარებლებს შორის უშუალო კონტაქტისგან. ამისთვის თქვენ ისაუბრეთ დასაწყისში და ჩვენ სრულად შევზღუდეთ გარდა გადაუდებელი შემთხვევებისა,
შევწყვიტეთ ვიზიტები ჩვენს მომხმარებლებთან. აქ საუბარია შიდა ფართებში განთავსებული მიცხოველებიდან ჩვენებების, ესე ვთქვათ, ანონიმობის აღებაზე. და დღეს ვახორციელებთ ამას სატელეფონო კომუნიკაციის რეჟიმში, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენი წარმომადგენლები საჭირო დროს დაუკავშირდებიან მომხმარებლებს და მათ უნდა გადმოსცენ, ესე ვთქვათ, აცნობონ ინფორმაცია ინდივიდუალურ რიცხვზე არსებული ჩვენების შესახებ. რაც შეეხება ბატონო ედიშერ მომარაგების საკითხს, მით უმეტეს რომ მარტი სეზონის და უჩვეულოდ ან შესაძლოა დამახასიათებლად ცივი გამოდგა და ბოლო ორი დღეა განსაკუთრებით მთელი ზამთრის განმავლობაში ნანატრიტო თოვლი მოვიდა მაინც და მაინც ახლა. როგორი არის მოხმარება, როგორი არის და ამ მიმართულებით ხომ არ არის რაიმე პრობლემები უზრუნველყოფაში? არა, ჩვენ მე ერთ საკითხს დავამატებ კიდევ, გარდა ამისა, ჩვენივე თანამშრომლების, ესე ვთქვათ, უსაფრთხოების მიზნით, ასევე თანამშრომლები ეს სიახლეა და ამიტომ მინდა რომ გავაჟღერო, გადავიყვანეთ დისტანციური მუშაობის რეჟიმზე, ანუ კომპანიის თანამშრომლების უმეტესობა დღეის მდგომარეობით არ დადის სამსახურში, ასე ვთქვათ, და თავიანთ მოვალეობას სრულყოფილად ახორციელებენ სახლებიდან და სხვადასხვა არანაკლებ ეფექტურად ვიდრე ეს მანამდე ხდებოდა. მე უბრალოდ მაგალითისთვის შემიძლია გითხრათ, რომ ეხლა ვიმყოფებით სივრცეში, სადაც განთავსებულია კომპანიის call ცენტრი, საკმაოდ მნიშვნელოვანი დაწესების, ვთქვათ, განყოფილება ჩვენ სამსახური ჩვენი კომპანიის, სადაც მომხმარებლები 24 საათის განმავლობაში რეკავენ და იღებენ მომსახურებას. მე შემიძლია უბრალოდ შეგახედოთ ეხლა საინტერესოა ძალიან. აი დღეს ხედავთ, რომ ეს მომსახურების ცენტრი არის ცარიელი, იმიტომ რომ 30 ოპერატორი ესე ვთქვათ, იმყოფება სახლში და იქიდან ახორციელებს მთელი დედაქალაქის მომსახურებას. ანუ ანალოგიურად იმ საქმისა, რაც ახლა აი ამ call center-ში ხდება თბილისი ენერგიიდან, ამას ყველაფერს ახლა ეს ადამიანები ახორციელებენ გრაფიკის მიხედვით სახლში. შემიძლია განახოთ საინტერესო ასევე ჩვენ ვინარჩუნებთ მათთან ესე ვთქვათ ვიდეო და აუდიო კონტაქტს, თავის ხადია და აგერ შემიძლია განახოთ მონიტორზე არიან ისინი, აი შეგვიძლია ნახოთ რომ ისინი ეს სახლიდან ეს თქვათ არიან მივესალმებით თქვენი call center-ის თანამშრომლებსაც. დიახ, მოკლედ მიუხედავად ამისა, ჩვენ თავმა შეგვიძლია განვაცხადოთ და უთხრათ ჩვენს მომხმარებელს დედაქალაქის მოსახლეობას, რომ ჩვენი კომპანია ამ და სხვა ეს თქვათ ღონისძიებების განხორციელების ეს თქვათ საფუძველზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს მიუხედავად ამ ყველაფრისა, დედაქალაქის გაზმარაგებას ცხადია, არაფერი არ იმუქრება. შიდო მინდა ჩვენი მომხმარებლები, რომ უწყვეტ რეჟიმში საიმედო გაზმარაგება გაგრძელდება ქალაქის, ამ კუთხით შეგვიძლია შიდათ ვიყოთ. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი სწრაფი რეაგირების ჯგუფები არიან ერთადერთი ესე ვთქვათ სამსახური, რომლებსაც უწევთ მომხმარებელთან მისვლა, საუბარი აქვს საავადმყოფო მომსახურებებზე. ამ შემთხვევაში ჩვენი ჯგუფები ეს ვთქვათ იზოლირებულად არიან, მათ დივერსიფიცირება მოხდა მათი განლაგების, ქალაქის სხვადასხვა უბანში არიან განლაგებულები და გამოძახები 114 არის ჩვენი საავაριო ნომერი, ამასაც ვახსენებთ. გამოძახების შემთხვევაში ჩვენი თანამშრომლები სპეციალური ეკიპირებით, დამცავი საშუალებებით განახორციელებენ ვიზიტს და ხადია ამ კუთხითაც უსაფრთხოების კუთხითაც არაფერი არ შეცვლა, პირიქით უფრო მობილიზებულად ფუნქციონირებს ჩვენი სპეციალური. დიდი მადლობა. მადლობა თბილისი ენერგიის დირექტორს, კომერციული და ტექნოლოგიური მიმართულებით. ჩვენ როგორც დაგკვირდით, ყველა კომპანიასთან მიმართებაში, რომლებიც უზრუნველყოფენ დედაქალაქის და მთელი ქვეყნის ელექტროენერგიით, ბუნებრივი აირით, ყველა კომუნალური საშუალებით უზრუნველყოფას, ამას ვესწრებით რომ მუდმივად შეგატყობინოთ, კიდევ ერთხელ ამბობ, თითქმის ყველა კი არა და ვინც დღეს მოვიცავით, უკლებლივ ყველამ იყო ეს ენერგოპრო, იყო თელასი, ეს არის თბილისი ენერგი, მათ დაადასტურეს რომ არანაირი პრობლემა ან რაიმე ტიპის რისკი არ არსებობს დედაქალაქის და მთელი საქართველოს ელექტროენერგიის და ბუნებრივი აირით უზრუნველყოფის საქმეში. თავარია თქვენ დარჩეთ სახლში და მაქსიმალურად დაიცოთ ის რეკომენდაციები, რომელიც ჯანდაცვის შესაბამისი წყობების მხრიდან არის გაკეთებული. პროგნოზების შესაძლებლობას მოკლებული რეალობა და მზაობა ყველა გამოწვევაზე შესაბამისი ინსტრუმენტის გამოყენებისათვის, რათა ფინანსური სტაბილურობა ქვეყანაში შენარჩუნებული იყოს. ასეთი იყო ეროვნული ბანკის პრეზიდენტის გულშინ ონლაინ რეჟიმში, თუმცა მაინც რიგარეშეთ გამართული პრესკონფერენცია მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომის შემდეგ, რომელზე მიღებული გადაწყვეტილებითაც განეკოთი უცვლელი 9%-ია, თუმცა მისი გადახედვა სიტუაციის შესაბამისად მოხდება და არც რიგარეშეს ხდომის ჩანიშვნა გამოირიცხება. კობაგუნეტეზე შემოგვერდება რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ სების ხელმძღვანელთან.
ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი გუშინ უცვლელი 9%-ზე დატოვა. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა გადაწყვეტილება გლობალურად გაზრდილი გაურკვევლობის ფონით ახსნა. როგორ აფასებენ ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებას ექსპერტები და რა მოლოდინები აქვს ლარის კურსთან დაკავშირებით? თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება დეტალებით, ვიდრე ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან დავიწყებთ საუბარს. თათია, დილა მშვიდობისა და გისმენთ. მონეტარული პოლიტიკის ხდომაზე კობა გვენეტაძემ აღნიშნა, რომ თუ ლარის გაცვლით კურსზე მოხდება მნიშვნელოვანი დაწოლა, ამ შემთხვევაში კურსის გაუფასურების მიერ გამოწვეული ინფლაციის შესაჩერებლად სები მონეტარულ პოლიტიკას გაამკეთრებს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი თუ საგარეო და შიდა მოთხოვნების შემცირება იმდენად ძლიერი და გრძელვადიანი იქნება, რომ კურსის გაუფასურების მიუხედავად ინფლაციაზე დაღმავალ ზეწოლას შექმნის, ეროვნული ბანკი მზად იქნება დაიწყოს მონეტარული პოლიტიკის შერბილება. სების გადაწყვეტილება გუშინ პოზიტიურად შეაფასა გალდენ დაგარდის ეკონომისტმა ლაშა ქავთარაძემ. ქავთარაძე თვლის, რომ ამ რეალობაში ყველაზე სწორი უცვლელად დატოვება იყო, შემდგომი გადაწყვეტილებები კი არსებული ვითარებიდან და ინფლაციის დონიდან გამომდინარე უნდა მიიღოს, საჭიროების შემთხვევაში კი გაიმართოს რიგარეშეს ყდომებიც. გამომდინარე იქედან, რომ მიმდინარე წლის იანვარ-ფებრუარში ინფლაცია ცოტათი შემცირდა და მაინც 6.4% იყო, მიმდინარედ არის სიტუაცია ისეთი, რომ ლარის გაცვლითი კურსი დოლარის მიმართ არის გაუფასურებული. მიუხედავად იმისა, რომ ასევე მოლოდინი არის, რომ ერთობლივი მოთხოვნა შემცირდება, უკვე არჩევანის წინაშე დგას ეროვნული ბანკი, რომ გაცვლითი კურსის გაუფასურების ეფექტი უფრო ძლიერი იქნება, რომელიც გადავა ინფლაციაში თუ პირიქით ერთობლივი მოთხოვნის შემცირებით ინფლაციაზე პირიქით მოქმედებს. ამიტომაც მიმდინარედ რაც იქნა გადაწყვეტილება მიღებული, რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი დარჩენილი იყო 9%-ის დონეზე, მე მიგვაჩნია არის ამ ეტაპზე ნორმალური და სწორი გადაწყვეტილება. TBC ბანკის მთავარი ეკონომისტი ოთარ ნადარაია აცხადებს, რომ მათ გამკაცრების მოლოდინი ჰქონდა, თუმცა ბოლო პერიოდში ეროვნული ბანკის მოქმედებებს დადებითად აფასებს და ამბობს, რომ დაანონსებული 40 მილიონი დოლარის გაყიდვაც დადებითი ეფექტის მომხდენი იქნება, ასევე პოზიტიურ სიგნალებს შორის. ნადარაიამ საერთაშორისო ორგანიზაციებთან მუშაობის შესახებ გაჟღერებული ინფორმაცია დაასახელა. გუშინ საერთაშორისო სავალუტო ფონდის მუდმივ მოქმედმა წარმომადგენელმა საქართველოში სელიქ ჩაკირმა ეროვნულ ბანკში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოს გვერდით დგას. ჩვენი პროგნოზით ჩვენ უფრო აწევას ველოდით რეალურად, თუმცა გარკვეული მკაცრი ტონი შენარჩუნებულია განცხადებაში. ასევე მე ვფიქრობ, ძალიან პოზიტივია, რომ გაჟღერდა საერთაშორისო ორგანიზაციებთან მუშაობა, იმიტომ რომ საერთაშორისო დონეზე გამოყოფილია თანხები იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც სადაც ინფიცირება მაღალია და ასევე რომლებიც დამოკიდებული არიან ტურიზმზე, საბედნიეროდ პირველ სიაში არ ვართ, მაგრამ სასახათო ვართ მეორე სიაში. ასევე ვფიქრობ პოზიტივია, რომ ხვალ გამოცხადდა უკვე 40 მილიონი დოლარის გაყიდვა. რაც შეეხება ლარის გაცვლით კურსს, ბოლო 10 დღის ვადაში ლარმა არსებობის ისტორიაში შეიძლება ითქვას, რომ ყველა ანტირეკორდი მოხსნა 10 მარტიდან დღემდე ეროვნული ვალუტა თითქმის 40 თეთრით გაუფასურდა. მოლოდინებზე საუბრისას ექსპერტები აცხადებენ, რომ გრძელვადიან პერიოდში მან გაუფასურების ტენდენცია აღარ უნდა გააგრძელოს და მეორე რაუნდის ეფექტი კურსზე დადებითად უნდა აისახოს. ეს შოკი udაოდა დანაკლისი ვალუტის, რომელიც ჩვენ პუბლიკაციაში არის დაახლოებით შესაძლებლად შეფასებული, ვიტყოდი, რომ უნდა დაკომპენსირდეს უხეშად სამი გზით. ეს არის იგივე ფისკალური დეფიციტი, საგარეო წყაროების დაფინანსებით, იგივე სავალუტო ინტერვენციების გაყიდვა და რა თქმა უნდა სამწუხაროდ გაცვლითი კურსი რეალურად, იმიტომ რომ გაცვლითი კურსის გაუფასურება ამცირებს იმპორტს, იმიტომ რომ ისედაც უფრო გაუარესებულ სამომხმარებლო და ბიზნეს განწყობებს კიდევ უფრო აუარესებს და ეს იწვევს შიდა მოთხოვნის, ანუ ხარჯების სურვილის და უნარის კიდევ უფრო შემცირებას რეალურად. ამიტომ მნიშვნელოვანი რა არის, რომ კიდე ისევ და ისევ ეს არის დროებითი შოკი და თქვათ მოხდეს სამივე მიმართულებით აქტიური ჩარევა. საკმარისად არის გაუფასურებული იმისათვის, რომ მაკროეკონომიკური adjustment სტაბილურობა იქნან გამომდინარე, რომ იმპორტი მოსადოდნელია, რომ ამ გაუფასურების ფონზე იმპორტი შემცირდება და უკვე მეორე რაუნდის ეფექტი იქნება პოზიტიური ლარის კურსზე და ასევე მთლიანად საგარეო მოთხოვნაზე. ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ თუ ეს პანდემია დიდხანს არ გაგრძელდა, ეს გაუფასურება უკვე საკვარისი არის და შემდგომ უკვე როდესაც პოზიტიური სიდადგება რომ ვაქცინა არის შექმნილი, არის დატესტილი და თვითონ სტატისტიკური მონაცემებიც შემცირდება.
გუშინდელი ვაჭრობის შედეგად ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი დოლართან მიმართებით 3.18, ხოლო ევროსთან მიმართებით 3.59 თეთრით იყო, მხოლოდ ერთ დღეში ლარი დოლართან და ევროსთან მიმართებით 10 თეთრით გაუფასურდა. მადლობა თათია. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენიტაძე გვერდება ახლა უკვე საქმიანი დილის სტუდიაში. მე შესავალს აღარ გავაკეთებ, დავიწყებთ პირდაპირ მასთან საუბრის. მოგესალმებით ბატონ კობა, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ცოტა ზოგადი კითხვით დავიწყებთ. რამდენად მდგრადია დღეს საქართველოს ფინანსური სისტემა ყველა იმ პროცესიდან გამომდინარე, რაც კორონავირუსის გავლენით და შესაბამისად სხვა ქვეყნებში ეკონომიკების გაჭირვებით დგას მსოფლიო მასშტაბით? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დღევანდელი სიტუაცია, რომელიც კორონავირუსის გავრცელებასთან დაკავშირებით შეიქმნა მსოფლიოში, შეიძლება ითქვას, რომ უპრეცედენტოა, იქნა გამომდინარე თუ რა იყო საწყისი და წყარო ამ პრობლემების გამოწვევის. საერთოდ ზოგადად, როდესაც მე მაქვს ხოლმე ლექციები სხვადასხვა მსმენელებთან უნივერსიტეტში, ჟურნალისტებსაც ხვდები ხოლმე და იქ ვახსენებ ხოლმე და მაქვს ერთი სლაიდი, სადაც ვამბობ, რომ დაახლოებით 10 წელიწადში ერთხელ სამწუხაროდ ხდება ხოლმე კრიზისები, საშუალოდ რომ შევხედოთ. და რა არის მნიშვნელოვანი ამ კრიზისებში, რომ ეს კრიზისები სულ სხვადასხვა მხრიდან მოდიან. ანუ როდესაც კრიზისი ხდება იმის ანალიზის თუ საიდან წამოვიდა ეს კრიზისი, ღრმა ანალიზი და შემდეგ უკვე ხდება ყველაფერი იმისაც, რომ ეს ყველაფერი გასწორდეს. და ეს ყველაფერი სწორდება. მაგრამ შემდეგ შეიქმნება რაღაცა ისეთი გარემოება, რომელიც ისევ შექმნის კრიზისს და რომლის მიზეზებით მის წინასწარ განჭრედა ამ შემთხვევაში არის შეუძლებელი. ხო? და ამ ხრივ საყურადღებოა, რომ ყოველთვის ასე ვთქვათ, ფორმაში უნდა იყოს ხელისუფლება ჩვენ მხრივ მარეგულირებელი იმისათვის, რომ არ დაუშვას რისკების დაგროვება ეკონომიკაში, ჩვენ შემთხვევაში ფინანსურ სექტორში, ხო? და როდესაც მე ვამბობ, რომ საბანკო სისტემა, ფინანსური სისტემა კარგად ხდება და მომზადებული ხდება ამ შოკს, ეს ნამდვილად არ არის ლიტონის სიტყვები, რადგანაც ჩვენს მიერ, მარეგულირებლის მიერ კარგად იყო გაანალიზებული ის საკითხები, რომელიც 2008 წლის ფინანსური კრიზისის შემდეგ წარმოიშვა და აქედან გამომდინარე ის სიტუაცია, რადგან ფინანსურ სისტემაში გვაქვს, მე გულისხმობ კაპიტალის გრადობის თვალსაზრისით, ლიკვიდობის თვალსაზრისით, იგივე ჭარბვალიანობის თვალსაზრისით, სხვათა შორის რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, მაქვს საფუძველს თქვა, რომ გამოწვევებს კარგად ხვდებით. ამავე დროს მინდა მოგახსენოთ, რომ უმოქმედო სესხები არის ისტორიულად დაბალ დონეზე, რაც ასევე ნიშნავს, რომ დაეხმარება ამ სიტუაციიდან კარგად გამოსვლას. და კიდევ ერთი ფაქტორი, რაც მინდა თქვა და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ არასაბანკო სექტორის რეგულირებაც დავიწყეთ, შეზდარებით, ასე ვთქვათ, რბილად, დაახლოებით 3 წლის წინ და არასაბანკო სექტორსაც, მიკროსაფინანსო სექტორსაც, რომელიც აბსოლუტურად ქაოტურად ვითარდებოდა და საკმაოდ დიდ რისკებს აგროვებდა, მათაც დაუწესდათ კაპიტალის მოთხოვები, ლიკვიდობის მოთხოვნები, რაც ნიშნავს, რომ ისინიც დღეს საკმაოდ კარგ სიტუაციაში არიან, რომ საკმაოდ მნიშვნელოვან შოკს გაუმკლავდნენ. არავინ საუბრობს და ჩემი პირველი კითხვა იქნება, რა ტიპის და რამდენი ტიპის შოკი მივიღეთ ჩვენ რეალურად ამ ყველაფრიდან. ეს არ იყო განჭრეტადი, როგორც თქვენ ბრძანეთ, რაღაც საშუალო სტატისტიკურიდან გამომდინარე, როცა რეცესია სხვადასხვა ფორმით და სხვადასხვა სიმძიმით უბრუნდება მსოფლიო ეკონომიკას. სრულად პანდემიურ შოკთან გვაქვს საქმე, რომელიც ისახება ყველა მიმართულებით, მაგრამ საქართველოს რამდენი და რა ტიპის შოკები მიიღო, რაც ალბათ კარგი შესავალი ექნება უკვე ჩვენს ძირითად თემებზე, ლარზე და სხვადასხვა თემებზე გადასასვლელად. ჩვენ ეხლა უყურებთ, შეიძლება ითქვას, ორ შოკს, ასე რომ დავახასიათოთ, ეს ერთი არის კორონავირუსის პანდემიისგან გამოწვეული შოკი, რომელიც არის ზოგადად ეკონომიკაში ნდობის და ასე ვთქვათ, იმედის შოკი, რადგანაც ყველა ელოდება, რომ სიტუაცია არის ცუდი და შეიძლება ის კიდევ
კიდევ უფრო ცუდი გახდეს, რომელსაც თან დაერთო ნავთობის ფასების ჩამოშლა და დრამატული დაცემის შოკი. ეს ორივე შოკი მოქმედებს სხვადასხვა მხრივ საქართველოს ეკონომიკაზე. და მოდით არ დავივიწყოთ, რომ ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ გვქონდა კიდევ ერთი შოკი. ხო? გასულ წელს, როდესაც მოხდა ფრენების შეჩერება რუსეთის ფედერაციიდან და ავიაემბარგო, ჩვენ გავიარეთ ეს შოკი და შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ კარგი სიტუაცია გვქონდა ყველა მიმართულებით აბსოლუტურად, რაც შეიძლება ყოფილიყო და გამოვდიოდით ძალიან კარგად ამ სიტუაციიდან და ამას კიდევ ეხლა ეს შოკი დაემატა, ხო? და როგორ ხდება გავლენა და როგორ ისახება ის ქართულ ეკონომიკაზე. არ დაგვავიწყდეს, რომ საქართველოს არ არის იზოლირებული, რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის არის დამოკიდებული რეგიონზე, გლობალურ ეკონომიკაზე და იმ შემთხვევაში, როდესაც ზოგადად აი ასეთი შოკი არის, მოთხოვნა ზოგადად ქართულ პროდუქციაზე მცირდება, ხო? ანუ ის მოთხოვნა, რომელიც უცხოეთიდან შეიძლება იყოს და იქ რა თქმა უნდა იქნება, მაგრამ უფრო დაბალი, ვიდრე სხვა შემთხვევაში იქნებოდა. ამავე დროს ნავთობის ფასები, ნუ ეს დაახლოებით იგივე სიტუაცია, რაც 2014 წელს იყო და 2015 წელს იყო, მოგეხსენებათ, გადმორიცხვები არის მნიშვნელოვანი წყარო საქართველოსათვის და ეს გადმორიცხვები დიდი ალბათობით შემცირდება, თქვენს გქონდათ ინფორმაცია თებერვლის თვეზე, მაგრამ ის შეასახავდა ინფორმაციას ინერცია იყო, რა თქმა უნდა. და სხვადასხვა ფაქტორებია, ხო? მაგრამ ეხლა კორონავირუსს თუ შევხედავთ, ხო, იქნა გამომდინარე, რომ აი ესეთი იზოლაცია თითქმის ყველა ცდილობს კარანტინის ფორმაში, ასე ზოგან ოფიციალური კარანტინია, ზოგან შეზღუდვებია, საქართველოდანაც მოთხოვნა უფრო ნაკლები იქნება იმპორტზე, ხო? თქვათ გასვლები, ტურისტული გასვლები და სხვა ყველაფერი შეზღუდულია, რა თქმა უნდა. ეს გარკვეულწილად დამაბალანსებელ როლს შეასრულებს. მაგრამ მნიშვნელოვანი ფაქტორი რაც არის ის, რომ აი ის პერიოდი, ხო, დაახლოებით თქვათ ბოლო 3-4 წელიწადი ფიქრობ, რომ საკმაოდ კარგად იქნა გამოყენებული იმისათვის, რომ გაანალიზებულიყო 2014-2015 წლის გაკვეთილები და რას გულისხმობ ამაში. პირველი არის ის, რომ როდესაც ასეთი შოკები ხდება, ამპლიფიკატორის როლს თამაშობს დოლარიზაცია ეკონომიკაში. რადგანაც თუ დოლარიზებული ეკონომიკა, ფინანსური სექტორი ეს კიდევ უფრო დამატებით წნეხს ქმნის და ეს არ აძლევს საშუალებას სისტემას, რომ უფრო კარგად გამოვიდეს. აქედან გამომდინარე, ჩვენ გავითვალისწინეთ ზუსტად ეს, როდესაც აი ამ 3-4 წლის განმავლობაში და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ეროვნული ბანკი მთავრობასთან ერთად ცდილობდა და ბევრი ნაბიჯი გადადგა იმისათვის, რომ დოლარიზაცია შეემცირებინა და დღეს დოლარიზაციის დაახლოებით 13-14 პუნქტით უფრო დაბალი მაჩვენებელი ვხვდებით, რაც ნამდვილად ძალიან კარგი არის ამ სიტუაციაში და კიდევ ერთი ფაქტორი, სხვა ფაქტორებიც არის, მაგრამ ეს არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. ეკონომისტები ნამდვილად ვერაულით ამას გვერდს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მაჩვენებელია, რომელიც თუ 2014 წელს 13.3% იყო მთლიანი შიდა პროდუქტის, გასულ წელს რეკორდულად დაბალი იყო 4.4% და ასევე გაგრძელდებოდა შემცირების ტრენდი ექნებოდა. ფიქრობთ, რომ აი ეს ყველაფერი უკეთეს სიტუაციაში გვაყენებს, რომ არ ყოფილიყო ეს ყველაფერი, შეიძლება ითქვას, რომ დღეს გაცილებით ცუდად ვიქნებოდა. კიდევ ერთი ეს არის ჭარბვალიანობა, მაგრამ ამაზე ფიქრობ, რომ შემდეგ იქნება შეკითხვები რეგულაციაზე და დავაკავშირებ ამ საკითხს. გვექნება ამაზე საუბარი. ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ, როგორ დავხვდით ამ პრობლემას, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით შეიქმნა, მაგრამ როგორ მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ანალიტიკისათვის შეიძლება ცოტა ადრე არის, ბევრი მიმართულებით თქვენ შემთხვევაში ეს პირველივე წუთებიდან დგება ხოლმე, როცა საუბარი და მსჯელობა და ფიქრი იწყება იმაზე, როგორ უნდა გავუმკლავდეთ. გეგმა, რომელიც ეროვნულ ბანკს აქვს, ის გეგმა, რომელიც მათ შორის ფინანსთა სამინისტროს მხრიდან ნაწილობრივ საჯაროდაც იყო გაჟღერებული, რა შედეგებზე არის ორიენტირებული? თქვენი შეფასება მაინტერესებს, ეროვნული ბანკის პრეზიდენტის შეფასება, როგორ მიუყვებით ამ გეგმას, რა სტრატეგიას ირჩევს საქართველო? ანა, მოდი ასე ვიტყოდი. ეროვნული ბანკი ყოველთვის არ მინდა ხა ცუდი პერიფრაზე გამომივიდეს წარსულიდან, მაგრამ არის მზად ამისათვის.
იმ პოლიტიკის გატარებით, რომელსაც ეროვნული ბანკი აკეთებს, ხო? ჩვენ ვქმნით ზუსტად იმის წინაპირობას, რომ ჩვენ ამისთვის მზად ვიყვნეთ. ეს არის თქვათ ბუფერების შექმნა, ზოგადად კაპიტალთან დაკავშირებით, ეს არის ბუფერების შექმნა ლიკვიდობასთან დაკავშირებით, ზოგადად იმის ცდელობა, რომ დაბალი იყოს უმოქმედო სესხების დონე ქვეყანაში. მინდა გავიხსენო ერთი ძალიან ცნობილი ეკონომისტი და ეს ხო ფედერალიზმის მმართველი, ყველაზე დიდი ხნის განმავლობაში იყო. არა, ეს უილიამ მაკჩეზნი მარტინი, რომელიც 1951-70 წლებში იყო ფედერალური რეზერვების პრეზიდენტი და მას აქვს ასეთი გამოთქმა, ზუსტად ქართულად არ ითარგმნება, არ ვიცი შესატყვისი, მაგრამ ეროვნული ბანკის დანიშნულება არის ის, რომ როდესაც ბუმია, ხო, ზუსტად მაშინ შეაჩეროს ეს ბუმი და მიიღოს ესეთი ზომები, რომ ამ ბუმმა არ დააგროვოს მოწყვლადობები და რისკები ეკონომიკაში. და ზუსტად აქედან გამომდინარე მოქმედებდა ეროვნული ბანკი. რომ იქნება მომავლის სამოქმედო გეგმა. მომავლის სამოქმედო გეგმა არის ამ შემთხვევაში ის, რომ ის ბუფერები, რაც დაგროვილი გვაქვს, ამ შემთხვევაში ლიკვიდობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ მაჩვენებლებით შემოვიღეთ საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკის შესაბამისად, კაპიტალის ხრივის ბუფერები, რაც დაგროვილი გვაქვს და რაც არის საკმაოდ კარგი, მივცეთ ამ ბუფერებს საშუალება, რომ შთანთქვას ის ზარალები, რომელიც შეიძლება წარმოიშვას ამ სიტუაციაში და მოდით ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა სირთულეები იქნება, ამის გარეშე არ იქნება, იმიტომ რომ იქნება გამომდინარე, რომ ტურისტი ვერ ჩამოვა ქვეყანაში, ანუ სერვისები, მომსახურების სექტორში, ტრანსპორტში, სასტუმროების პრობლემა მარტივად რომ ვთქვათ რა. რა თქმა უნდა, ამას გავლენა ექნება და გარკვეულწილად გაიზრდება უმოქმედო სესხები, მაგრამ ზუსტად აი ეს ბუფერები, ხო, რაც არის დაგროვილი და რასაც დრო ვავსებდით ეროვნული ბანკის პოლიტიკის სწორი პოლიტიკის გამო საშუალებას მოგცემს გადავიტანოთ, ანუ შთანთქას ამ ბუფერებმა ის სირთულეები დროებითი და მემჯერა რომ ეს დროებითია და ამავე დროს აი ამ პერიოდში, ხო, კარგად მოხდეს ისევ დაფინანსება დაკრედიტება იმისათვის, რომ შეძლოს ეკონომიკამ იქნება მოთხოვნა შედარებით აქტიური და ოპტიმისტური. მიმდინარე ამბებზეც უნდა გადავიდეთ. ბანკებთან დაკავშირებით, რომელიც მათ მიიღეს სამთვიან არ დადეგებთან მიმართებით, ეს იყო თუ არა მათ შორის ამ ნაწილის დამსახურება, რომელთაც მათ ჰქონდათ ამის რესურსი, საიდან გამოიყვანეთ, რომ ვიცით, რომ თავრობის ხელმძღვანელთან, ბანკების ხელმძღვანელთან შეხვედრაზე იყავით თქვენც, როგორ გამოიყვანეთ ეს რა შესაძლებლობა არის მომხმარებლებისათვის და ბანკებისათვის რამდენად შეიძლება იყოს რაღაცა გამოწვევა. იცით, მინდა ვთქვა, რომ ეს იყო მიუხედავად რომ ჩვენ გვაქვს შეხვედრები, რა თქმა უნდა, ბევრ და რაღაც ამასთან დაკავშირებითაც რაღაც არასწორი ინფორმაციები წავიდა, რომ მათ აიძულეს ეს გაეკეთებინა და ამ შემდეგ ნამდვილად არ ყოფილა ასე. ბანკები? დიახ, და იყო ასეთი ინფორმაცია, რომ მას აიძულეს რომ ეს გაეკეთებინათ. ეს იყო მათი ინიციატივა აბსოლუტურად, რადგანაც მათ ნამდვილად აქვს სოციალური პასუხისმგებლობა და შეიძლება ითქვას, რომ ძალიან კარგად გრძნობენ ამ სიტუაციას და მე როგორც ვიცი, მე მაშინ საქართველოში არ მუშაობდი, მაგრამ 2008 წლის ომის პერიოდშიც, რუსეთთან ომის პერიოდშიც მოხდა ასეთი რამ და როდესაც მოხდა აი ამ შეღავათის მიცემა და ზუსტად აი ის რაც გითხარით, რომ თქვათ ის ბუფერები რაც დაგროვილი არის, საშუალებას აძლევენ კომერციულ ბანკებს, რომ აი ასეთი გადავადება გააკეთონ და იმ მოკლევადი ამ პერიოდში, როდესაც სესხებელს შეიძლება სირთულე ქონდეს შექმნილი ამ სესხის მომსახურებასთან, რა თქმა უნდა, ეს მათთვის შეღავათია. მაგ ბევრი საუბარი იყო იმაზე, რომ რამდენად არის ეს ნამდვილად შეღავათი, იმიტომ რომ შემდეგ მათ გარკვეული პროცენტმა გადაიხადო. არჩევანი მეგონი მომხმარებლება. ეგონა ნაწილს მომხმარებლობის რომ უბრალოდ ჩამოწერა. ნამდვილად ძალიან კარგი და მოსაწონი ნაბიჯი იყო კომერციული ბანკების მიერ, რომლებიც ვერ შეძლებდნენ ამის გაკეთებას, სხვა შორის მიკროსაფინანსო ორგანიზაციებიც მუშაობენ ახლა ისეთი გამოვიდა ანონსი, რომ მიკროსაფინანსო მაგრამ ეს იყო
ნამდვილად ნებაყოფლობითი, არავის არ დაუვალებია და ძალიან რთულია და არასწორი იქნება ამ შემთხვევაში კერძო სექტორის წარმომადგენლებს დაავალდებულო. რამე თქვა, დაახლოებით იგივე სიტუაცია იყო, რაც თქვა სასწრაფის განმავლობასთან დაკავშირებით, ვისაც უნდა და შეუერთდა და ვისაც არ უნდა და არ შეუერთდა. ჩვენ ყველას გვესმის, რომ რესურსი გარდა შიდა სტიმულირებისა, ბუფერებისა, სხვა ტიპის გადაზღობებისა, რაც ეროვნულ ბანკს გააჩნია, აუცილებელ საჭიროებას, მე ვიტყოდი, სასიცოცხლოს მოითხოვს რესურსები, მოზიდვა, საგარეო რესურსების ამაზეა საუბარი. გუშინ იყო პირველი მერცხალი, შეიძლება არა კონკრეტულად საქართველოსთვის გამოხატული თანხის მოცულობით, მაგრამ დაფიქსირდა თქვენი ფინანსთა მინისტრის და სავალუტო ფონდის წარმომადგენლის თანდასწრებით, რომ სავალუტო ფონდი თავისი რესურსებით სრულად დგას საქართველოს გვერდით. დაადასტურა ფინანსთა მინისტრმა და ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა თავის გზავნილში, რომ ფონდის პროგრამის მოცულობით გაზრდაზეც მიმდინარეობს საუბარი, კიდევ ვისთან, აიფაებიდან და რა რესურსებზე გვექნება წვდომა. თქვენ 2008 წელი ახსენეთ და მახსოვს მაშინდელ ფორს მაჟორში არასრულ 4 მილიარდამდე მოგროვდა თანხა. რას ვაპირებთ ახლა და რა მიმართულებებზე ვაპირებთ აგრესიულად განაცხადის გაკეთებას? აქაც ფიქრობ, რომ იმ მიდგომამ, რომელიც ჩვენ მქონდა, გაამართლა და ჩვენ ამ შემთხვევაში გულისხმობ ხელისუფლებას. ეს არის ეკონომიკური გუნდი, მოდით ასე ვთქვათ, ეროვნული ბანკი და მთავრობა, ეკონომიკური გუნდი, მოდი ამას ამ ტერმინს გამოვიყენებ, ჯობია ამ შემთხვევაში, ხო? ინგლისურად უფრო კარგად ერთ authority-დან. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გვაქვს საერთაშორისო სავალუტო ფონდის მიერ მხარდაჭერილი პროგრამა. და ზოგადად რატომ არის ეს პროგრამა კარგი? როდესაც ასეთი პროგრამა მიმდინარეობს, ეს არის ხარისხის ნიშანი იმის, რომ მაკროეკონომიკური პოლიტიკა ქვეყანაში არის სწორი. თუ ფონდი ასეთ საერთაშორისო სავალუტო ფონდი ასეთ ხარისხის ნიშანს არ გასცემს, ანუ თუ მიმოხილვები არ ხდება, ეს ნიშნავს, რომ მაკროეკონომიკური პოლიტიკა არ არის სწორი და რაღაცა პრობლემები არის, რომელზეც თქვათ სავალუტო ფონდი ფიქრობს, რომ გამოსასწორებელი. პროგრამა, რომელიც ჩვენ დავიწყეთ, მიმდინარეობდა ძალიან კარგად. მე სხვა შორის ბევრ პროგრამაზე მიმუშავია, მე თავადაც და რომ ვადარებდი ხოლმე ანალოგებს, აქ ბევრი პროგრამა არსებობს, ყოველგვარი შეფერხების გარეშე და კარგად მიმდინარეობდა. მაგრამ და ეს პროგრამა იწურებოდა წელს აპრილში. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ იწურებოდა, ჩვენ შარშან დეკემბერში ეკონომიკურმა გუნდმა მივიღეთ გადაწყვეტილება და მაშინ ალბათ ბუნებრივია ხო, რომ ვერანაირ კორონავირუსზე ვერ ვიფიქრებდით, თუმცა იქნა გამომდინარე, რომ ზოგადად მაინც რთული წელი იქნებოდა ალბათ არჩევნების გამო, გადაწყვეტილდა, რომ მოგვეთხოვა გაგრძელება ამ პროგრამის და გავაგრძელებინეთ 1 წლით. ამავე დროს გავაგრძელეთ ისე, რომ მოცულობა თანხის, რომელიც უნდა მიგვეღო, არ გაგვიზრდია. იგივე დარჩა, უბრალოდ ყოველ 6 თვეში უფრო ნაკლებ თანხას მივიღებდი და ზოგადად თანხაც საკმაოდ დაბალი იყო. შეიძლება ითქვას სიმბოლური თანხა იყო, რასაც ფონდისგან ვიღებდით. მაგრამ კარგი და წინდახედული რა იყო ამაში, რომ ის, როდესაც გააქვს ასეთი პროგრამა, საშუალებას გაძლევს, რომ ნებისმიერ დროს რაც შეიძლება ჩქარა გააკეთო მობილიზება რესურსების, რომელიც საჭიროა იმისათვის, რომ გაუმკლავდეს შოკებს და თქვათ, ჩემ საუბრებს თუ გადახედავთ ადრე თქვენთანაც ყოფილვარ სხვა, მაგრამ მე ყოველთვის ვამბობ, რომ შოკი ყოველთვის შეიძლება მოხდეს და ვამბობდი და ამისათვის ვზაობა ყოველთვის უნდა იყოს ეკონომიკაში. და ეხლა გვაძლევს ეს საშუალებას, რომ ეს მობილიზაცია გავაკეთო და ისევ და ისევ რატომ არის საერთაშორისო სავალუტო ფონდი მნიშვნელოვანი? თუ არსებობს საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამა, ის უკვე სხვა დონორებს აძლევს კომფორტს, რომ ასევე დახმარება გააკეთო. გუშინ თქვენ კონკრეტიკისაგან თავი შეიკავეთ, არ ყოფილა არც რიცხვები დასახელებული, ახლაც მიზერი ახსენეთ, მხოლოდ შეგიძლიათ თუ არა და რამდენად შეგვიძლია დაახლოებით ვისაუბროთ რიცხვებზე, მონაცემებზე და სხვა რომელი ორგანიზაციები შეიძლება იყვნენ. მიზერი, როდესაც ვისაუბრე და მინიმალური თანხა, მე ვსაუბრობდი იმ პროგრამაზე, რომელიც ახლა გვაქვს. დამტკიცებულია, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში არ ვლაპარაკობ მიზერს ნამდვილად. მე გუშინაც აღვნიშნე, რომ ეს იქნება მნიშვნელოვანი და მატერიალური თანხები იმისათვის, რომ ამ საგადამხდელო ბალანსის, ახლა ჩვენ გვაქვს საგადამხდელო ბალანსის შოკი, ხო? იმიტომ რომ ტურიზმიდან არ იქნება შემოსავალი, გამსახურებიდან არ იქნება შემოსავალი, გადმორიცხვების შემცირდება და სხვა კაუნტერფაქტორებიც დავასახელე, ხო? მაგრამ ყველაფერი ერთად მაინც ამ დანაკლისს ქმნის. ორგანიზაციები, რომელიც ასევე შეუერთდებიან ამას, ეს არის მსოფლიო ბანკი, ეს არის აზიის განვითარების ბანკი,
ევროპის საინვესტიციო ბანკი და ასევე სხვა შედარებით კომუნიკაცია მათთან უკვე დაწყებული. რა თქმა უნდა, მაშინვე დაიწყო კომუნიკაცია და უკვე ეს ამ ყველაფერმა უნდა შექმნას ის პაკეტი, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ეს პერიოდი კარგად გავიაროთ. ლარი და მონეტარული განაკვეთი გუშინდელი, ვიდრე ამაზე გადავალ, სავალუტო ფონდიდან გამომდინარე, გუშინ ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი ბატონი პაპუნალეჟა ვაგსტუმრობდა საქმიან დილაში, მან განაცხადა, რომ გადაწყვეტილება, რაც კომერციულ ბანკებთან დაკავშირებით იქნა მიღებული რეგულირების შერბილების თვალსაზრისით, ეს გაცილებით ადრე იყო, ჩვენთვისაც განჭვრეტადი იყო, თქვენგან იყო გარკვეული იმპულსები, რომ თქვენ აკვირდებოდით ბაზარს და ეს არ არის მთლად კავშირში კორონავირუსთან, დროში შეიძლება დაემთხვა და სავალუტო ფონდიც ამასთან დაკავშირებით საქმის კურსში საერთო მეინფრეიმიდან გამომდინარე საქმის კურსში იყო. მე მაინტერესებს უკვე ვიდრე განაკვეთის თემაზე გადავალთ, რამდენად განჭვრეტადია ნავთობის ფასებიდან გამომდინარე, უკაცრავად, მაგრამ ესე მიწევს ჩვენს ენაზე, რომ ეს უფრო მნიშვნელოვანია ამ წუთში ვიდრე კორონავირუსის შოკი, უკაცრავად ესე რომ ვამბობ, მაგრამ ჩემთვის ასეა, რაც ხდება და სავაჭრო პარტნიორების საკმაოდ მძიმე ვითარებიდან გამომდინარე, მათი ვალუტებიც უფასურდება. რაზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ ლარის კურსთან მიმართებაში? დღეს თქვენ 40 მილიონი დოლარის გაყიდვას აანონსებს. გუშინ ეროვნულმა ბანკმა პირადად ჩემთვის დაიტოვა კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი იარაღი თავის ასე ვთქვათ მონეტარული და სხვა ზეგავლენის შესანარჩუნებლად. რა არის გეგმა უახლოეს დღეებში? აი თქვენ საუბრობდით ახლა გიორგი ლარის კურსთან დაკავშირებით, სიტუაციასთან დაკავშირებით, სხვა ვალუტებთან დაკავშირებით, ხო? იცით, საკმაოდ ისეთი არაორდინალური სიტუაცია შეიძლება მსოფლიოში შექმნილი. აი თქვენ გუშინ გისმენდით და ცოტა რა ბელეტრისტიკაში გადახვედით ნოდარ დუმბაძის მებები აილიკო და ილარიორიდან გააკეთეთ რაღაც პერიფრაზი დღევანდელ სიტუაციაზე, ხო? მოდი მეც ძალიან ვერიდები ხოლმე ზოგადად ასეთ რამეს, მაგრამ მოდი ერთხელ მეც გამოვიყენებ ასეთ რამეს. აი იმ სიტუაციაში, როდესაც ობიექტურად ალბათ ყველა საუკეთესო სოპრანო, მეცო-სოპრანო დღეს სოფლიოში ანიტა რაჭელიშვილი, როდესაც ცარიელ დალბაში გამოდის დამღერის. მაშინ როდესაც საფეხბურთო მატჩები მაყურებლების გარეშე იმართება, ხო? აი ამ სიტუაციაში და როდესაც აქ უკვე ბელეტრისტიკა აღარ იქნება, მაშინ როდესაც სასაქონლო ბიძები ჩამოშლილი არის და გუშინაც წუხელაც ამის მაგალითი იყო, ალბათ არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ ამ შემთხვევაში ლარი არის გაუფასურებელი, ხო? ეს არის ის, რაც სხვანაირად არ შეიძლება მოხდეს. რთულია, რომ სხვანაირად მოხდეს. მაგრამ მნიშვნელოვანი აქ არის ის, რომ როგორ ხდება რეაგირება, როგორ ხდება იმ გამოწვევებთან გამკლავება, რომელიც დღეს გვაქვს. ჩვენ ვიყენებთ ყველა ბერკეტს, რომელიც შეიძლება არსებობდეს ამ შემთხვევაში. ჩვენ აბსოლუტურად კარგად გვესმის, რა სირთულეებთან არის ეს დაკავშირებული. ძალიან კარგად ვაანალიზებთ ამას და გვესმის. მაგრამ წინასწარვე გამდით ნაბიჯებს ამასთან დაკავშირებით, იგივე დოლარიზაციასთან შედარებით, იგივე ბუფერებთან დაკავშირებით, იგივე ჭარბვალიანობასთან დაკავშირებით. ამიტომ დღეს ჩვენი ზომები იქნება სიტუაციიდან გამომდინარე. იქნება საჭირო გაყიდვა, გავყიდით. თუ ამას ექნება მნიშვნელობა. იქნება სიტყვაზე ვამბობ, რეზერვების შემცირება საჭირო ვთქვათ ლარში, უცხოურ ვალუტაში. დღეს ჩვენი რეზერვები 3 მილიარდს აჭარბებს, ხო ბატონო? დიახ. იქნება სხვა ზომები მისაღები საპროცენტო განაკვეთთან დაკავშირებით, რეფინანსირებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. საგანგებო სხდომის მოწვევა იქნება. საგანგებო სხდომას ვახსენებ, ხო და ერთხელ გამოიყენეთ კიდევ. იმდენად დიდია გაურკვევლობების დონე, რომ დღეს ძალიან რთულია წინასწარ თქვა, რომ მე გავაკეთებ ამას, მაგრამ რაც შემიძლია ნამდვილად თქვა, რომ გავაკეთებთ იმას, რაც არის, ასე ვთქვათ, აპრობირებული, რაც არის გაანალიზებული და რაც იმ ინფორმაციებზე დაყრდნობით, რაც ჩვენ გვაქვს, გვიკარნახებს, თუ რა უნდა გავაკეთოთ ამ სიტუაციაში. ბოლო კითხვა გისმენთ ბატონო კობა, ჩემი მხრიდან ინფლაციის სამიზნე მაჩვენებელი თქვენ დასახელებული ქონდათ, თქვენ ამდენიმე დღის წინ ერთ-ერთ სხვა ეთერში ახსენეთ, რომ ეკონომიკური ზრდა თავისთავად გადასახადი იქნება. კონკრეტული რიცხვი არ დაგისახელებიათ. პირველ რიგში მაინტერესებს თუ შეგიძლიათ თქვენ
დღეს კონკრეტული რიცხვის დასახელება ეკონომიკური ზრდის შესაძლო ვარიანტისა იმ სცენარით, რომელსაც თქვენ უყურებთ, მიუხედავად ბევრი გაურკვევლობისა, ინფლაციის სამიზნე მაჩვენებლის გადახედვა თუ იგეგმება, რას უყურებს, რა შესაძლებლობებს ჩანს და კიდევ ერთ კითხვას დავამატებ აქვე და მოკლედ მინდა რომ ამ ყველაფერზე მიპასუხოთ რომ მოვასწროთ. ეკონომიკის სტიმულირების ნაწილში ეროვნული ბანკის როლს სათხედავთ იმ გამოწვევების ფონზე, რაც ლართან დაკავშირებით ვისაუბრეთ და იმ ინსტრუმენტების გამოყენებით, რაც შეიძლება ეროვნულ ბანკმა გამოიყენოს. ანა, ამ სიტუაციაში მე ჩემთვის ძალიან რთულია რომ ჯერ რაიმე შეფასება მოგცეთ, იმიტომ რომ ასეთი შეფასება ჯერჯერობით არ არსებობს. ვიცით რომ დაბალი იქნება, რა თქმა უნდა, და ეს გარკვეულწილად აისახა კიდევაც თქვა ჩვენ გუშინდელ პრეს-რელიზში, ხო? ჩვენ არ დაგვიმალავს რომ გაურკვევლობა არის ძალიან დიდი და იგივე საპროცენტო განაკვეთთან დაკავშირებით, თქვა ეს იქნება ზრდა მომავალში თუ ეს იქნება შემცირება საპროცენტო განაკვეთის, ეს უნდა დაგვანახოს დრომ. რაც შეეხება ინფლაციას და სამიზნე მაჩვენებელს, ანუ სამიზნე მაჩვენებელი იგივე არის, სამიზნე მაჩვენებელი არ იცვლება, ეს არის მაჩვენებელი, რომელიც უნდა გავზარდოთ და შევამციროთ რაღაც შოკების გამო. სამიზნე მაჩვენებელი ეს არის საშუალოვადიან პერიოდში, ხო? საშუალოვადიან პერიოდში ჩვენ ინფლაცია 3%-თან ახლოს უნდა გქონდეს. აქედან გამომდინარე იმის და მიხედვით თუ რა სიტუაცია გვექნება, თუნდაც აპრილში, როდესაც შემდეგი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთია, ჩვენ ან ავწევთ საპროცენტო განაკვეთს, ან დავწევთ თუ გააჩნია რომელი ეფექტი უფრო გადაძალავს ნომინალური ეფექტური კურსის გავფასურების თუ მოთხოვნის შემცირების. მე შემიძლია გითხრათ, რომ საშუალოვადიან პერიოდში ინფლაცია აუცილებლად დაუახლოვდება სამიზნე მაჩვენებელს. არ შეიძლება სხვანაირად სანაცვლოდ, არ შეიძლება რომ შოკები მუდმივად ხდებოდეს. შოკები ხდება მაგრამ მუდმივად ალბათ მისი მოხდენის ალბათობა მაინც უფრო ისინი გრძელვადიანი არ არის. აქედან გამომდინარე, თქვა იგივე ზრდის პროგნოზიც, იგივე ინფლაციის პროგნოზიც გადახედვაც, ანუ შეიძლება გაცილებით უფრო ადრე მივიდეთ იქამდე, შეიძლება ცოტა უფრო გვიან მივიდეთ, მაგრამ პოლიტიკა და ის ბერკეტები, რომელსაც გამოვიყენეთ, ყოველთვის მიმართული იქნება იმაზე, რომ საშუალოვადიან პერიოდში 3%-თან ახლოს ვიყო. და ის იქნება თანხმედრაში იმ მაკროეკონომიკური სტიმულირების მეორე გეგმასთან ჩვენი ბოლო კითხვა, რომელზეც გუშინ ფინანსთა მინისტრი საუბრობდა თქვენი და სავალუტო ფონდის წარმომადგენლის თანდასწრებით, რამდენად თანხმედრაშია თქვენი. დიახ, იცით, თავისთავად მოდით თან ცოტა ლოგისტიკასაც რომ გადავხედოთ, ხო? აი, თქვა იგივე საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამა, საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამას აქვს სამი ხელმოწერა, ხო? ჩვენ შემთხვევაში ეს არის ფინანსთა მინისტრი, ეკონომიკის მინისტრი და ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. და ჩვენი გვთანხმდებით ძალიან ბევრ რამეებზე, ხო? იქ არის ჩვენი განზრახულობის წერილი, რომელსაც მე მხარს უჭერს საერთაშორისო სავალუტო ფონდის დირექტორთა საბჭო და აი ამის მერე ხდება, თქვა თანხების გადმორიცხვა და ამ პროგრამის. ასე რომ ჩვენ ეს შეთანხმება უნდა გქონდეს, სხვანაირად შეუძლებელიც იქნება. ანუ ჩვენ უნდა გავაკეთოთ რა ჩვენ მხრიდან არის გასაკეთებელი და მე გითხარით ამასთან დაკავშირებით, რომ ამ შემთხვევაში მოხდება მონეტარული პოლიტიკასთან დაკავშირებით იმის და მიხედვით როგორ განვითარდება სიტუაცია, ანუ თუ მოთხოვნა ძალიან შემცირდა, მაშინ შევამცირეთ საპროცენტო განაკვეთს, თუ არა და პირიქით, იმიტომ რომ ჩვენ მაინც უფრო განსაკუთრებით სხვა მდგომარეობაში ვართ წინა შოკის გამო, ვიდრე სხვა ქვეყნები არიან დღეს. და რაც შეეხება იმასთან დაკავშირებით, რომ საბანკო სისტემა და ფინანსური სექტორი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად ამ სიტუაციაში, იქ როგორც გითხარით, საშუალებას მივცემთ იმ დააგროვილ ბუფერებს, რომ შეიწოვონ ის ზარალები და სირთულეები, რაც დღეს გვაქვს და ეს საშუალებას მისცემს მათ, რომ კვლავ გააგრძელონ მუშაობა, ეკონომიკის დაკრიტება. რა თქმა უნდა, ისეთი აქტიური არ იქნება, როგორც ადრე იყო, ხო? მაგრამ როგორც მინიმუმ ეს კარგი პლატფორმა იქნება, რომ კარგად შეინახოს ეს სისტემა და როგორც კი აი ეს შოკი კორონავირუსის გადაივლის, უკვე ძალიან კარგად გააგრძელოს, ისევ დაუბრუნდეს ველველკალაპოც და კარგად გააგრძელოს დაფინანსება ეკონომიკის. ფანდრაიზინგში, თანხების მოზიდვაში მიმდინარე გადასაზღვევად იქნება თუ არა რაიმე ჭერი თუ შეიძლება რაღაცის თქმა, რომ ვაპირებთ ტარგეტირება გვაქვს მილიარდზე, 2-ზე, 3-ზე, არის ამაზე ნაფიქრი თუ ჯერჯერობით მიდის უბრალოდ საერთო ჩარჩოზე მუშაობა? რა თქმა უნდა, ამაზე არის გიორგი ნაფიქრი. ანუ როგორც მინიმუმი ეს უნდა იყოს, თქვათ, იმ თანხის, იმის შესადარისი რა შოკიც აქვს ეკონომიკას, როდესაც თქვათ ამის დათვლა გახდება შესაძლებელი, საგადახდელო ბალანსის დანაკლისთან მიმართებით ვამბობ, აქედან გამომდინარე
გამომდინარე, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ვეცდებით, რომ იმისათვის, რომ კიდევ უფრო წინდახედულები ვიყოთ, ვთქვათ, უფრო მეტი ფინანსური რესურსის მობილიზაცია გავაკეთოთ, ვიდრე სხვა შემთხვევაში იქნებოდა, რა თქმა უნდა. კარგი, მადლობა. კობა გვენეტაძე, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ხმურობდა სულ რამდენიმე წუთში მასთან საუბარს ნახავთ უკვე BMG-ზე, ეს ამ კვირის ინტერვიუ იყო და დარწმუნებული ვარ, რომ ეროვნული ბანკი არსებული ვითარებიდან გამომდინარე, როგორც მოქმედებას აპირებს, მან დაადასტურა, რომ იმოქმედებენ მთავრობასთან ერთად სიტუაციიდან გამომდინარე, რომელიც სრულიად არაორდინალურია და გამოიყენებენ ყველა იმ მათ ხელთ არსებულ შესაძლებლობებს, რომელიც ფინანსურ სისტემასაც საკმაოდ კარგ ფორმაშია და გამოიყენებენ საიმისოდ, რომ იმოქმედონ ვითარებიდან გამომდინარე. მადლობა ბატონო კობა სტუმრობისათვის. ეროვნული ბანკი მზადყოფნაშია პროცესების მიმდინარეობის შესაბამისად იქონიოს სწრაფი რეაგირება, ასეთია პოლიტიკა და მზაობა მარეგულირების მხრიდან, რომლის მიერ ბოლო 2 დღეში გაჟღერებულ გადაწყვეტილებებსა და პროგნოზებს პირდაპირ ასახვა ბიზნესზე უნდა კონდეს. როგორ აფასებს უმსხვილესი ბიზნეს გაერთიანებას ეპის მიერ გადახედილ საბანკო რეგულაციების შემოთავაზებულ ვერსიას და მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის სხდომის შედეგებს ლევან მეფხოძესთან BMG-ის აღმასრულებელ დირექტორთან გავაგრძელებთ რამდენიმე წუთში საუბარს. საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ ეროვნული ბანკის მხრიდან ფიზიკურ პირებზე სესხების გაცემის წესში ცვლილებები დადებითად შეაფასა. ბიზნეს ასოციაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ეწერა, რომ მთავრობამ და ეროვნულმა ბანკმა აუცილებლად უნდა გააგრძელონ ფიქრი რეგულაციების შემდგომ შეგრძნებაზე თუ სხვა დამატებით ღონისძიებებზე. როგორია გუშინდელი მონეტარული პოლიტიკის კომიტეტზე მიღებული გადაწყვეტილების შეფასება, ლევან მეფხოძესთან BMG-ის აღმასრულებელ დირექტორთან ვიწყებთ საუბარს საქმიანი დილის ეთერში, რომელიც გვერდდება დისტანციურად. ბატონ ლევან, მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენ ალბათ ადევნებდით თვალყურსაც კობა გვენეტაძესთან ინტერვიუს ამ ნაწილს პირველ რიგში იმ განცხადების მიღმა, რომელიც ეხება რეგულირებაზე ცვლილებებს, მითხა გუშინდელ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით თქვენი შეფასება მოვისმინო. ელოდებოდით თუ არა განაკვეთის 9%-ზე დატოვებას, როგორ აფასებთ ამ გადაწყვეტილებას და მათ შორის იმ ანონს ეროვნული ბანკის მხრიდან, რომ დღეს 40 მილიონს გაყიდის შესაბამისად ვალუტაზე წნეხის შესამცირებლად, როგორი არის თქვენი პოზიცია? მოგესალმებით, დიდი მადლობა და დილა მშვიდობის ყველას, დილა მშვიდობისა. დილასაც და ამ დილასაც მშვიდობა და მე მგონი ეს დღეები ძალიან დაგხვდება ყველას. რაც შეეხება ეროვნულ ბანკს, ჩვენი განცხადება იყო სასახარო ის რეგულაციების შეგრძნება, რომელიც მოხდა არის მნიშვნელოვანი და აუცილებელი, თუმცა ბუნებრივია ეს პროცესი დაწყებული იყო მანამ, სანამ კორონავირუსთან დაკავშირებული საკითხები დაგიებოდა მის რიგში და ბუნებრივია ახალი გამოწვევები ჩვენ ახალ გარკვეულ კონjunktურას გვთავაზობთ. შესაბამისად, ეროვნულ ბანკს ასევე მოუწევს ამ გამოწვევებზე უფრო აქტიური საპასუხო ღონისძიებების შემოთავაზება. მათ შორის ბუნებრივია ახლა რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ეს არის ინტერვენციები, მე უსმენდი ეროვნული ბანკის პრეზიდენტს და მე ძალიან კარგად მეჩვენა მისი გადაწყვეტილება, მისი იგი გახმოვანებული ფრაზა, როცა ის საუბრობს იმაზე, რომ ეროვნული ბანკისთვის არც გაზრდა და არც შემცირება რეზერვებისა არ არის პარაცია და მთავარი არის სტაბილურობა. ეს ნიშნავს იმას, რომ ინვესტორებისთვის არის კარგი სიგნალი, რომ თუ კი ეროვნულ ბანკს დასჭირდა ინტერვენციები სავალუტო ბაზარზე ამას განახორციელებს. ეს ბუნებრივია დღევანდელი გადაწყვეტილება, რომ გამოიტანოს 40 მილიონი და გაყიდოს ამის გამოხმეურებაა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბაზარზე სპეკულაციურად განწყობები შენელდეს, იმისაც რომ ბაზარი დამშვიდდეს და ბუნებრივია, რომ ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად ბიზნეს გარემოს სტაბილურობა. ბიზნეს ასოციაცია თავად და ბიზნეს ასოციაციის წევრები საკმაოდ აქტიურ კონსულტაციებში არიან სხვადასხვა ფორმატებში მთავრობასთან და რეგულატორებთან. რამდენად ფლობთ ინფორმაციას იმ დამატებით მასტიმულირებელ ღონისძიებებზე, თქვენ ნაწილობრივ ეროვნული ბანკის როგორც რეგულატორის თქვათ განზრახვები გარკვეულწილად უკვე შეაფასეთ, მაგრამ რა აკლია და არის შეგიძლია თუ არა დაანონსოთ წინასწარ, რაც განუხრელად გადაწყვეტილია, თქვათ საიმისოდ, იგივე თქვათ ფინანსთა მინისტრმა გუშინ მაკროეკონომიკური სტიმულირებისთვის ბოლო დეტალებს გავდივართ სავალუტო ფონდთან შეთანხმებისაო და კიდევ მეორე ტალღა იქნება სტიმულირებისო. რაზე უნდა გააკეთოს რეგულატორმა და მთავრობამ ძირითადი აქცენტირება საიმისოდ, რომ ბიზნესმა რთულ ვითარებაში, არაპროგნოზირებად ვითარებაში მიიღოს მაქსიმალური გადაზღვა. ბუნებრივია, გიორგი, ძალიან რთული კითხვაა, რასაც შესვავ, იმიტომ რომ სხვა შორის გუშინ ეწერა ბატონ ლაშა ხუთიშვილს, ფინანსის მოადგილე ძალიან კარგი
პოსტი, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ნებისმიერი ტიპის სტიმულირებაზე შეგვიძლია ლაპარაკი ვიფიქროთ იმას შემდეგ, რაც გვეცოდინება ის ზიანი და ზიანის მასშტაბები, რომელიც ჩვენ საბოლოო ჯამში დაგვიდგება გარკვეული პერიოდის მერე, რაც ეს ეგრეთ წოდებული ტალღა, ეს ცუნამი, რასაც პანდემია ქვია, გადაგვივლის. ამიტომ ბუნებრივია ამ ეტაპზე რაც არის გაჟღერებული, ეს არის ფისკალური, ასე ვთქვათ, მხარდაჭერის მექანიზმები კონკრეტული სექტორებისთვის არის ის მოკლევადიანი და ის რის გაკეთებაც ახლა შეეძლო ბუნებრივია მთავრობას, მაგრამ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს მხარდაჭერა არ შეჩერდება ერთ სექტორზე, იმიტომ რომ ყველა კარგად ხვდება, რომ დომინოს პრინციპითაა ყველაფერი ერთმანეთზე აწყობილი, არის ღირებულების ჯაჭვი, მიწოდების ჯაჭვი, რომელიც პროდუქციას ქმნის და საბოლოო ჯამში ეს ჯაჭვი არის დარღვეული და ყველა კომპონენტს ამ ჯაჭვის დღეს პრობლემა აქვს. ბუნებრივია, რომ ამ შემთხვევაში მას შემდეგ რაც გვეცოდინება თვითონ ამ ჯაჭვში რა ნეგატიური ეფექტი ექნება, მე შეიძლება კონკრეტული ფიქრი კონკრეტულ ასე ვთქვათ მხარდაჭერაზე, მაგრამ თავარი რაც ამ ეტაპზე მნიშვნელოვანია გავიგოთ, თუ კი ეს სტიმულირება იქნება, ანუ ჯერ არის სადუშაო ფული, უბრალოდ ჯერ არის რაც გვჭირდება, მე სადუშაო ფული, ხო? შესაბამისად თუ გვეცოდინება ფული საიდან მოდის და რა ფული გვექნება, მე გადანაწილებაც შესაბამისი იქნება. თავარი აქ არის ორი მომენტი, ხო? ერთი რომ ეს ფული შეიძლება მთავრობა მიშოს გარედან მოიტანოს და ისე ხოს, საუბარი არის სავალუტო ფონდზე და საუბარია მსოფლიო ბანკზე და გუშინ ძალიან კარგად და სწორი აქცენტებია, რომ ალბათ ამ გზით უნდა წავიდე და არის მეორე გზა, რომელსაც დღეს დაუშვათ ბრიტანეთი, ევროკავშირი მიმართავს, ეს არის ეგრეთ წოდებული რაოდენობრივი შემსუბუქების, როცა თვითონ ცენტრალური ბანკები ახდენენ ეგრეთ წოდებული ჩატუმვას ფინანსური რესურსების ეკონომიკაში და ამას გარკვეული ნეგატიური ეფექტი შეიძლება ჰქონდეს, ხო? ჩვენი ეს ფულის ბეჭდვის მაგივრად ბუნებრივია ამ ეტაპზე ჯობია სწორედ გარედან მოტანილი თანხა და ძალიან კარგი სიგნალები იყო ეს მათ შორის ინვესტორებისთვის და მათ შორის ლარის კურსის სტაბილურობისთვის, რომ ეს თანხა გარედან იქნება მოტანილი. რატო არის კარგი? იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იცით, რომ თვითონ ეროვნული ბანკი, ეროვნული ვალუტა შოკშია და დღეს გაცხადება იმაზე, რომ ჩვენ მოახდენთ ეგრეთ წოდებული ფულის ბეჭდვას და რაოდენობრივ შემსუბუქებას შეიძლება კიდევ ნეგატიურად აისახოს ლარის კურსზე და მის სტაბილურობაზე. ჩვენთვის ეხლა ამ ეტაპზე მე გულისხმობ ბიზნესს ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ სტაბილურობის დანახვა და ძალიან მნიშვნელოვანია დავინახოთ ის ფსკერი სად გაჩერდება ეროვნული ვალუტის ვარდნა და ძალიან ის გვეიმედება რომ ეს მნიშვნელობა რომელიც დღეს მეაღწია იქნება ის მინიმალური ისტორიული მინიმუმი მომავალშიც რომელიც დღეს გვაქვს და იმედი გვაქვს რომ ეს წნეხი გარკვეულწილად იმ შემოდინებების გაზრდით რომელიც ჩვენ შეიძლება გარედან შემოვიტანოთ მეტნაკლებად ლარზე შემსუბუქდება. ლევან მეფხაძე არ კითხვა მაქვს კიდევ ერთი აი ამ კორონავირუსის ამ რეალობის ამ უპროგნოზობის გათვალისწინებით ცესხებთან დაკავშირებით აკრედიტების წესთან დაკავშირებით შეცვლილი რეგულაციები როგორ არის აღქმული ბიზნესის მხრიდან ძალიან რთული იქნება კორონავირუსის ეფექტის გამორიცხვა და სწორედ ამ კონტექსტში კითხავთ წელს რა მნიშვნელობა ექნება იმ ცვლილებებს იმ ფორმით რომელიც სებმა შემოგთავაზა 2 დღის წინ ეს ცვლილებები მე თავიდან თქვი არის გამოხმაურება იანვრის მდგომარეობის და თებერვლის პირველი ნახევრის მდგომარეობის ჩვენ როცა ქონა ეროვნულ ბანკთან შეხვედრა მაშინ ვისაუბრეთ ამ თემაზე და ეს აღქმული იყო როგორც იმ გამოწვევებისთვის აუცილებელი ღონისძიება და იმ ნეგატიური ეფექტის შესამსუბუქებლად რაც თავისთავად ეგრეთ წოდებული დედოლარიზაციის პოლიტიკა მოიტანა. ნებისმიერი პოლიტიკა, რომელიც ჩვენ გვაქვს, რაც არ უნდა კეთილშობილური და საბოლოო კეთილი მიზანი ქონდეს, აქვს მას ნეგატიური ეფექტიც და გარკვეული ნეგატიური ეფექტი დედოლარიზაციასაც ჰქონდა, იცით თქვენ და შესაბამისად ეს ღონისძიებები აღქმული იყო როგორც იმ ნეგატივის შესამსუბუქებლად გარკვეული სექტორების მიმართ, რომელთაც გარკვეული პრობლემები შეექმნა. დღეს გამოწვევები ცოტა სხვა არის, ამიტომ ბუნებრივია ის რა გადაწყვეტილება რაც მიიღო არის სწორი და ცოტა ადრეც უნდა გაკეთებული იყო ეს, მაგრამ დღეს შეიძლება უფრო შორტს იყოს დერეგულაციის მიმართულებით წასასვლელი, კი ეროვნულ ბანკს აქვს პოზიცია და გასაგებია მისი ეს პოზიცია და საერთოდ როცა ჩვენ დისკუსიაში ვართ, ნებისმიერი ასე ვთქვათ მონაწილეები ამ
მაგიდისა ყოველთვის ბუნებრივია ჩვენი მხრიდან საუბრობთ, ბუნებრივია ეროვნულმა ბანკმა საკუთარი პოზიცია უნდა გააჟღეროს, ბიზნესმა საკუთარი, მთავრობამ საკუთარი, ბიზნესისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეხლა არ იყოს ვარდნა მოხმარებაში და მოთხოვნაში იმდენად დიდი, რომ ამას საბოლოო ჯამში გააჩეროს ბიზნესი. ამიტომ ამ მოხმარების სტიმულირება სხვადასხვა მეთოდებით დამატებით დაგჭირდება გარდა იმის ღონისძიებისა, რომელიც ეხლა იყო. მაგალითად, პირობითად ვიძახი, ესა შეიძლება იყოს 200,000 ლარიანი ღმრის 100,000 ლარამდე დაწევა, იმიტომ რომ იცით, რომ აქ შეიძლება მთავარი შემაფერხებელი არის, რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 9% დარჩა და ლარში დამატებით რესურსის მოზიდვა გაჭირდება ჩვენ საბოლოო მოხმარებლისთვის. ამიტომ ამ რესურსების დღეს დოლარში გაჩენა შეიძლება გარკვეულწილად იყოს წამახალისებელი იმისა, რომ მოხმარება საბოლოო ჯამში ბაზარზე არ დაეცეს და მნიშვნელოვანი ვარდნა არ იყოს. ეროვნულ ბანკს აქვს თავისი პოლიტიკა, ეროვნულ ბანკისთვის მნიშვნელოვანია, რომ შეინარჩუნოს დედოლარიზაციის ის პროცენტი და ის მაჩვენებლები, რომელიც დღეს გვაქვს, მაგრამ ჩვენი მიზანი არის, რომ გარკვეულწილად ამ ორ მიზანს შორის, რომ შევინარჩუნოთ მოხმარება და დედოლარიზაცია შეინარჩუნოს ეროვნულმა ბანკმა იმ დონეზე რაც გვაქვს, აი ამ ორ მიზანს შორის რაღაცა ოპტიმალური ვიპოვოთ, ამიტომ ვარ ჩვენ ამ ეგრეთ წოდებულ ასე ვთქვათ დისკუსიაში განცხადებას ვაკეთებ და მოვუწოდებ ყოველ ეს განცხადებები და დისკუსიები გაგრძელდება და ჩვენც ვიქნებით აუცილებლად საქმის კურსში. მადლობა ლევან მეფხოძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი გვერდებოდა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. განათლება ყოველთვის საყურადღებო მიმართულებად რჩება და კორონავირუსის ფონზე შესაბამისად გვექნება შესაძლებლობა, რომ დისტანციური სწავლების განახლებულ სქემებზე უქონდეს საუბარი. რამდენიმე წუთში შემოგვიერთდებიან BTU-ს რექტორი და ასევე ამავე უნივერსიტეტის სტუდენტი ელენე ლომსანზე და გვექნება შესაძლებლობა, რომ მათთან გადავამოწმოთ, როგორი არის პირველი შედეგები დისტანციური სწავლებისა. ორშაბათიდან ყველა საჯარო სკოლისათვის დისტანციურ სწავლებაზე გადასვლის რეკომენდაცია გაცემული. კერძო საშუალო განათლების დაწესებულებები და უმაღლესები დისტანციურ სწავლებაზე უკვე აქტიურად გადადიან. რეკომენდაცია, რომელიც მთავრობამ გასცა, ამ მხრივ პატიოსნად სრულდება ჯერჯერობით და ახალი შესაძლებლობების ათვისებისთვისაც კარგი შანსი გამოდგა. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რუბრიკაში ლევან თაღიაშვილთან ერთად დღეს ონლაინ სწავლების მიმდინარეობაზე, სასწავლო პროცესის გამოწვევებზე და პირველადი დაკვირვების შედეგებზე გვექნება საუბარი. ლევან, მოგესალმებით და გისმენთ. ონლაინ სწავლების დანერგვის კუთხით საქართველოში BTU ნამდვილად პიონერი იყო. 16 მარტიდან ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტმა დისტანციური სწავლების პლატფორმა სრულად ამოქმედა და პირველადი შეფასებით პროცესი გამართულად ხარვზების გარეშე მიმდინარეობს. უფრო მეტ დეტალს დისტანციურ რეჟიმში ჩვენი სტუმრები გვეტყვა. ნინო ენოქვიძე, BTU-ს რექტორი და ელენე ლომსაძე, ბაკალავრიატის სტუდენტი გვერდებიან საქმიანი დილის ეთერში. დილომშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. ნინო, შენთან გადმოვალ პირველი კითხვით. კმაყოფილი ხართ თუ არა დისტანციური სწავლებით და იმ რამდენიმე დღით, რომელიც აი ამ რეჟიმში გაატარეთ? კმაყოფილი ნამდვილად ვართ, ძალიან კარგად დაიწყო პროცესი 16 მარტიდან პრინციპში სრულად გადავედი დისტანციურ სწავლებაზე. ეს გულისხმობს, რომ 100% იმ საგნებისა, რომელიც ცხრილით იყო გათვალისწინებული ამ სემესტრში, ეხლა მიმდინარეობს ვებინარის რეჟიმში, ინტერაქციული სემინარების და ლექციების რეჟიმში, სრულად არის გაციფრულებული სასწავლო მასალა და შეფასების ნაწილი, სხვადასხვა აქტივობების კომპონენტები, რომელიც ასევე გეგმიურად ჰქონდა სილაბუსების შესაბამისად გათვალისწინებული, ამიტომ რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ამ პროცესში, სტუდენტები ძალიან პასუხისმგებლობით და ყურადღებით არიან ჩართული და შეგვიძლია თამამად თქვათ, რომ ფაქტობრივად უხარვეზოდ მიმდინარეობს ეს პროცესი, არა მხოლოდ კურიკულური, არამედ ექსტრაკურიკულური პროგრამები, პროექტები, რომელიც ჰქონდა დაგეგმილი, ფაქტობრივად უკლებლივ ყველა. ნინო, ტექნიკურად რამდენად რთული აღმოჩნდა აი ამ გამოწვევასთან გამკლავება და დარწმუნებული ვარ, სხვა უნივერსიტეტებთანაც გაქვთ გარკვეულწილად კოორდინაცია, რამდენად უმკლავდებით ტექნოლოგიურად ამ ყველაფერს?
ტექნოლოგიების ჩართვა ამ პროცესში რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ ეს არის ის მომენტი, როდესაც არა მხოლოდ კორონავირუსის გამო, არამედ ზოგადად საგანმანათლებლო სისტემამ, როგორც საქართველოში, ასევე მსოფლიოში, უნდა იფიქროს იმაზე, როგორ მოახდინოს უფრო მეტად ინოვაციური ტექნოლოგიების ინტეგრირება სწავლების პროცესში. ჩვენ შემთხვევაში ეს არ იყო რთული გამოწვევა, ვინაიდან ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი ტექნოლოგიურად კარგად არის აღჭურვილი და არა მხოლოდ მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, არამედ ის ადამიანური რესურსი და ტექნიკური მხარდამჭერთა ჯგუფი, რომელიც ძალიან დიდი მასშტაბით არის პროცესში ჩართული, მათ უზრუნველყოს ის, რომ პროცესი მიმდინარეობს შეფერხებების გარეშე. ჩვენთვის გაცილებით მაღალი და მეტი გამოწვევა იყო ის, რომ ის პროექტები, რომელიც დაგეგმილი ჰქონდა, არ გაუქმებულიყო და ჩატარებულიყო ისეთ გეგმიური ფორმატი და რეჟიმით, როგორც გსურდა მის ჩატარება, სანამ ეს პანდემია გამოცხადდებოდა. ამიტომ ამაშიც ტექნოლოგიებს ვიხმართ და პრინციპში ყველა პროექტი სწორედ ტექნოლოგიების დახმარებით გეგმიურად მიმდინარეობს. კიდევ რა პროექტებზე არის საუბარი, როგორც ის არ მხოლოდ ელექტრონული სწავლება, არამედ ბუთკემპები და სხვადასხვა ღონისძიებებიც იქნება დისტანციურად. ამაზეც რო გითხრა ორიოდე სიტყვა, როგორ გააგრძელებთ მომდევნო პერიოდში ოპერირებას? ძალიან მნიშვნელოვანია იმის თქმა, რომ ზოგადად სტარტაპ ეკოსისტემისთვის არაერთი პროექტი გვაქვს დაგეგმილი, ეს იქნება ციფრული ბუთკემპი. თუ აი ხო დღეიდან მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და გამოვაცხადო, რომ ძალიან მასშტაბური პროექტი დავიწყეთ, რომელიც სტარტაპ ეკოსისტემის ფარგლებში ნებისმიერი მონაწილე პირისთვის არის ღია, სრულიად უფასო და წვდომა არის შესაძლებელი დისტანციურად. ეს არის სტარტაპ სესიები, რომელსაც დისტანციურად ატარებენ სხვადასხვა მოწინავე, თქვათ, ქართული სტარტაპის მფლობელები, სამოტივაციო სპიკერები და სხვადასხვა საინტერესო მკვლევარები, მეცნიერები და ასე შემდეგ. ეს არის ვიდეო სესიების ციკლი, რომელიც განთავსებული იქნება ჩვენი YouTube-ის ჩანელზე და ღია არის ნებისმიერისთვის წვდომისთვის. ეს არის ავატარის მიერ ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებულ პლატფორმაზე ქართულ ენაზე ჩატარებული ძალიან საინტერესო და სახალისო ლექციების ციკლი, რომელიც ინოვაციების, ტექნოლოგიების და მეწარმეობის მიმართულებით იქნება. ეს არის რიდერები, რომელიც მომზადდა უახლეს მსოფლიო ლიტერატურაზე დაყრდნობით და მსოფლიოს ბიზნეს ჟურნალების სხვადასხვა საინტერესო გამოცემების გათვალისწინებით. შესაბამისად, აი ეს ბუთკემპი, კონკურსები, რომელიც ჰქონდა გეგმაში, მიმდინარეობს, ვადები არის ჩვენ ვებგვერდზე, Facebook-ის გვერდზე განსაზღვრული და ძალიან მაღალი არის ჩართულობა, ალბათ სწორედ იმიტომ, რომ დისტანციურად მუშაობის თუ სწავლის რეჟიმში უმეტესად ხალხს უწევს სახლიდან გაუსვლელად რაღაც აქტივობების განხორციელება და როგორც ნახეთ, ახლა გუშინ გავხსენეთ პირველად ეს სტარტაპ სესიები და ჩართულობა იყო ძალიან მაღალი, ინტერაქცია არის, კონკურსში მონაწილეთა რიცხვი არის ძალიან მაღალი. ამავე დროულად ვატარებთ მათემატიკის ონლაინ ოლიმპიადას, სადაც რამოდენიმე ასეულმა აბიტურიენტმა მიიღო მონაწილეობა და არა მხოლოდ სწავლების პროცესი და ეს პროექტები, არამედ ყველა დეპარტამენტმა ჩვენს უნივერსიტეტში, რომელიც სტუდენტებს, აკადემიურ პერსონალს თუ სხვადასხვა პარტნიორ კომპანიებს სერვისებს თავაზობდა, ამ სერვისებს ვაციფრულებთ დისტანციურად, უცვლელად ვთავაზობთ ყველას. ჩვენი მიზანი არის. ელენესაც მინდა დავუსვა რამდენიმე კითხვა. აინტერესებს სტუდენტების მხრიდან მათი ჩართულობა, რამდენად ადაპტირდით ახალ პროცესთან, რამდენად რთული აღმოჩნდა თქვენთვის უშუალოდ ლექტორთან დისტანციური სწავლება და რამდენად კმაყოფილი ხართ იმ განათლების დონით, რომელსაც ამ რეჟიმში იღებთ? მოგესალმებით პირველ რიგში მინდა თქვენი ეთერის მეშვეობით ყველას უსურვო ჯანმრთელობა. რაც შეეხება დისტანციურ სწავლებას, პანდემია სტუდენტებისთვისაც ჩვენთვისაც ძალიან დიდი გამოწვევა იყო, მაგრამ ბითიუმ შეძლო რომ ღირსეულად ეპასუხა ამ გამოწვევებისთვის და ეპასუხა ისე რომ გადაამზადებინა ყველა კადრი და მოეწესრიგებინა ინფრასტრუქტურა. უკვე დაწყებულია ლექციების ციკლი და მიმდინარეობს. თითოეული ლექცია არის ინტერაქციული, ნებისმიერ დროს შეგვიძლია რომ სტუდენტები ჩავართოთ ამ კომუნიკაციაში. ესეთი საგნებიც კი როგორც არის მათემატიკა, ვთქვათ, რომელსაც ჭირდება განსაკუთრებული გამოთვლები და ლექტორთან ერთად მუშაობა, ისიც კი ძალიან გამართულად მიმდინარეობს, რომ წარმოვიდგინოთ დაახლოებითი პროცესი, როგორ ვერთვებით ამ სიტუაციაში, არის ის, რომ ლექტორი დაფასთან ხსნის ამოცანებს ჩვენთან ერთად შეგვიძლია ნებისმიერ დროს ჩავერთოთ დისკუსიაში, იქნება ეს წერილობითი ფორმით თუ მიკროფონისა და ვებკამერის მეშვეობით და ერთად ვცდილობთ, რომ მივიდეთ პასუხებამდე. გვაქვს ასევე გუნდური სამუშაოები, გვაქვს პრაქტიკული სამუშაოები. გარდა ამისა, სანამ ოფიციალურად დაიწყებოდა ონლაინ ლექციები, ჩვენ გქონდა დემო, ესე ვთქვათ, ტესტ ლექციები, იმისათვის, რომ ყოველი მომდევნო შეხვედრა, ონლაინ შეხვედრა ყოფილიყო ბევრად უფრო გაუმჯობესებული, ვიდრე წინა, თუმცა უნდა ითქვას
თქვას ისიც რომ დემოლექციებიც კი უკვე გამართულად მიმდინარეობდა. აქედან გამომდინარე თითოეული ლექცია მიმდინარეობს ტექნიკური ხარვეზების გარეშე და კიდევ რასაც მინდა ხაზი გავუსვა, რაც ქალბატონმა ნინომაც ახსენა, ეს არის ის რომ ნებისმიერი სერვისი რაც შეიძლება რომ სტუდენტს დაჭირდეს სასწავლო დაწესებულებიდან, ესე ვთქვათ, ყველაფერი არის გადატანილი ციფრულ ფორმატში, იქნება ეს კარიერული განვითარების ცენტრთან ურთიერთობა თუ სასწავლო პროცესის მართვის თანამშრომელთან კომუნიკაცია. აქედან გამომდინარე ჩვენ სტუდენტები ვთვლით რომ პანდემიამ არ დაგვწია უკან, პირიქით მივდივართ წინსვლით და მივდივართ განვითარებისკენ ისეთი ტემპით, როგორც ეს ზოგადად ბიზნესის ძალიან კარგი. შეეფერება. და აი ბოლოსკენ უნდა წავიყვანოთ ჩვენი საუბარი, არ გვაქვს დიდი დრო დარჩენილი. ნინო, შენთან მექნება კიდევ ერთი კითხვა, არაერთხელ გვისაუბრე ამაზე ჩვენს ეთერებში, თუმცა საინტერესოა, რამდენად ხართ მზად იმისთვის, რომ სრული სემესტრი დისტანციურად გააგრძელოთ სწავლება. ჩვენ ჯერჯერობით არ ვიცით, როდის გაგრძელდება მსგავსი სიტუაცია, ასე რომ ნებისმიერი სიტუაციისთვის უნდა ვიყოთ მზად და რამდენად იქნება BTU ამ ყველაფრისთვის მომზადებული, იგივე ტექნიკურად, მატერიალურად თუ ასე შემდეგ, რამდენად ხართ ამისთვის მზად? სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ BTU-ს მზად არის იმისთვის, რომ მთელი სემესტრი ჩაატაროს ასეთ რეჟიმში გადამზადებული არის არაერთხელ, არა მხოლოდ ჩვენი აკადემიური პერსონალი, მოწვეული ლექტორები, არამედ ადმინისტრაციული პერსონალი, დამხმარე პერსონალი, ინფრასტრუქტურა მზად გვაქვს, ამიტომ ჩვენ პრობლემა არ შეგვექმნება, იმედია რომ არ დადგება მის საჭიროება და ეს პანდემია გადაევლის მალე, მაგრამ თუ მოხდა ისე, რომ საჭირო არის რამოდენიმე თვის განმავლობაში, თუნდაც მთელი სემესტრის განმავლობაში სწავლება წარიმართოს დისტანციურად, ჩვენ სტუდენტებს ამ პროცესში პრობლემებს არ შეუქმნით. ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებთ, იმედია არ გახდება ამის საჭიროება, თუმცა კარგია რომ BTU და სხვა უნივერსიტეტებიც იმედია მზად იქნებიან იმისათვის, რომ მსგავს რეჟიმში გააგრძელონ მუშაობა. დიდი მადლობა ნინო ენქვიძე, BTU-ს რექტორი და ენელე ლომსაძე სტუდენტი იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ბიზნეს ლიდერებთან გავაგრძელებთ საუბარს მიმდინარე ვითარებაზე. კეთი ბოჭორიშვილი და რევაზ ვაშაკიძე სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში გაგვიზიარებენ საკუთარ მოსაზრებებს და რეკომენდაციებს. გადაცემის ამ ბლოკში, რომელსაც კვლავ ჩვენ უძღვებით, ეკავაციკაძე BMG Drive-ისთვის რამდენიმე რესპონდენტს წერს და ზოგადად ძალიან დაკავებული შეიქმნა ბოლო 2 დღეა. ბიზნეს ლიდერების მოსაზრებებს მოვისმენთ. ცხადი არ იქნება მხოლოდ შეფასებები და რეკომენდაციები, ჩვენ გვაინტერესებს ალბათ გამორჩეულად მთავარი, როგორ აგრძელებს არსებულ ვითარებაში ფუნქციონირება სტრატეგიული დარგები, ეკონომიკა, რომელიც აგრძელებს ფუნქციონირებას და არც უნდა გაჩერდეს. ამის მიღმა ჩვენი სტუმრებისგან, ვინც ამ ბლოკში გვეყოლება, რესპონდენტებისგან გვაინტერესებს მათი მოსაზრებები, როგორ უნდა იმოქმედოს ხელისუფლებამ კრიზისულ და აუცილებლად პოსტკრიზისულ ვითარებაში საიმისოდ, რომ მიმდინარე ვითარებას და შემდგომი პროცესებით სრულად დაექვემდებაროს კონტროლს და რაც თავარია, შეუგზავნოთ ზრდას. სამდე მისასვლელებიც ვართ და ამ დღეებში ხელისუფლება აქტიურად კომუნიცირებს საზოგადოებასთან. დღეს გადაცემის ბოლო ბლოკში, როგორც დაგიანონსეს, სტუდიაში გვესტუმრა რევაზ ვაშაკიძე, იგი კომპანია ჩირინას მმართველი პარტნიორი და დამფუძნებელია და Skype-ით სულ ცოტა ხანში ჩაგვერთვება კეთი ბოჭორიშვილი. იგი ანაკლია სიტის აღმასრულებელი დირექტორია, წლების განმავლობაში მუშაობდა სამთავრობო ეკონომიკურ ბლოკში და გუნდში მაღალ თანამდებობებზე, მათ შორის ინვესტიციების მოზიდვის მიმართულებითაც და მისი აზრიც გვაინტერესებს. დავიწყოთ ბატონ რეზო დილომშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ვითარება და მოქმედება ბიზნესთან დაკავშირებით მეფრინველეობის დარგში. რა ვითარება ხო არ ასახულა აღნიშნული, ასე ვთქვათ, შოკები თქვენი დარგის მიმართულებით და როგორ ფუნქციონირებს თავად ჩირინა? მე სამ გიპასუხებდი თქვენ კითხვას. გეტყვით დღეს არის 19 და ჩვენ 20 მარტს დაგეგმილი ქონდა ჩვენი ახალი კომპლექსის გახსნა. სართიჭალა 3. სართიჭალა 3, რომელშიც ჩვენ განვახორციელებთ 25 ბილიონი ლარის ინვესტიცია. ეს პროექტი დამთავრებული არის წარმატებით და გეტყვით რომ ეს პროექტი განხორციელდა EBRD-ის თანამონაწილეობით, რომელიც უკვე ამზადებს პრეს რელიზს თელ მსოფლიოში ჩვენი ახალი კომპლექსის გახსნასთან დაკავშირებით და მინდა გითხრათ, რომ
ეს დავამთავრეთ, ალბათ ჩვენ ამას გადავდებთ კარგი დროისთვის გახსნას და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ უკვე 30 მარტს უკვე ჩვენ პირველ წიწილებს შევიყვანთ და დავიწყებთ გაზრდას. გახსნა წიწილებთან ერთად იქნება მაშინ. გახსნა წიწილებთან ერთად იქნება. 30 მარტამდე არ მგონია ჩვენ ეს ხო, მაგრამ არ შემოდგომას დაველოდებით. წიწილებს შემოდგომაზე არ ეს შემთხვევაა, რომ წიწილებს შემოდგომაზე არ დავველოდებით. კარგი, მიმდინარე ვითარება საერთაშორისო. გეტყვით, რომ ჩვენ უკვე თითქოს კადრები ავიყვანეთ დაახლოებით 60 ახალი თანამშრომელი ავიყვანეთ, რომელსაც ახლა ჩვენ უკვე ვამზადებთ და შესაბამისად ის მუდმივად იმუშავებენ ჩვენთან. ან სამუშაო პროცესი კიდევ უფრო დაიტვირთა ჩირინეს შემთხვევაში. დაიტვირთა და გეტყვით, რომ ეს ფაქტიურად თუ სადღეისო ჩვენ 1200 ტონა ხორცს ვაწარმოებთ და იმატება კიდევ დაახლოებით 600-700 ტონა დამატებით. ბატონო ეზო, იმ ფონზე რაც მოსახლეობაში ერთგვარ შეიძლება ბუნებრივი რეაქციაც იყო, როცა დაიწყო აქტიური შესყიდვები, დამარაგება და ამ შემდეგ, რა თქმა უნდა, ბევრ პროდუქტთან დაკავშირებით მოვიკითხეთ ჩვენ ინფორმაცია, სადმე ხომ არ არის რაიმე რისკი მოწოდების შეფერხებისა. იმ ფონზე რომ საქართველოში არის წარმოება და ფაქტობრივად 55,000 ტონა ხორცპროდუქტის მოხმარებიდან თქვენ უდიდესი წილი გიჭირავთ ადგილობრივი ბაზრის, თქვენი მუშაობის ტემპები იქნება მნიშვნელოვანი ინფორმაცია ამავე დროს ხომ არ არის რაიმე შეფერხების პრობლემა. ჩვენთან შეფერხება გამორიცხულია, ხორბლის ჩვენი მარაგები ზაფხულამდე გვაქვს, რაც შეეხება სიმით წლის ბოლომდე. ანუ ჩვენ მიწოდების თვალსაზრისით ასეთი პრობლემები არ გვექნება და არც შეიძლება შევექმნას და სრულად დღეში დაახლოებით ვაწარმოებთ 70 ტონა ხორცს და ყიდით ბაზარზე. მე გეტყვით, რომ მოხმარება სადღეისოდ გაზრდილი არის. ეს ერთი მხრივ ჩვენ გვიხარია, როდესაც ეს გაიზარდა, მაგრამ ჩვენ ვამჩნევთ, რომ სიტუაცია ეკონომიური ხალხის, როდესაც ყველაფერი დაკეტილია, რესტორნები, მაღაზიები და ყველაფერი ხალხი დიდ ყურადღებას აქცევს საკვებპროდუქტებს. და ჩვენ გეტყვით, რომ ფასთან დაკავშირებითაც ძალიან აქტუალურია დღეს, ჩვენ კერ გავზარდეთ ფასის შევამცირეთ. გამომდინარე იმ მდგომარეობიდან, რომ ხალხი მეტი შესაძლებლობა არ აქვს დაახლოებით გაყინულზე ქათამზე დაახლოებით 1 ლარით ფასი. 1 ლარით არის შემცირებული ფასი. 1 ლარით არის შემცირებული და ნეტხორცის რაღაცა ნაწილებზეც აქციები მიმდინარეობს. და გეტყვით, რომ ჩვენ არც ვაპირებთ ფასის მომატებას ამ პერიოდში. არც დისტრიბუციის ნაწილში არანაირი შეფერხება არ დაფიქსირდა. და მე გეტყვით, რომ ჩვენ მოლაპარაკება გვაქვს დიდ სუპერმარკეტებთან, რომ იმათაც არ გაზარდონ ფასი ჩვენ პროდუქციაზე. ეს ჩვენი პირობა არის. ბატონო, მთელი მოთხოვნის რა წილის დაკმაყოფილება შეუძლია აი მოცულობებს, რომელზეც ახლა საუბრობდით, ამ სარტიჭალა 1 და 2-ის მომსახურების ფარგლებში და თქვენ ნახევარში უკვე შესაძლებელი იქნება, რომ სარტიჭალა 3-ის განაცვლება. გეტყვით, ახლა ჩვენ პროდუქციას რასაც ვაწარმოებთ და იმ ხარისხის, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ, მოსახლეობის ვთქვათ, აი შეძენილი ნედლი პროდუქციის 90% ჩვენ შეგვიძლია მივაწოდოთ მოსახლეობას, გარდა ამის არსებობს სხვა წარმოებლების და რომელიც აქტიურად მუშაობენ და აწვდიან პროდუქციას. ამ ხრივ ხორცის თვალსაზრისით არაფერი შეფერხება არ არის. მე უფრო მეც გეტყვით, ჩვენ ამისად გავანალიზეთ ფასები ქათმის 2013 წლიდან 2020 წლამდე და რეალური მატება ფასები საერთოდ არ ყოფილა. თქვენი კომპანიის ინფლაციის გათვალისწინებას გვაქვს. ჩვენი კომპანიის ხო და ინფლაციისთან გათვალისწინებით. საქმე რა შემდგომარეობს? ჩვენ ვართ ესე იგი ქართული წარმოება და ბევრი ხარჯები ჩვენ გვაქვს ლარში. და გამომდინარე ჩვენ ისე პირდაპირად არ ვარ დამოკიდებული აი დოლარის კურსთან ან ევროს კურსთან ნაწილობრივ ვარ, მაგრამ მიუხედავად ამისა, რადგანაც თქვენი ყავით ჩვენთან საწარმოში არის მაღალ ტექნოლოგიური წარმოება, ჩვენ კონკურენტუნარიანი ვართ და ეს ფასები, რომელიც სადღეისოდ არის, ჩვენ შეგვიძლია დიდი ხნის განმავლობაში შევინარჩუნოთ. ისე რომ ორგანიზაციაც მიიღოს მოგება და ხალხმაც ნახოს შესაბამისი შეღავათები ამ ფასებში. ჩვენ
ყველა მყიდველს განვიხილავთ რომ ჩვენ პარტნიორს და ჩვენ შესაბამისად არ ვარ დაინტერესებული იმ ჩვენი მომხმარების მძიმე მდგომარეობაში ჩაყენებისა. კომპანიის ოპერირების და შესაბამისად მოგების ნაწილი მათ შორის თქვენი საექსპორტო წიაღსვლებიდან და შესაძლებლობიდანაც ფორმირდება. ჩინა განსაკუთრებით ზრდის თავის წარმომადგენლობას აზერბაიჯანის ბაზარზე, სადაც ფაქტიურად ქართული ქათმის ხორცი სულ უფრო და უფრო, ასე ვთქვათ, იკიდებს ფერს. რა ეტაპზე ვართ აზერბაიჯანში ექსპორტთან დაკავშირებით? აზერბაიჯანში კი წარმომადგენლობა კომპანია გავხსენით უკვე. შესაბამისად ჩვენ მოვემზადეთ შესაბამისი თავის სპეციფიკა პროდუქციას და შეფუთვას და ეს უკვე გაკეთებული გვაქვს და ჩვენ დაახლოებით ესე იგი აპრილის თვეში დავიწყებთ ინტენსიურ გადანზი. ეხლაც გაგვაქვს პროდუქცია და ამ კუთხითაც შეფერხება არ ყოფილა. არა. გეტყვით რომ ჩვენი პროდუქციის ხარისხი საკმაოდ მაღალი არის. მე გეტყვით რომ იქ წყლის შემცველობა ძალიან შეზღუდული არის აზერბაიჯანში 2%, ჩვენთან არის 5%. და შესაბამისად პირიქით ჩვენთან იგულისხმება საქართველოს ბაზარზე დაშვებულ ნორმას ხო დაშვებულ ნორმას ხო და ეხლა დღევანდელი ეს არის და ჩემი აზრით აქ ბაზარის იმპორტურები ძალიან გადანაწილდება გამომდინარე იქიდან რომ ბევრი პროდუქტი რომელიც საქართველოში შემოდიოდა განსაკუთრებით ის პარკლები და ნაწილები გაჟღენთილი იყო დაახლოებით 40-50% წყლით. დიახ. კარგი, ეს ჩირინასაც ეხებოდა ბატონ რეზო, თქვენ ისე ვერ გაგიშვებთ სტუდიიდან მიმდინარე ეკონომიკურ ვითარებაზე და გარკვეულ რეკომენდაციებზე რომ არ ვისაუბროთ. მოდი მანამდე ერთად მოусმინოთ ქეთი ბოჭორიშვილს, რომელიც დისტანციურად Skype-ის საშუალებით, ან კომუნიკაციის საშუალება უამრავია ჩაგვერთვება. ქეთი თვითიზოლაციაში იმყოფება, როგორც ამას 1000-ზე მეტი ადამიანი, მგონი 1200-ზე მეტი ადამიანი არქმევს ესე თავის სახელს, თუმცა ის აქტიურია ჩვენთანაც მიმართებაში, დარწმუნებული ვარ საქმისთან მიმართებაში, დილამშვიდობის და ჩემი პირველი კითხვა ეხება მაინც იმ წარსულ გამოცდილებას, რომელიც უკავშირდება FDI-ის ინვესტიციების მოზიდვას, რამდენად გამოუმუშავდა საქართველოს ქეთი შენი მოსაზრებით 2008 წლიდან მანამდეც მოყოლებული გარკვეული იმუნიტეტი ესეთი შოკების მიღებასთან დაკავშირებით და რას მოქმედებს ამ დროს ეკონომიკა, რაზე უნდა ვიმოქმედოთ და ვინ შეიძლება აიფაებიდან წარმოვიდგინოთ მთავარ პარტნიორებად არსებულ ვითარებაში საიმისოთ, რომ მის ეგრეთ წოდებული ფინანსური ბალიში აუცილებლად შეიქმნას იმ მინუსის დასაფარად, რაც გვექნება ეკონომიკური ვითარებიდან გამომდინარე. მე არ მესმის ქეთის საუბარი და თქვენ გესმით? კარგი. დაუბრუნდებით ტექნიკური ხარვეზე არის და ქეთის აუცილებლად დაუბრუნდებით. ბატონო ზო, ეკონომიკურ ვითარებაზე მსურს ხო საუბარი და არ ვიცი, აი მოდი გეტყვით რომ დღეს რაც ხდება, აი შოკი არ მარტო საქართველოში, თელსოფლიოში არის, მე გეტყვით რომ როდესაც ეს მსოფლიო გამოვა ამ ეკონომიური ამ შოკიდან, ვითარებიდან მსოფლიო იქნება სხვა და ჩემი მოსაზრებით, ღრმა მოსაზრებით საქართველოს მთავრობამ, ეკონომიკურ გუნდმა და ბიზნესმა სულ სხვანაირად უნდა შევხედოთ ჩვენ მომავალს. ეხლა რაშია საქმე? საქმე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ ჩვენ ცოტა ლურჯი სათვალეებით უყურებ მსოფლიოს დღემდე. მაგალითად დღემდე ვთვლით, რომ თუ ჩვენ არ მოვიყვანეთ ან ხორბალი, არ მოვიყვანოთ ის ძირითადი პროდუქტი, ამას მსოფლიო მოგცემს. მე თქვენთანაც ვუსმენთ, ამერიკა მოგცემს, ის მოგცემს. ეს მოგცემს იქამდე, სანამ იმათ არ დაუდგებათ პრობლემა. მე მაგალითს მოგიყვებით, ჩვენ წარმოებაში ბელგიიდან ვხმარობთ სადიზინფექციო საშუალებას. ჩვენ ამასინად შევიძინეთ დაახლოებით 6 თვის მარაგი და ამის შეძენა გიწევთ ბელგიაში? ბელგიაში. საქართველოში ამის წარმოება არ არის. არ არის ახლა. და ამაზე დაახლოებით იხარჯება რამდენი ჩირინასგან წლიურად, ბატონო რეზო, რაც შეიძლება 180,000 euро. ანუ 180,000 ევროს დაკვეთა შეიძლება ყოფილი განხორციელებულიყო ადგილზე. ეს მოყავთ მაგალითად. ეს მაგალითი მოყავთ რამ თვალსაზრისით, რომ და მივიღეთ წერილი, რომ ევროკავშირმა აკრძალა
მათი პროდუქციის გატანა ევროკავშირის გარეთ. მე გეტყვით ერთ რაღაცას, რომ თქვათ რუსეთში დღეს არის ხა ხორბალი, არის სხვა პროდუქცია, ბევრი რაღაც, მაგრამ იქაც შეიძლება დადგეს დრო, როდესაც მიიღებენ დადგენილებას, მე მათ ამ ხრივ ნორმატივი მაჩნია, რომ აკრძალავენ ექსპორტს. ასეთი შეუძლია უკრაინასაც მოუვიდეს და ბევრ სახელმწიფოს. ამ შემთხვევაში ჩვენ საქართველოს დავშებით უბრალოდ ყოველგვარი გეტყვით, რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩავარდებით. ეხლა ვიძახეთ, რომ ერთი თვის მარაგ გვაქვს, ორი თვის მარაგ გვაქვს, მაგრამ ეს დამოკიდებული არის იმ მდგომარეობით, რა მდგომარეობაში არის დარჩენილი მსოფლიო. და ჩემი აზრით, მე ამაზე ხანია ვიძახი, რომ საჭირო არის გადახედვა იმ საბაზისო კომიტეტის თაობაზე, რომელსაც საქართველოს შეუძლია აწარმოოს. საქართველოს აქვს მიწა, რაც ღმერთმა მოგცვა მზე და წყალი და თუ ჩვენ დავიწყებთ და სახელმწიფო პოლიტიკა შეცვლის თავის ორიენტირებს ამ თვალსაზრისით, რომ საჭირო არის ამ პროდუქციების წარმოება საქართველოში. ხო, ეს მაშინ ეს უნდა გახდეს პრიორიტეტი. ეს უნდა გახდეს პრიორიტეტი. მე გეტყვით ახლა სადღეისოდ მე არ მინახა კრიტიკის თვალსაზრისით, მაგრამ ბევრი ფული რაც შესახარჯება ის საჭირო არ არის ასეთი სახელმწიფო დაფინანსებებს გულის სახელმწიფო დაფინანსებებს გულის ხო და ერთი მხარე მეორე მხარე უნდა იყოს რომ წვრილი მეურნეობები ეს კარგია ფერმერული მეურნეობები კარგია მაგრამ ეს წვრილი ფერმერული მეურნეობები სახელმწიფოს ვერც გამოყვებავს ვერც სტაბილობას შექმნის და ვერც ვერაფერს შეგებ ეს აუცილებელია. კეთისთან დაკავშირების კიდევ ერთი მცდელობა გქონდეს. კეთი თუ გესმით ჩვენი ხმა და მოდი გავტესტოთ რამდენად გვესმის ჩვენ შენი. მოგესალმებით. თქვენი ხმა მესმის. არის კავშირი და გისმენთ ყურადღებით. კეთი, რა რესურსზე შეიძლება პოტენციაში კონდეს საქართველოს წვდომა და ნაბიჯები, რაზეც საკუთარი წარსული გამოცდილებაც გალაპარაკებს. გისმენთ ყურადღებით. მოგესალმებით. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, რაღაც არ არის აქ ერთი ინსტრუმენტი ან კონკრეტულად ერთი ნაბიჯი, რომელიც ჩვენ ქვეყანას ამ მდგომარეობიდან გამოიყვანს. მნიშვნელოვანია ძალიან კომპლექსური და გრძელვადიანი ხედვა და რა თქმა უნდა, მოკლევადიანი ინტერვენციების, რომელიც ესე რომ ვთქვათ, მცირე და საშუალო ბიზნესზე მაქსიმალურად წნეხს ესე რომ ვთქვათ, ნაკლებად შეეხება, წნეხიანებად შეეხება. მინდა აღვნიშნო, რომ პირველ რიგში ძალიან რთულია განჭვრიტო და ესე რომ ვთქვათ, წინასწარ რაღაც შეაფასო, რადგან იმდენად გაურკვეველი მდგომარეობაა, ჩვენ არ ვიცით თუნდაც როდის დასრულდება ეს პანდემია, რომელიც რა თქმა უნდა ეკონომიკური კრიზისი იქნება, ეს დასრულდება 2 კვირაში, 8 კვირაში, 6 თვეში არის კვლევები, რომ შეიძლება 18 თვე გაგრძელდეს, შესაბამისად მსოფლიო ძალიან არასტაბილურია და იგივე თუ ინვესტიციებს ვეხებით, უკვე ყველა შეეცდება ინვესტიციების განხორციელება, ნაკლებად განახორციელება, ანუ აპეტიტი ეს რო ვთქვათ, სურვილი რომ ინვესტიციების სხვა ქვეყანაში განხორციელდეს, ნაკლებად იქნება. მიუხედავად ამისა, დავეთანხმები ბატონ რეზოს, მნიშვნელოვანია ძირეული ცვლილებები, ეს იქნება ბიუჯეტის ცვლილება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის და დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე ცვლილებების გაკეთება. ძალიან მნიშვნელოვანი არის კონკრეტული სტიმულირების პროექტი და ეს ერთიანად არ შეიძლება რომ შევხედოთ დარგების მიხედვით უნდა შევხედოთ იმ დარგებს რომელიც უფრო მოწყვლადია რა თქმა უნდა შესაბამისი მექანიზმები უნდა მოუფიქროთ არის დარგები რომელიც ნაკლებად მოწყვლადი იქნება ეს იქნება იგივე კვებითი პროდუქტები თუ ასე შემდეგ მალევე შეიძლება მოხდეს მათი აღდგენა და ისევ და ისევ დღეს რო გადავხედავთ ვინ შეიძლება ჩატოს ქვეყანაში ფული ნავთობზე დამოკიდებული ქვეყნების რა თქმა უნდა შესაძლებლობები მცირდება და ესეც ამცირებს იმ შესაძლებლობებს რომ ესეთი ქვეყნები მოვიზიდოთ ჩვენს ქვეყანაში, თუმცა მე ვხედავ ერთ ტენდენციას. ამ კრიზისმა გვაქვს თუ აქამდე ხდებოდა კონსოლიდაცია და ძირითადად წარმოებები გამსხვილებული იყო კონკრეტულად, თუნდაც ეს იყო თურქეთში, რუსეთში თუ ჩინეთში, ვფიქრობ, რომ ეს კრიზისი ახალ შესაძლებლობებს გამოაჩენს, განსაკუთრებით საწარმოო ჯაჭვებში და იგივე მულტინაციონალური და დიდი კომპანიები შეეცდებიან რისკების გადანაწილებას და უფრო მეტი საწარმოების სხვადასხვა რეგიონებში განთავსებას.
და აი აქ რეალურად მაქსიმალურად აღარ მარტო სიტყვებით აკმარა, აქ უნდა ვიყოთ ჩვენ ძალიან ეფექტურები, cost efficiency-ები, ესე რომ ვთქვათ, და შესაძლებელია რომ დავაინტერესოთ წარმოებები, რომ საქართველოში ესე რომ ვთქვათ რეგიონი, განსაკუთრებით კავკასიისა და ცენტრალური რეგიონი საქართველოში გადმოიტანონ და წარმოების კუთხით მაქსიმალურად შევეცადოთ ჩვენი ნიშა დავიმკვიდროთ. ამის მაგალითი ისიც მაძლევს, რომ იგივე თუნდაც საფეიქრო ინდუსტრიაში დღეს ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დგანან, იმიტომ რომ ძირითადი წარმოებები ჩინეთში ჰქონდათ და დღეს უკვე უყურებენ სხვა ბაზრებსაც ვერ ამარაგებენ მაღაზიებს და შესაბამისად მათ წინაშე ნამდვილად იქნება ის საკითხი, როგორ მოახდინონ რისკების განანაწილება ახალი ბაზრებისათვისება და სწორედ აი ამ კრიზისმა უნდა დაგვანახოს ჩვენ საქართველოს სად შეიძლება დავინჭიროთ ჩვენი ნიშა და აი ამ მიმართულებით მიზან მიმართულად მოხდეს უკვე მუშაობა ინვესტიციების მოზიდვის კუთხით. ქეთის დიდი მადლობა, უბრუნდები ბატონ რეზოს, ქეთისთან მუდმივად ვჩებით კავშირზე და გვექნება ამასთან პერიოდულად ესეთი სატელევიზიო ჩართვები და ინტერვიუები. კრიზისი როგორც შესაძლებლობა ცვლადი მსოფლიოს პირობებში. თქვენ ჩამოთვალეთ, არა, თქვენ გააკეთეთ აქცენტირება, ეს ჩემი ბოლო კითხვაა, ბატონ რეზო 2 წუთი დაგვრჩა, რომ საქართველოს უნდა გადავიდეს თვით წარმოებაზე, თვით დაკმაყოფილებაზეც, მათ შორის იმ სტრატეგიული პროდუქტებისა. საბაზისო სასაქონლო ჯგუფების გუშინ და გუშინ წინ დავალებები მთავრობის მხრიდან ესეთი 7 პროდუქციებს, 7 სახეობაზე გაიცა, რომ არ გაიზარდოს ფასები. ეს პროდუქტებია თუ რა პროდუქტებს გულისხმობთ საიმისოდ, რომელთაც საქართველოს საკუთარი თავით უნდა დაიკმაყოფილოს და აქვს პოტენციალი რომ გაყიდოს და დაექსპორტიროს. მაგალითად მე პირველ რიგში ხორბლის თაობაზე მინდა ახსენოთ, რომ დიდი რაოდენობით ვყიდულობთ ძალიან დაბალი ხარისხის ხორბალს. საქართველოს შეუძლია წარმოოს მაღალი ხარისხის ხორბალი და მათ შორის დააგვაყტურის თავისები და ექსპორტზეც გაიტანოს. კი ბატონო. ეს ერთი. შემდეგ სიმინდზეა საუბარი, იქ ლობიოზეა საუბარი, იგივე წიწიბურაზეა საუბარი. ეს არის ის პროდუქტები, რომელსაც საქართველოს უკვე წლების განმავლობაში დიდი რაოდენობით ყიდულობს და შემოაქვს საქართველოს. მაგალითად, თუ ავიღებ ზეთს, მაგალითად, ზეთს დაახლოებით 35,000 ტონა ზეთს საქართველოს ყიდულობს. ეს ძალიან დიდი მოცულობაა. ბატონო, მე მახსოვს თქვენი პროექტი კარტოფილის მოყვანასთან დაკავშირებით ახალციხეში და არის თუ არა ეს ძალაში და აპირებთ თუ არა მაკუთხით ინვესტირებას. მე გეტყვით ახლა მე განახორციელებ იმ შემთხვევაში ამ პროექტს თუ იქნება შეთანხმება სახელმწიფოსთან გამომდინარე იმ პოლიტიკის კარტოფილის შეძენის რომელიც ყველა ქვეყანაში არის. და ეს არის ეს რა არის ხა? ადგილობრივის დაკმაყოფილება? ადგილობრივის დაკმაყოფილება და თუ არ ყოფნის შემოიტანონ ეს პროდუქცია სხვა ქვეყნიდან. მეორე საკითხი იგივე ხორბალზე, უნდა იყოს აქცენტი ხორბალზე, თუ არ ყოფნის შემოიტანოს და დაკმაყოფილდეს. ხათამზე მე გეტყვით ხა ჩვენ ხო ვაწარმოებთ და შემოდის გეტყვით რომ თურქეთიდან საკმაოდ დაბიო ხარისხის პროდუქცია და იყიდება ძალიან დაბალ ფასში. იგივეა კვერცხზეც წარმოებრივია საქართველოში ბევრი და მინიმუმია ხო კვერცხი? კვერცხი მაინც მინიმუმია, მაგრამ მე გეტყვით რომ ეს რადგანაც ბიოლოგიური ობიექტებია ყველა ხორბალი და რაღაცა საჭირო არის კოტირება ამის შემოტანის თაობაზე. ანუ თქვენ მაინც კოტირების იმასე. კოტირებას ქვეყანაში აი უცხოური შემოტანა უნდა განხორციელდეს კოტების მიხედვით და ასე ვიღაცამ აიღოს და შემოიტანოს ცუდი ხორბალი დაახლოებით იაფაში, ეს გამოიწვევს იმაში, რომ აქ საქართველოში ან კახეთში რო აწარმოოს მაღალი ხარისხის ხორბალი, იმას ჩაუწვება ეს ხორბალი. კარგი, არც დუსან ყოფნის დრო, განსაკუთრებით ეს ბოლო ბლოკში როგორც არის 19 მარტია იქოქება ტელეპიროლის საინფორმაციო სამსახური, ჩვენს დღის განმავლობაში გავაგზავნებთ ჩვენ საქმიან ეთერებს, საქმის კურსის ჩაგაყენებთ, საქმის კურსში ეკონომიკაზე მიმდინარე ვითარებისა ბექაბაციკაზე ჩაგაყენებთ. მადლობა რევაზ ვაშაკიძეს, შირინას დამფუძნებელს და მართლ პარტნიორს ნომრობისთვის საქმიანი დილის ბოლო ბლოკში. ხვალ დილით შევხვდებით.